So a warm welcome on our second day of the South Caucasus Regional Conference on memory politics. I think we had already an excellent lecture yesterday, giving the framework and also some analysis on different regions than the South Caucasus, and then we had a discussion on where is the South Caucasus at the moment in terms of memory politics, and we had a discussion on victims and perpetrators. I think which is also very important. It's very important to open up this kind of discussion to go ahead or to go further away from this victimization approach, which is still very present. I have the pleasure today to introduce you Professor Georgi Masuradze, who is a philosopher and professor at Ilia State University. I think he's a big name here also in Tbilisi and in Georgia and beyond. So it's a special pleasure for us to have you here for our second lecture. You will talk about post-Soviet Georgia and trying to find its place. I think that's a very nice title. Since I'm here in July, I'm also thinking about where is the place of Georgia and where Georgia sees itself also in many ways. And I see often a very fragile society, very fragile politics, but a society who really demands where to go, yeah? And I think memory politics, historical approaches, which are very important also for nation building in this country, I think it's very crucial for this discussion. And that's why I think it's very good to have you here to have your thoughts on so where can this go, yeah? And this is a society process, I would say, yeah. So it needs to also, you need intellectuals to go ahead to discuss this, but then you need also to find this contact with the society. But I'm really looking forward for your lecture and where would you put Georgia on the map, let's say it like this. So please, welcome. We will have again the lecture and then you have the chance to ask questions and to step into the discussion. You will sit here or you will come as you like it. Yeah, it's maybe better here. Thank you very much. მოგესალმებით, ჩემი მოხსენება არის ქართულ ენაზე მომზადებული და ამიტომ ვეცდები ცოტა ნელა ვილაპარაკო, რომ თარჯიმნებმა მოასწრონ თარგმნა. დილამშვიდობისა, ძალიან სიამოვნებს აქ ყოფნა და ძალიან დიდი პატივია. შესავალს აღარ გავაგრძელებ და გადავალ პირდაპირ თემაზე. და ეს თემა რომელიც პოსტსაბჭოთა პერიოდში გაჩენილ ძიებას ეხება საკუთარი ადგილის სამყაროში, როგორც ბატონმა შტეფან მაისტერმა გამოაცხადა უკვე და სათაურიდან არის ცნობილი. დავიწყებდი გასული წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობით, რომელზეც მეც გახდით და ერთი თვალშისაცემი ნიუანსი იყო, რომელთაც შეიძლება ითქვას გაჟღენთილი იყო ყველა ქართველი გამომსვლელის უმეტესობის სიტყვა. ეს შეგვიძლია ესე წარმოვიდგინოთ, ერთ ფორმულაში ჩავსვათ, ეს ერთი ფორმულა არის ჩვენ ბრუნდებით ევროპაში. აი ეს არის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და ძირითადი ფრაზა ევროპაში დაბრუნება. დაბრუნება, რა თქმა უნდა, გულისხმობს იმას, რომ ოდესღაც ვიყავით, შემდგომში ამოვარდით იქიდან და ახლა ისევ უკან ბრუნდებით. ანუ თავად ეს წარმოდგენა მოიცავს ერთდროს უკვე ყოფნის გამეორებას. ეხლა ეს ზოგადი შეიძლება ითქვას ზოგადი სლოგანი იყო და იყო უფრო კონკრეტული მინიშნებებიც იმისა და მე სწორედ ამითი მინდა დავიწყო, რამდენადაც ეს უკვე არის არა უბრალოდ რომელიმე გამომსვლელის რიტორიკული ფორმულა, არამედ სწორედ ახალი ისტორიული თუ კულტურული მეხსიერების პირდაპირი ნიშანი, პირდაპირი ჩამოყალიბებული ფორმულა, რომელიც სწორედ კულტურული მეხსიერების ახალ ვერსიას, ან ისტორიული მეხსიერების ახალ ვერსიას გამოხატავს. ჩვენ ვიყავით ევროპელები,
2 საუკუნით ამოგვაგდო რუსეთმა ევროპიდან და შემდგომ ეხლა უკვე ისევ ვუბრუნდებით იმ ადგილს, საიდანაც ვიყავით ამოგდებული. ეხლა მე არ შეუდგები იმაზე ლაპარაკს, რამდენად მართებული არის ეს ისტორიულად, თუმცა შეიძლება ძალიან მოკლედ იქნას აღნიშნული, დაფიქსირებული უბრალოდ ის ფაქტი, რომ რეალურად ევროპასთან დაკავშირება საქართველოს ისტორიაში ხდება სწორედ რუსეთის მეშვეობით, არა მხოლოდ იმ დონეზე, რომ ვთქვათ, რაღაცა პირდაპირი გზა გაიჭრა რუსეთიდან ევროპის მიმართულებით, არამედ საქმე ეხება ევროპულ ყოფას, არა მხოლოდ რაღაცა იდეების შემოტანას, ან ლიტერატურა იქნება თუ განმანათლებლური იდეები, რომლებიც ასევე რუსეთის გავლით შემოდის საქართველოში უკვე მე-19 საუკუნეში. თვითონ ქართველი მოღვაწეები, რომლებიც ფაქტობრივად მოღვაწეობას იწყებენ მას შემდეგ, რაც რუსეთში მიიღეს განათლება, არამედ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ რუსეთის იმპერიის კონტექსტში ყოფით დონეზე ევროპის გაცნობა. ანუ მთელი რიგი ყოფითი ნორმები თუ სტანდარტები, რომელიც იგივდება სწორედ ევროპულ ყოფასთან, შემოდის რუსეთის მეშვეობით. ამავე დროს შემოდის, რა თქმა უნდა, რუსეთიდან გადმოღებული ანტირუსული, ანტიიმპერიული აფექტიც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი, უკვე მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან წამოსული და იმ თაობის, რომელსაც საქართველოში უწოდებენ თერგდალეულებს, ანუ ახალგაზრდა თაობა, რომელიც 60-იან წლებში, 1860-იან წლებში გაემგზავრა რუსეთში, მიიღო განათლება ძირითადად პეტერბურგის უნივერსიტეტში და უკან დაბრუნებულები იწყებენ სწორედ ახალი ტიპის მოძრაობას და შეიძლება ითქვას ფორმირებას ნაციის იმ კონცეპტისა, რომელიც თავისი წარმოშობით, რა თქმა უნდა, ევროპული არის, ხოლო ევროპიდან მან საქართველომდე ჩამოაღწია ისევ და ისევ რუსეთის გავლით. საინტერესო არის, რომ ქართველ 60-იანელთა აი თერგდალეულთა თაობა ხშირ შემთხვევაში იმეორებს იმ ტიპის კრიტიკას რუსეთის იმპერიისა, იქნება ესეთი ეპითეტები, როგორიც არის ჩამორჩენილობა, ესეთი ყველაზე ხაზგასასმელი, ჩვენ ამას ვხედავთ უკვე ილია ჭავჭავაძის პირველსავე ნაწერებში, როგორიც არის მგზავრის წერილები. სწორედ იმ ტიპის კრიტიკა, რომელსაც ახორციელებდა რუსეთში მედასავლეთე ლიბერალური კრიტიკა რუსეთის იმპერიის მიმართ, ანუ თვითონ რუსეთის წიაღშივე გაჩენილი. და ქართველი 60-იანელები სწორედ აი ამ ტალღაზე იმყოფებოდნენ და პირდაპირ შემოიტანეს საქართველოში რუსეთში რუსი ლიბერალი მედასავლეთე ინტელექტუალების მიერ ჩამოყალიბებული ფორმულები, როგორ უნდა ეკრიტიკებინათ რუსეთის იმპერია. ეხლა ამასთანავე ხაზგასასმელი ნიუანსი არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქართველი ერის, ქართული ნაციის სახელმწიფოდ მომზადება და პირველი იდეების ჩამოყალიბება იწყება სწორედ რუსეთის იმპერიაში. შესაბამისად, რუსეთის იმპერია არა მხოლოდ დამპყრობელი ძალაა, არამედ ის ადგილიც, რომელშიც ყალიბდება აი სწორედ ამ ანტიიმპერიული აფექტის ფონზე იწყება ნაციონალური ინტეგრაცია. ფაქტობრივად ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ და ვთქვათ, რომ მე-19 საუკუნისთვის არ არსებობს საქართველო, არ არსებობს არა როგორც პოლიტიკური ან ადმინისტრაციული ერთეული, არ არსებობს თავად კონცეფციად საქართველოსი, ქართველი ერის კონცეფცია და მისი ფორმირება იწყება სწორედ 60-იან წლებში. და შემდგომში ქართული პუბლიკისთვის ეს ძალიან ბანალური შეიძლება იყოს ამისი გამეორება, როგორ ხდება გადმოღება სწორედ იმ ძირითადი ცნებების, ტერმინების, რომელიც საფუძვლად ედება სწორედ ნაციონალურ ინტეგრაციას. იქნება ეს ერის ცნება, მამულის ცნება და ასე შემდეგ. ანუ მანამდე თუ კი ლოიალობის პრინციპი, მეფისადმი ლოიალობა არის გამსაზღვრელი სახელმწიფოებრივი ინტეგრაციის, მე-19 საუკუნეში, სადაც არ არსებობს ქართული სახელმწიფოებრიობა, სწორედ აი ამ არარსებული სახელმწიფოებრიობის ფონზე იბადება ქართველი ერი.
ყოველ შემთხვევაში კონცეპტუალურ დონეზე. ეხლა მე ამას მინდა ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ 1927 წელს გამოდის ქართველი ფილოსოფოსის სერგი დანელიას წიგნი ვაჟა-ფშაველა და ქართველი ერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი მგონია იმის გამოც, რომ ამ წიგნში, რომელიც უკვე საბჭოთა პერიოდშია დაწერილი და ნახევარ საუკუნეზე მეტია გასული სწორედ აი ამ 60-იანელთა თაობის, თერგდალეულთა თაობის მოღვაწეობიდან, სერგი დანელია აღნიშნავს ესეთ ფაქტს, რომ იგივე ილია ჭავჭავაძის მიერ შექმნილი ტერმინოლოგია, როგორიც არის მამული და ერი, დარჩა ინტელექტუალურ, ვიწრო ინტელექტუალურ კონცეფციად და მას რეალური განხორციელება არ ეწერა იმ პირობებში. ცალკეული ნიშნებიც კი, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს და უკავშირდება პირდაპირი გზით იმ კონცეფციას, რომელსაც მე-19 საუკუნის მიწურულს და მე-20 საუკუნის დასაწყისში გერმანიაში ეწოდა კულტურნაციონ, ანუ კულტურული ნაცია. კულტურული ნაცია გულისხმობს სწორედ ნაციის, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია სახელმწიფოსთან, აი ძველი ფრანგული მე-18 საუკუნიდან წამოსული კონცეფცია, მის შექმნა მოცილება სახელმწიფოს იდეიდან, რამდენადაც სახელმწიფოებრიობა არ არსებობს და ჩნდება ნაციის იდეა, აი ეს ნაციის იდეა ეფუძნება კულტურულ გაგებას, ანუ როგორც კულტურული ნაციის კონცეფცია. მე-20 საუკუნეში უკვე ეს დაამუშავა გერმანელმა ისტორიკოსმა ფრიდრიხ მაინეკემ და აქედან გამომდინარე, აქედან მოდის სწორედ აი ამ კულტურული ნაციის მოხმარება როგორც ტერმინის აღსანიშნავად სწორედ იმ ტიპის პირველ რიგში ევროპული ნაციებისა, რომელთა ნაციონალური ინტეგრაცია არ იყო მიბმული სახელმწიფოებრიობასთან. პირველ რიგში ეს არის თავად გერმანია, რომელიც გაერთიანდა 1870 წელს და მეორე ასეთივე კულტურული ნაცია იტალია, რომელსაც ასევე არ გააჩნდა მე-19 საუკუნის მეორე ნახევრამდე სახელმწიფოებრიობა, მაგრამ სახელმწიფოს გაჩენას წინ უსწრებს კულტურული ნაციის კონცეფცია. რა თქმა უნდა, კიდევ მეორებ ეს არის სამეცნიერო ტერმინი მორგებული იმ კონკრეტულ სიტუაციაზე. აი დაახლოებით ასეთივე მოდელი იქნება საქართველოში სწორედ რუსეთის იმპერიის წიაღში და ხაზგასმა მინდა ამ ფაქტზე, ანუ ერთგვარი დიალექტიკური დამოკიდებულება რომ ავიღოთ, ანუ საკუთარ თავში წინააღმდეგობა, ანუ რუსეთის იმპერია როგორც აკვანი, ანუ ის მოცემულობა, ის გარემო, რომელშიც ქართველი ყალიბდება ნაციად, თუ იწყებს ამ პროცესს და ამავე დროს ნაციონალური ინტეგრაცია თავიდან ბოლომდე არის მიმართული სწორედ რუსეთის და რუსეთის იმპერიულობის წინააღმდეგ. სწორედ აი ეს ამ ნიუანსს ჩვენ დავინახავთ მე-20 საუკუნის მიწურულსაც და 21 საუკუნეში. ფაქტობრივად ეს არის ერთგვარი ფიქსაცია, თუ კი ესეთ ფსიქოლოგიიდან ნასესხებ ტერმინს გამოვიყენებდით, რომელიც განსაზღვრავს ნაციონალურ ინტეგრაციას, ანუ ანტიიმპერიულობა, ანტირუსულ იმპერიული აფექტი გამსაზღვრელი არის ნაციონალური ინტეგრაციის. ამას შეიძლება მიესადაგოს აგრეთვე პოსტკოლონიური მდგომარეობა, თუ სხვა დისკურსში გადავალთ და დავეყრდნობით პოსტკოლონიურ თეორიებს. ეხლა საქართველო არ ყოფილა კლასიკური გაგებით კოლონია, რაც თვითონ რუსეთის ან შემდგომში საბჭოთა იმპერიის სპეციფიკიდან გამომდინარეობს. თუ კი ვთქვათ ბრიტანეთს ან საფრანგეთს ან ესპანეთს კოლონიები, ეს კლასიკური კოლონიური იმპერიებს თუ ავიღებთ და ეს კოლონიები არის მრავალი 1000 კილომეტრითაც დაშორებული თავად სახელმწიფოდან და ის ფაქტობრივად უცხო სხეული არის, გეოგრაფიულადაც კი უცხო სხეულებია. რუსეთის იმპერიის სპეციფიკა, როგორც ერთმა თანამედროვე თეორეტიკოსმა ალექსანდრ ეტკინდმა უწოდა, შინაგანი კოლონიზაცია. ანუ მისი კოლონიზაცია მიმდინარეობს როგორც საკუთარი სხეულის გაფართოება.
შესაბამისად დამოკიდებულება რადიკალურად განსხვავებული არის თვისობრივად, მაგალითად ბრიტანული მოდელისგან, როგორც თქვათ ბრიტანეთის და ინდოეთის ურთიერთობას თუ ავიღებთ, ეს არის აბსოლუტურად უცხო, დაშორებული რამდენიმე 1000 კილომეტრით, მიუხედავად იმისა, რომ დედოფალი ვიქტორია ინდოეთის იმპერატორის ტიტულსაც მიიღებს, ეს მაინც არის უცხო და მოშორებული ტერიტორია. შესაბამისი დამოკიდებულებით, ანუ იქნება ეს სწორედ კოლონიების ძარცვა, კოლონიური მკაცრი პოლიტიკა და ასე შემდეგ. განსხვავებული სიტუაცია არის რუსეთის იმპერიაში, რა თქმა უნდა, მე-19 საუკუნის ტერმინი არის ეს ტუზემცი, აი ქართულად ძალიან ძნელად სათარგმნელი იქნება, შეგვიძლია ვთქვათ პირობითი შესატყვისი ავიღოთ გადამთიელი, მაგრამ ეს ძალიან ქართული სპეციფიკა არის, რომელიც მთის მიღმა ყოფს და შესაბამისად უცხოს აღნიშნავს. აი ასეთივე რუსეთს ყავს თავისი ტუზემცები, მაგრამ ქართული ძალიან მალე საქართველოს და კავკასიის რეგიონი ღრმად შედის რუსული იმპერიის ინტეგრაციაში ექცევა და მას ვერ წარმოვიდგენთ როგორც ასე ვთქვათ ესეთ ტუზემცურ, ანუ სრულიად მოშორებულ უცხო ხალხად. ამავე დროს იმპერიას აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რომლის დავიწყება უბრალოდ ძალიან არასწორ შედეგებამდე მეგვიყვანდა. იმპერია არის ასპარეზი. და აი ამ ასპარეზის დანახვა და გაცნობიერება მიმდინარეობს უკვე საბჭოთა პერიოდში. საბჭოთა პერიოდში ძალიან ბევრი რამ რადიკალურად იცვლება და იცვლება შეიძლება ითქვას სწორედ ქართველი ერის ნაციონალური ინტეგრაციის სასარგებლოდ. ერთი მხრივ ხაზგასასმელია ის, რომ იმპერია ყოველთვის აჩქარებს დაპყრობილი ქვეყნის თუ კოლონიის ში მიმდინარე ნაციონალური თვითშეგნების, ნაციონალური ცნობიერების ჩამოყალიბების პროცესს, სწორედ გამომდინარე ამ დიალექტიკური პრინციპიდან, სადაც არსებობს ზეწოლა, იქ ძლიერდება სწორედ თავდაცვის მექანიზმები და ძლიერდება სწორედ ის მექანიზმები, რომელიც ხალხის ერად ინტეგრაციას და მაშინ ნაციონალური გზნობის გაღვივებას აჩქარებს და ამძაფრებს. აი ზუსტად ასე ხდება, რა თქმა უნდა, ჯერ რუსეთის იმპერიის უფრო გვიანდელ ფაზაში და განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში. ეხლა მე ამ ეს შესავალი მჭირდება იმისთვის, რომ გავიგოთ ის მოვლენები, რომელიც საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ იწყება და რა ტიპის მოდიფიკაცია მიდის სწორედ ეროვნული მეხსიერების, ან ისტორიული მეხსიერების. იმიტომ რომ ისტორიული მეხსიერება როგორც ასეთი უკვე ნაციონალური ინტეგრაციის და ნაციონალური ცნობიერების ჩამოყალიბების პროცესს თანახლავს და იწყება სწორედ იმ თაობაში მთელი თავისი გეგმაზომიერი მუშაობით, სწორედ 1860-იანი წლებიდან მოყოლებული თერგდალეულთა თაობაში, არა? გამოგონება გმირების, ეროვნული გმირების სახეების, გარდა ძირითადი ფუნდამენტური ტერმინოლოგიის გაჩენისა და შემდგომში სხვადასხვა მექანიზმებით მისი გავრცელება. ერთ-ერთი ასეთი აი მე-19 საუკუნის ნაციონალურ პროექტთაგანი არის პანთეონი. პანთეონი ზუსტად ფრანგული ნიმუშის მიხედვით. მოგეხსენებათ, პარიზის პანთეონი დახურულ შენობაში რამდენადაც ტაძარი გადაკეთდა და ეს იყო ნაციის საუკეთესო შვილების განსასვენებელი ადგილი, ერთგვარი პირდაპირი გაგებით შეიძლება ითქვას წარმართული ტაძრის, ანუ წინა ქრისტიანული ტაძრის მსგავსად, ღმერთების ნაცვლად აქ უკვე ჩანაცვლებული არის ეროვნული გმირებით, დიდი კაცებით, როგორც პარიზის პანთეონზე არის. აი ზუსტად ამ მოდელის გადმოტანას ცდილობს საქართველოში კონკრეტულად წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ილია ჭავჭავაძის მიერ დაარსებული და მათი მოდელი არის ასეთი დიდუბეში აშენდეს შენობა, მათ არქიტექტურით ყავდათ მომზადებული და რამდენიმე პროექტიც იყო, როგორი შენობა უნდა აშენებულიყო და იქ მოეწყოთ პანთეონი, ეს ზუსტად დღევანდელი დიდუბის სასაფლაოს დიდუბის პანთეონის ტერიტორიაზე და ესეც ხდება განუხორციელებელი. ამ პროექტსაც ახორციელებს საბჭოთა წყობილება. უკვე
20-იანი წლების ბოლოს არსდება მთაწმინდის პანთეონი თბილისის საბჭოს გადაწყვეტილებით და ინიციატორები ამ ქართული ეროვნული პანთეონის დაარსების არიან ფილიპე მახარაძე, მიხა ცხაკაია და სილიბისტრო თოდვირე. ანუ რეალურად ეს არის თავიდან ბოლომდე ბოლშევიკური პროექტი, მაგრამ თავისთავად ეს ბოლშევიკური პროექტი არანაირად არ გამორიცხავს ეროვნულობას. ეს ჩვენ სწორედ მოდიფიცირებული მეხსიერებით გვიტივტივდება 1980-იანი წლების ბოლოს. 1980-იანი წლების სწორედ როდესაც პერესტროიკის ეპოქად წოდებულ პერიოდში, ანუ დემოკრატიზაცია მიდის თუ სიტყვის თავისუფლება ჩდება საბჭოთა იმპერიაში, აი მის ბოლო წლებში, უკანასკნელ წლებს, როდესაც ითვლის ბოლო 3 წლის განმავლობაში, აი ამ პერიოდში ძალიან აქტუალური ხდება კოლექტიური ხსოვნის თუ ისტორიული ხსოვნის ახალი კონცეფცია, რომელიც პრინციპში უკვე საბჭოთა პერიოდშივე გაჩნდა, მაგრამ აი ბოლო ეტაპზე გამოდის გარეთ და ხდება ესეთ მასიურ ფორმას იღებს არა მხოლოდ საუნივერსიტეტო აკადემიურ სფეროში და შეიძლება ითქვას, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ამ დროს არის ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი პლაცდარმი და იქიდან მომდინარეობს, გამოდის გარეთ მთელი რიგი იდეები და მასში არა მხოლოდ იმ დროს არაფორმალებად წოდებული საბჭოთა დისიდენტები, ქართველი დისიდენტები იგულისხმებიან, არამედ თვითონ ჰუმანიტარული ინტელიგენციაც, განსაკუთრებით ისტორიკოსები. და ისინი არიან აქტიურად ჩართული სწორედ აი ამ ახალი ეროვნული ცნობიერების, ეროვნული მეხსიერების, ან ისტორიული მეხსიერების ფორმირებაში. აი ეს ისტორიული მეხსიერება უკვე შეიცავს, მე კიდე მინდა ხაზი გაუსვა, მოდიფიცირებულ ვერსიას. მოდიფიცირებული ვერსია, რომელიც განსაზღვრული არის სწორედ ანტისაბჭოურ იმპერიული აფექტით. აი სწორედ ეს აფექტი მართავს ყველაფერ იმას და აგებს როგორც საზღვრებს მონიშნავს ამ ახალი კოლექტიური ისტორიული მეხსიერების, ასევე მის შინაარსაც. და შინაარსი ძალიან მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, ასეთი სახის არის, რომ ჩვენ ვიბრუნებთ იმას, რასაც გვართმევდა საბჭოთა იმპერია, ამ შემთხვევაში პირველ რიგში არის საბჭოთა იმპერიაზე საუბარი, როგორც გაგრძელება რუსული იმპერიულობის, ანუ ვიბრუნებთ ეროვნულ ცნობიერებას. რას ეფუძნება ის ეროვნული ცნობიერება, თუ დავსვათ ასე კითხვას და რა ფორმულები მოდის წინ, ეს უკვე გვიან საბჭოთა ხანაში გამოჩნდა და აი ამ დამოუკიდებლობის ფაზაში გადასვლის მომენტში უკვე ცალკე ახალ ნარატივებად გაფორმდა. მე დავასახელებდი ორ ჩემი აზრით გადამწყვეტი მნიშვნელობის ნარატივს, რომელიც 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანების დასაწყისში ჩნდება საქართველოში. პირველი ნარატივის ავტორი არის იმ დროს ალბათ ყველაზე პოპულარული და გავლენიანი ქართველი ინტელექტუალი, აი თუ კი შეიძლება ითქვას საჯარო ინტელექტუალის სახეთ იქნას წარმოდგენილი, ეს ადამიანი განასახიერებდა ამ საჯარო ინტელექტუალს, ეს არის აკაკი ბაქრაძე. აკაკი ბაქრაძის ლექციები, მისი საჯარო ლექციები, რომელს დიდ სააქტო დარბაზებში ადგილი არ არის და ვერ იტევს ხალხს მისი ლექციები, აი იქიდან მოყოლებული ეს არის 1988 წელი და მისი ერთი ტექსტის გახსენება მინდა, რომელსაც ეწოდება მივიწყებული იდეა, დავიწყებული იდეა. ეს გამოქვეყნდა ჯერ ქართულ მწერლობაში, ქართული მწერლობის პირველ ტომში, შემდგომში უკვე შევიდა მის არაერთ სხვა სტატიათა კრებულში თუ წიგნში. ამ ტექსტის ძირითადი პათოსი და ეს მივიწყებული იდეა, ეს არის ქართული მესიანიზმი. შუა საუკუნეების ქართული მესიანიზმი და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, სტატიაში ავტორი ცდილობს აღადგინოს ქართული მესიანური წარმოდგენები შუა საუკუნეების, მაგრამ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პირველი მესიანური, ღიად მესიანური ტექსტი, რომელიც არა უბრალოდ დესკრიფციით შემოიფარგლება, არამედ მთელი ტექსტის პათოსი არის სწორედ დაბრუნება
აი ამ მესიანისტურ შუა საუკუნეების მესიანისტურ კონცეფციასთან, რომელიც ფაქტობრივად იმ მომენტში იქმნება. რას ნიშნავს ეს მესიანიზმი, რა თქმა უნდა, ეყრდნობა წინ წამოწევას ცალკეული იდეებისა, რომელიც შუა საუკუნეების საქართველოში ჩნდება და დაკავშირებული არის სწორედ ქართულ სახელმწიფოებრივ ინტეგრაციასთან მე-12 საუკუნეებში და გვირგვინდება ის მე-12-13 საუკუნეებში თამარ მეფის მმართველობის დროს. იქნება ეს მესიის მახვილი ტიტულები, შემდგომში ქართული ენის გაგება როგორც განკითხვის ჟამის ენისა, ეს მე-10 საუკუნის ქართული ტექსტის იოანე ზოსიმეს ტრაქტატის მიხედვით, შემდგომში მთელი რიგი სიმბოლოების ინტერპრეტაცია და თვითონ სათაურით, სტატიის სათაური, ბაქრაძის სტატიის სათაური დავიწყებული იდეა გულისხმობს ფინალში, ამ სტატიის ფინალში ესეც არის, დაბრუნებას და აღორძინებას ამ იდეის. ეხლა არის ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, რომელზეც არ შეიძლება ყურადღება არ იქნას გამახვილებული. თავად ეს იოანე ზოსიმეს ტრაქტატი, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ საბედისწერო როლიც კი ითამაშა ქართული ისტორიული მეხსიერების ჩამოყალიბებაში, პირველად გამოქვეყნდა 1924 წელს, ანუ საბჭოთა საქართველოში. გამოაქვეყნა პავლე ინგოროყვამ ჟურნალ კავკასიონში. მანამდე მე-10 საუკუნიდან 1924 წლამდე ეს ტექსტი ქართული სამყაროსთვის არის ფაქტობრივად უცნობი. და მისი შემოსვლა ქართულ ცნობიერებაში ხორციელდება სწორედ საბჭოთა პერიოდში. კერძოდ 20-იან, 30-იან, 40-იან წლებში, ანუ სტალინის მმართველობის პერიოდს ემთხვევა. ეხლა მე არ გვაქვს დღეს იმისი დრო და ფუფუნება, რომ ეს თემა გავშალოთ, იმიტომ რომ მაინც ჩვენ სალაპარაკო სხვა რამე არის, მაგრამ ძირითადი ფორმულები, რომელიც შემდგომში თითქოს ხელახლა აღმოჩნდა 80-იანი წლების ბოლოს, როგორც ახალი ნაციონალური ნარატივის ფუნდამენტური დებულებები გაჩენილი არის და დამუშავებული არის სწორედ საბჭოთა პერიოდში, კერძოდ 20-იანიდან 50-იანი წლების ჩათვლით. და ყველაფერი, რაც შემდგომში, ანუ 80-იანი წლების ბოლოდან იწყება, სათავეს იღებს ამ პერიოდში. ეხლა მეორე ნარატივი რო ავიღოთ, ეს არის საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას შეიძლება ითქვას ესეთი მთავარი იდეოლოგიური თხზულება, რომელიც მან უკვე ხელისუფლებაში ყოფნის დროს 1991 წელს ფილარმონიაში გამართულ საჯარო ლექციაზე წაიკითხა და და შემდგომში ძალიან მალევე გამოიცა ცალკე ბროშურად, ცალკე წიგნად. ამ ტექსტს ეწოდება საქართველოს სულიერი მისია. ანუ ბაქრაძის ტექსტთან სიახლოვე იქიდანაც გამომდინარეობს, რომ ორივე ავტორი ლაპარაკობს მესიანიზმზე და მესიანურ გაგებაზე საქართველოს მომავლის და საქართველოს ეროვნული იდეის. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომელზეც გამსახურდია თავისი ლექციის დასაწყისში საუბრობს, კერძოდ ეხება ისევ და ისევ საბჭოთა წარსულის გადაფასებას და პირდაპირ ნეგაციასაც. გამსახურდია ამბობს ესეთ რამეს, რომ საბჭოთა პერიოდში საბჭოთა სისტემა მაქსიმალურად ცდილობდა დაემახინჯებინა საქართველოს ისტორია. ეხლა მე ეხლა წავიკითხა, მინდა რომ ზუსტი ციტატა მოვიტანო. და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს უკავშირდება ქართველი ერის ჩამოყალიბების თარიღს და გამსახურდია აკრიტიკებს იმას, რომ საბჭოთა იდეოლოგიამ თავს მოგვახვია ის, რომ ქართველი ერი შეიქმნა მე-19 საუკუნეში, რაც პრინციპში არანაირად საბჭოთა ორიგინალური კონცეფცია არ ყოფილა და უფრო მეტად კიდე, ანუ ეს არის მე-19 საუკუნე არის ერების, ერსახელმწიფოების გაჩენის პერიოდი, რომელსაც თან ახლავს ნაციონალიზმიც
და ნაციონალიზმი ამ შემთხვევაში არის სწორედ დამაჩქარებელი, აუცილებელი პირობაც კი ერად ჩამოყალიბების თუ სახელმწიფოს გაჩენის და გამსახურდი ამავე დროს ამბობს ესეთ რამეს, რომ აი საბჭოთა მეცნიერების ტენდენცია იყო მაქსიმალურად დაეკნინებინა ქართული ეროვნული გრძნობა და ამის ერთ-ერთ გამოვლინებად სწორედ ქართული საქართველოს ისტორიის და კერძოდ ეთნოგენეზის მიჩქმალვას და დაკნინებას გულისხმობს. ეხლა საინტერესო არის ის, რომ ეს დებულება ისევე როგორც მთელი რიგი ამ პერიოდში გაჩენილი წარმოდგენები იქნა მიღებული როგორც ჭეშმარიტება. ისე რომ პრინციპში არც არავის არ გადაუმოწმებია, რამდენად სწორი იყო ასეთი ფორმულები. Რომ ვთქვათ, საბჭოთა ისტორიოგრაფია აკნინებს საქართველოს ისტორიას. მე პირადადაც მახსოვს, ახლა მე უკვე რაღაცნაირად როგორც მემუარი შემიძლია ჩავთო, რომ პირადი მოგონების სახით, რომ მაშინ ვიწყებდი სწავლას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, პირველი მეორე კურსის სტუდენტი ვარ და აი ეს მესმის, ეს გვესმის ყველას იმ თაობის ადამიანებს ეხსომებათ, რომ რას მოვითხოვთ, რომ გვასწავლიდნენ საქართველოს ისტორიას, უფრო გაძლიერებულად სკოლებშიც, უმაღლეს სასწავლებლებში და საერთოდ ითქვა სიმართლე, ანუ მეტი დრო დაეთმოს და უფრო სწორი ფორმით იქნას მოწოდებული საქართველოს ისტორია. რეალურად ვაწყდებით იმ ფაქტს, რომ იმაზე მეტის თქმა, რაც საბჭოთა პერიოდში ქართულმა ისტორიოგრაფიამ შექმნა იგივე ქართველი ეთნოსის ეთნოგენეზის შესახებ, ან უძველესი ისტორიის შესახებ შეუძლებელიც კი იყო. ანუ ფაქტობრივად ყველაფერი არის იმ პერიოდის პროდუქტი. დაწყებული სწორედ 30-იანი წლებიდან, 20-იან წლებშიც, მაგრამ ყველაზე მეტად 30-იან წლებში, შემდგომში ამას ემატება უკვე 40-იან, 50-იან, 60-იან წლებში, რა თქმა უნდა, ეს დინამიკა მუდმივ ცვალებადობას განიცდის, მაგრამ ყველაფერი, რაც კი ქართულ ისტორიოგრაფიაში შეიქმნა სწორედ ამ პერიოდში. მათ შორის არა საბჭოთა ისტორიკოსიც, ეხლა ივან ჯავახიშვილს როგორც ფუძემდებელ ფიგურას ქართული ისტორიოგრაფიის, რა თქმა უნდა, ვერ მივაწერთ საბჭოთა წყობილებს. არ ყოფილა საბჭოთა მეცნიერი, არ ყოფილა მარქსისტულ თეორიაზე და არ დაუფუძნებია მას თავისი ცოდნა და სამუშაო თეორიები. ის იყო გერმანიაში განათლება მიღებული და ადოლფ ფონ არნაკის დოქტორანტი და მისი მოსწავლე და შესაბამისად ის სხვა სკოლის წარმომადგენელი არის, მაგრამ მისი თხზულებებით, მისი ნაშრომებით, რომელიც ეხება ეთნოგენეზის პერიოდს, არის საბჭოთა პერიოდში შექმნილი, რა თქმა უნდა, არ იმეორებს იმ დებულებებს, რომლებიც ანუ არ არის პირდაპირ კავშირში იმ დებულებებთან, რომელიც სწორედ საბჭოთა პერიოდში იქმნება. კერძოდ მე გამოვყოფდი ერთ რამეს, რომელიც არის გამსაზღვრელი იმ ტენდენციისათვის, რომელიც გვიან საბჭოთა და პოსტსაბჭოთა პერიოდში გაჩნდა. ეს არის ქართველების როგორც უძველესი არა მარტო კავკასიურ რეგიონთან მიმართებაში ან საბჭოთა ხალხთა შორის, არამედ შეიძლება ითქვას კონტინენტურ დონეზე უძველესი ცივილიზაციის შესახებ კონცეფცია. ეს პირადად უკავშირდება იმ დროს აი უკვე საბჭოთა ისტორიკოსებს თუ აღნიშნავთ ყველაზე მნიშვნელოვან ფიგურას სიმონ ჯანაშიას, აკადემიკოს სიმონ ჯანაშიას, ვიცე-პრეზიდენტი იყო ის მეცნიერებათა აკადემიის, ესეთი ფუძემდებლური ფიგურა და მას ეკუთვნის ხეთურ იბერიულ ენათა და ხალხთა ოჯახი და ეხლა რატო ვახსენებ, რატო მჭირდება ამის ხსენება, იმიტომ რომ ჩვენ დავინახავთ იგივე უკვე გამსახურდიასთან იმავე კონცეფციას პალეოკავკასიური რასის, ეს არის მისი სიტყვები, მე ვციტირებ მას, და პალეოკავკასიური რასა, ეს არის პალეომედიტერანული რასა. ანუ კავკასიური ამავე დროს ნიშნავს მედიტერანულს. შესაბამისად ჩნდება ქართველების თუ პროტოქართველების, როგორც ევროპის უძველესი მოსახლეობის იდეა. აი ეს იდეა უკვე 21 საუკუნეში
ახლებური ფორმით ჩდება უკვე პოლიტიკურ დისკურსში. კერძოდ მიხეილ სააკაშვილის მიერ შემოტანილ უძველ ქართველების, როგორც უძველესი ევროპელების კონცეფციაში. და ეს იდეა ქართველი როგორც უძველესი ევროპელი პირდაპირ ებმის იმ პოლიტიკურ არგუმენტაციას, რომელსაც ეფუძნება ნაციონალური მოძრაობის და კერძოდ სააკაშვილის მთელი იდეოლოგია. ანუ ჩვენ ვართ ევროპელები იმიტომ, რომ ვართ უძველესი ევროპელები. ანუ ფაქტობრივად ძალიან მარტივად ხდება გადაჭრა მთელი იმ პროცესისა, რაც თქვათ საქართველოს ოფიციალურად დასახულ მიზანს, ევროპაში გაწევრიანებას, ევროკავშირში ინტეგრაციას უკავშირდება რა. და შესაბამისად სააკაშვილის დროს ეს იღებს აგრეთვე ესეთ ძალიან მნიშვნელოვან სიმბოლურ სახესაც, იქმნება მთელი რიგი არტეფაქტების დონეზე, როგორიც არის თქვათ ჯერ მედეას ქანდაკება ბათუმში, პრომეთეს ქანდაკება ჯერ თბილისში, შემდგომში გადატანილი ბორჯომში, რატომღაც, გაურკვეველია რატო ბორჯომში, მაგრამ ბორჯომში გადაიტანეს ეს ქანდაკება, მანამდე თბილისში იდგა და მახსოვს ამ ქანდაკების გახსნა თვითონ თბილისში, სადაც კაჩინსკი იყო, მე მგონი ჩამოყვანილი დაესწრო პოლონეთის იმდროინდელი პრეზიდენტი ამ მონუმენტის გახსნას. ანუ ფაქტობრივად ის სიმბოლიკა, რომელიც არის ევროპული კულტურიდან ბერძნული კულტურიდან აღებული და დაკავშირებული საქართველოსთან. ეხლა ერთ რამესაც ვახსენებდი, რომ პრომეთეს გაიგივება ამირანთან, ესეც 1860-იან წლებში მოხდა და აკაკი წერეთელთან გამოჩნდა ეს პირველი იდენტურობა, რომ ის კავკასია და ჩვენ ერთი და იგივე ვართ და შესაბამისად ამირანი არსებობს. ანუ ქართული ნაციონალური მეხსიერების ნაწილად ჩდება სწორედ აი კოლონიურ პერიოდში რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში და მეორე მედეა და არგონავტები. ახლა დღესაც საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი მედეას მედიცინასთან აკავშირებს და აი ამ რაღაცა მითოლოგიურ მისტიურ ფორმით მიიჩნევს, რომ საქართველოს მსოფლიო მედიცინის აკვანია და ასევე უნდა იქცეს ხელახლა. აი ამ ვითარებაშიც აღსანიშნავია, როდის ხდება კოლხეთის და არგონავტების მითის ინტეგრაცია ქართულ ცნობიერებაში, ასევე საბჭოთა პერიოდში. ანუ დაფიქსირება მე-19 საუკუნეში ეს არის აკაკი წერეთელთან, სუპირველად არის ვახუშტი ბაგრატიონთან, შეიძლება ითქვას სახსენებლად, მაგრამ მისი შემოსვლა ქართულ ცნობიერებაში ასევე საბჭოთა პერიოდის პროდუქტი არის. ანუ ფაქტობრივად ის, რასაც პოსტსაბჭოთა ან გვიან საბჭოთა პერიოდის ქართული ნაციონალიზმი ეფუძნება, ძირითადად არის საბჭოთა პერიოდში გაჩენილი ისტორიული ნარატივები და ისტორიული მითები. ამის საშუალებას იძლევა საბჭოთა სისტემა, საბჭოთა იდეოლოგია, სწორედ აი სტალინური ფორმით ნაციონალური, შინაარსით სოციალისტური. და ამ კონცეფციის, ამ ჩარჩო პირობების მოცემულობაში გახდა შესაძლებელი სწორედ ასეთი ტიპის ნაციონალური ტრანსფორმაცია, ანუ სოციალისტური შინაარსის სრული სინთეზი ნაციონალურ ფორმასთან და ფაქტობრივად ნაციონალურ შინაარსებთანაც კი. ეხლა კიდევ ერთს დავამატებდი, რომ საბჭოთა პერიოდში, ვიცი რომ დროში ცოტა ვიზღუდებით უკვე და ბევრი მომივიდა წინა პერიოდზე საუბარი, მაგრამ ფაქტობრივად იმის თქმაც მინდა, რომ მთელი პოსტსაბჭოთა პერიოდი განპირობებული არის საბჭოთა პერიოდში ჩამოყალიბებული ნარატივებით თუ თეორიებით ჰუმანიტარულ მეცნიერებაში. ფაქტობრივად ის მეხსიერება გადმოფორმდა პოსტსაბჭოთა პერიოდშიც და იქცა სახელმწიფოებრიობის გამსაზღვრელი. ცალკე აღნიშვნის ღირსია 90-იანი წლები მთლიანად და შევარდნაძის მმართველობის ხანა. შევარდნაძის მმართველობის ხანისთვის დამახასიათებელია გაუცხოება აი ამ ტიპის ნაციონალისტური შინაარსის ნარატივებთან და ახალი ხაზი ჩნდება, ეს არის საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში, ჯერჯერობით იმ დროს ჯერ კიდევ არ შექმნილ ევროკავშირში თუ იდეის დონეზე მყოფ ევროკავშირში და ნატოში.
შევარდნაძის ფაქტობრივად ესეთი სიგნიფიკანტები არის ნატო და ევროკავშირი, მახსოვს, როდესაც 92 წელს შევარდნაძე საქართველოში ჩამოვიდა და დაიწყო ნატო გასაგები იყო, საბჭოთა პროპაგანდიდან ვიცოდით როგორც მტრის სახე, მაგრამ ევროკავშირი რა იყო იმ დროს ქართული პოლიტიკური ელიტებისთვისაც კი გაურკვეველი დებულებები იყო. ეს პროცესი გვირგვინდება 1999 წელს შტრასბურგში ზურაბ ჟვანიას იმ დროს პარლამენტის თავმჯდომარის სიტყვებით მე ვარ ქართველი, მაშასადამე ვარ ევროპელი. მაგრამ იმ ეტაპზეც მე ჟვანიას ვერ მივაწერ აი ამ ტრადიციულ ქართულ ნაციონალიზმს, ეს ფაქტობრივად არის მომავლის პროექტი, ანუ საით უნდა წავიდეს საქართველო, რა არის მისი პოლიტიკური მიზანი. და ეს მიზანი ისევ უბრუნდება ნაციონალისტურ ნარატივს მთელი თავისი მემკვიდრეობით მიხეილ სააკაშვილის მმართველობის პერიოდში, ანუ 2003 წლიდან. სააკაშვილი ისევ აცოცხლებს აი ამ საბჭოთა პერიოდში გაჩენილ და განსაკუთრებით შემდგომში გვიან საბჭოთა და 90-იან დამოუკიდებლობის მოპოვების პერიოდში ნაციონალისტურ ნარატივებს. მე მის სასარგებლოდ ვიტყოდი, რომ ამ ნარატივიდან ამოღებული არის ეთნოცენტრიზმი, რაც მანამდე იყო, რაც იყო 80-იანი წლების ბოლოს. და ეს არის, ასე ვთქვათ, მისივე სურვილი თუ მისი გარემოცვის სურვილი, უფრო სამოქალაქო ტიპის ნაციონალიზმი. მაგრამ უკვე სააკაშვილის მმართველობის დროს ეს კომიკურ ხასიათსაც იღებს, ერთ-ერთი სამაგალითო ნიმუში არის ჩემთვის 2010 წელს ამერიკის საგარეო საქმეთა მინისტრი, სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონის ვიზიტი საქართველოში და სააკაშვილის სიტყვა მართლაც კურიოზული, სადაც ის ამბობს, რომ ქართველები ადრე იყვნენ ქერათმიანები და შემდგომში გაუმუქდათ ძმები. ანუ ესეც არის ერთგვარი უკვე ლამის ბიოლოგიურ რასიზმის დონეზე დაყვანილი, სრულიად ესეთი ოდიოზური შინაარსის განცხადება, მაგრამ ტენდენცია ევროპასთან დაკავშირების და ამ შემთხვევაში ქერათმა არის ევროპელობის სიმბოლო, ანუ ფაქტობრივად მარტო ჩრდილო ევროპა იგულისხმება, სამხრეთში იშვიათობა არის ქერათმიანები, ანუ რასობრივ დონეზე გადაყვანა საქართველოს ევროპასთან დაკავშირების. ანუ შესაბამისად ფრანკფურტის შარშანდელი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ჩვენ როგორც ევროპელები, რომლებიც უბრუნდებით ევროპას, ფაქტობრივად არის იგივე ხაზის გაგრძელება. და აი ეს უძველესი ევროპელების კონცეფცია ისევ და ისევ ისტორიული ნარატივის პოლიტიკურ არგუმენტად გამოყენება და ფაქტობრივად გამოცხადება საკუთარი თავის ევროპული კულტურის ნაწილად. თუ მაქვს მე დრო და არ გადავაჭარბე ერთ-ორ წინადადებას eine Minute vielleicht zwei უბრალოდ ვეცდები რომ შევაჯამო გამოვყოფდი ძალიან ისეთ პუნქტების სახით 80-იანი წლების ბოლოს და პირველი ანუ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებასთან ერთად ანუ გამსახურდიას პერიოდი და სააკაშვილის პერიოდი შეიძლება ითქვას რომ ბევრ ნარატიული და ისტორიული მეხსიერების პოლიტიკის თვალსაზრისით ძალიან გავს ერთმანეთს თუ გამსახურდიას მმართველობის დროს ეს ჯერჯერობით არის უფრო მეტად ესეთი რელიგიურ ეზოტერული შეფერილობის და გამშვალული არის სწორედ აი ამ ანტიიმპერიული აფექტით, იქ არის ერთი მნიშვნელოვანი სიმბოლო, ეს არის წმინდა გიორგი. წმინდა გიორგი, როგორც ნაწამები, შემდგომში კვდრეთით აღმსდგარი და ურჩხულის მკვლელი. აი ეს სიმბოლო ფაქტობრივად ისევ და ისევ ამ პერიოდში აღეზევება და ხდება ნაციონალური ხსოვნის მთავარ ნიმუშად, მხოლოდ ნარატიულ დონეზე, მხოლოდ და მხოლოდ ნარატიულ დონეზე გამსახურდიას დროს, სააკაშვილის დროს ეს უკვე პირდაპირ სახელმწიფო სიმბოლიკის დონეზე ამოდის, როდესაც თვითონ გერბი იცვლება, სახელმწიფოს გერბი და ქანდაკება მონუმენტი თბილისის ცენტრში 2006 წელს დადგმული, რომელიც დღესაც დგავს, ეს ოქროს მოოქროვილი ქანდაკება წმინდა გიორგის და ამას ემატება 2008 წელს რუსეთ-საქართველოს აი 5 დღიანი აგვისტოს ომის შემდგომ
1 სექტემბერს გამართულ მიტინგზე წარმოთქმული სააკაშვილის სიტყვა, სადაც ის ისევ უბრუნდება არა მხოლოდ ამ სიმბოლიკას, ანუ წმინდა გიორგი როგორც გამსახურდიასავე ვერსიაში ანტიიმპერიული სიმბოლო და იმპერიასთან მებრძოლის გმირის სიმბოლო, აი დავითის და გოლიათის ჭიდილის, ანუ ბევრად პატარა და სუსტი ამარცხებს დიდს, აი ეს მესიანური სიმბოლო, უკვე მესიანურ ვერსიაში გადაფორმებული სიმბოლო, ხელახლა ცოცხლდება სწორედ 2008 წელს სააკაშვილის რიტორიკაში და მას ერქმევა ის იღებს ესეთ მნიშვნელობას, რომ ურჩხული ეს არის რუსეთის იმპერია, წმინდა გიორგის საქართველო და აი აქ იწყება რუსეთის იმპერიის დასამარება. ანუ ფაქტობრივად ისევ და შეგვიძლია შემაჯამებლად ვთქვათ და თუ იქნა კითხვები შემდგომში ვეცდები ამის უფრო ამომწურავად პასუხის გამოგაცემას, თავისთავად ეს აფექტი, ანტიიმპერიული აფექტი ახერხებს იმას, რომ მოახდინოს მთლიანად მთელი ისტორიული მეხსიერების მოდიფიკაცია და მას მისცეს ფორმა. შესაბამისად ჭარბობს აქ მითოლოგიური შინაარსები, მითოლოგიური შინაარსის სიმბოლიკა და ბოლო აკორდი რო ვთქვათ, დამახასიათებელი პოსტკოლონიური მდგომარეობისათვის, მე ხაზგავსვამ მდგომარეობაზე ლაპარაკს, რაც გულისხმობს ტრის, აი ამ იმპერიის აუცილებლობას. რამდენადაც მთელი ეს ნარატივები ქმედით უნარიანი არის მხოლოდ და მხოლოდ, როდესაც ყავს იმპერიული მჩაგვრელი და ფაქტობრივად ამ ნარატივებში და მეხსიერების ამ ტიპის ფორმაციაში არის ეს შესაძლებელი არის მხოლოდ და მხოლოდ ის თავადვე კვლავა წარმოებს იმპერიას. იმპერია გჭირდება იმისათვის, რომ ამ ნარატივმა და მეხსიერების ამ ფორმებმა იარსებოს. იმპერიის გარეშე ეს ვერ იარსებებს. ფაქტობრივად პოსტკოლონიური მდგომარეობა გულისხმობს კიდევაც იმპერიის გახანგრძლივებას. მაშინაც კი, როდესაც იმპერია აღარ არსებობს. და თუ ის იმპერია აღარ არსებობს, საჭიროა ახლის პოვნა. აი ეს ტენდენციები შეიძლება იყოს სწორედ გამსაზღვრელი პოსტსაბჭოთა პერიოდის ქართული ცნობიერებისათვის, კოლექტიური მეხსიერებისათვის და საკუთარი ადგილის მოძებნისათვის ახალ სამყაროში. დიდი ბოდიში თუ გადავაცილებ, მადლობთ ყურადღებისათვის. პირველი There's still a moderator. So I'm back. Okay, thank you very much for this very in-depth lecture and also bringing this from the historical perspective to the today's perspective. I think that's very useful also to we have this very strong anti-Russian sentiment here, which is very important also for the legitimization of the elites and fighting also each other. But at the same time, if you broaden the view, and I think this is also the task of the historian, you can see what tremendous role also Russia played for this country. Yeah, so I think that is very useful to understand. So now we collect some questions. And you pick them and answer them. So I think you are the first, and we have a microphone. Or maybe we start there. Yeah, let's start there, and then we switch to you. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო მიმოხილვისა და ანალიზისთვის. ორი შეკითხვა მაქვს თქვენთან. პირველი, თქვენ ახსენეთ და ეს ძალიან საინტერესო იყო, რომ მე-19 საუკუნეში ანტიიმპერიული სენტიმენტები და იდეები ცენტრიდან იყო ნასაზრდოები ადგილობრივ ელიტებში. მე მაინტერესებს არის თუ არა ანალოგი 80-იან წლებზეც ისაუბრეთ და ვთქვათ, როგორ იკვებებოდა ის 20-იანი 30-იანი წლების საბჭოთა ნაციონალისტური დისკურსებით. არის თუ არა ანალოგი პერესტროიკის 80-იანი წლების მეორე ნახევრის პერესტროიკის დროინდელ ელიტებში, ასევე ისეს ხონ საბჭოთა სისტემის კრიტიკა კრემლიდან. ეს პირველი შეკითხვა და მეორე შეკითხვა, თქვენ ახსენეთ, რომ საქართველო არ იყო კლასიკური გაგებით რუსეთის კოლონია. ამ თვალსაზრისით შეიძლება თუ არა ვისაუბროთ კლასიკური გაგებით პოსტკოლონიურ მდგომარეობაზე. გამარჯობათ, მოკლედ თქვენ ვიცნობთ ეს
არ საჭირო მე მგონი ეს გუშინაც ვიყავით. ისე ვიტყვი მე ახლა ვარ გიორგი ვარამაშვილი წერალი და რა მაინტერესებს იცით? ანუ ანტისაბჭოთა განწყობის ჩამოყალიბებას ხო არ შეუწყო ხელი ხრუშოვის მიერ სტალინის ეპოქის გინებას ასე ვთქვათ. და თქვენ ძალიან ბევრჯერ ახსინეთ ფრანკფურტით არ შეიძლება არ მოვიყვანო განცხადება ეხლანდელი პრეზიდენტის მან თქვა რომ ფრანკფურტშიო ვინც იყვრენო უბრალოდ გაისეინესო და ამაზე მაინტერესებს თქვენი კომენტარი თუ გსურთ რომ გააკეთოთ. Gayan? Thank you very much for the very interesting lecture, and I would like to know, what do you think, as a result of very colonial process, we have nation-state building process, and this is very interesting, the construction of the process, because here we can see at least two divisions, one based on the national state idea, and the other is the nation state, which is based on the ethnic idea. And the second one is very interesting because we have not only idea of nation state, but also a lot of narratives comes from empire discourse. So some nation state building process have as a basis not only idea of nation state, but also empire. And so can we see in this case two versions of nation states referring to, let's say, for example, Craig Calhoun, ethnic nation and civic nation. The nations which are built on the base of empire, post-colonial reflection of the process as a nation state, and the other cases merely as a form of civic nations. Thank you. Georgi, thank you very much for your presentation. What you were presenting very much reminded me to a famous article by Teresa Rakowska-Harmstone about the dialectics of nationalism in the USSR that was already published in 1974, but really showed these double layers that were there, that the Soviet Union, I would be a little bit more careful in using empire, but the Soviet Union as a supranational state allowed cultural ethnic identity to be developed in the peripheries of the Soviet republics. But these then developed a life of their own. So they could be reinterpreted. So maybe you know Alf Lütke's concept of Eigenwille. So really in a way that could not be controlled by the authorities. My question now. In October 1987, it was Ilya Chavchavadze's 150th birthday that was celebrated where he became a saint. Yeah? And isn't this already a sign that the whole value system already was destroyed before the Soviet Union came to an end? Only the political development then followed that already for the Georgian nation and society, the shift from a communist national cultural hero to a religious person that really already emphasized the paradigm shift that was ongoing during perestroika period. Would you agree to that? ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ საეტაპო მოხსენება იყო, რამოდენიმე შეკითხვა კომენტარივით მაგ. აი ხაზი, რომ ჩვენ ვართ უძველესი ევროპელები, თუ
ეროვნულ მუზეუმში შეხვალ პირველ სართულზე ესე იგი ეს თავის კალიფეზე არის თუ არა ეს გაგრძელება მზეაზე რა ქვია იმას სეზონი ანუ აკუმულირება მოხდა ამაში და ეს უკვე რაღაცა სხვა განზომილება მიიღო. მეორე ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო აი სააკაშვილის ინსტრუმენტალიზაცია აი ამ იმისი და წინააღმდეგობრივი ხასიათი, იმიტომ რომ ალბათ გახსოვს ინაგურაცია მისი გელათში. ხო? წმინდა შუა საუკუნეების პოლიტიკური თეოლოგია. მაგრამ წმინდა გიორგი, რომელიც აღმართულია როგორც მისი სიმბოლო და თითქოს გაგრძელება, აბსოლუტურად არ ღვევს შუა საუკუნეების კანონებს. ანუ ძალიან წინააღმდეგობრივია. ერთი მხრივ აგრძელებს, მეორე მხრივ ის. ეხლა გადავალ შუა საუკუნეებში, იმიტომ რომ ჩემთვის მართლა მაგ საკითხებზე მუშაობ და ძალიან საინტერესოა, როგორც შენ ამბობ, როგორც რუსეთიდან იყო გადმოტანილი ეს ნაციონალური პრინციპი შუა საუკუნეებიც იგივე არის, ხო? მე-10 საუკუნეში ბიზანტიიდან არის გადმოტანილი და ეს იმიტომ რომ სანქციონირებულია თუნდაც ის კვართის ისტორია, თუნდაც ბაგრატიონთა წარმომავლობა, რომელსაც პირველად პორფინოგენეტი ახსენებს და სანქციებას აძლევს, ხო? ანუ იქაც ეს სტრუქტურა და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, აი ესეთი ვითამაშოთ მეტაფორული სახელებით, რომ პოლიტიკური თეოლოგია დღევანდელი მასში პოლიტიკურ მითოლოგიად იქცა? შეიძლება ესეთი გავათამაშოთ. დიდი მადლობა კიდე ერთხელ. Let's take a last question. დათო ჯიშკარიანი სოულავიდან აი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მესე ახსენეთ თქვენ და 1936 წელს პირველად საქართველო წარსდგა აი ამ კულტურის დეკადაში მოსკოვში სხვა ერთაშორის როგორც ესე იგი უძველესი კულტურის მქონე 36 წლიდან არ ვიცი რამდენი წელი გადის 2018 წლამდე მაგრამ როდესაც გადახედავთ გაზეთებს ის სიმბოლიზმი არის ზუსტად ერთი და იგივე ანუ სუხიშვილები იგივე არიან ანბანი იგივეა უძველესი ლიტერატურა იგივეა სხვადასხვა ენაზე თარგმნილი რუსთველის ვეფხისტყაოსანი იგივეა გასაგებია ეხლა ამ პერიოდში შეიძლება ბევრი ვერაფერი ვერ შეგვექმნა მაგრამ ან შევქმნით და არ ვაღიარებთ მე მაქვს ესეთი შეკითხვა ფრანკფურტში საქართველოს ეს წარდგენება ხო არ იყო ერთგვარად 36 წელს თუ მცირე პერიფერიულმა ერმა ცენტრში წარადგინა თავი ეხლა ფრანკფურტში ყოფილმა კოლონიალურმა პერიფერიულმა ერმა ისევ წარადგინა თავი ევროპაზე თუ ისევ დაიწყო ახალი სივრცის ძიება იმიტომ რომ ის დაბრუნებასგან ძალიან შორს არის მე მგონი პირველად ადგილ ფეხის ადგილას უფრო გავს ვიდრე დაბრუნებას Can I just add a stupid political question to this? From your perspective as a philosopher, as a maybe also a historian or someone looking with a historian view, what does this, if you look to all this, what does the rejection of a membership perspective of the EU mean to all of this? So if you're discussing here, where is the place of Georgia now, and it's in Europe, that would be the answer. But what means the rejection of a membership perspective with this regard? Yeah. Okay. I would maybe stop and you do it then. ამერევა თუ შეიძლება უცებ ვეცდები სწრაფად გავცე კითხვებს დავიწყებ დათო ჯიშკარიანის კითხვიდან იმიტომ რომ შარშან აი ზუსტად ეგ ასოციაცია მქონდა მეც რაც თქვენ თქვით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის შემდეგ და ჰაინრიჰ ბიოლის ფონდის დაკვეთით დავწერე კიდევაც და გამოვაქვეყნე სტატია ბიოლის ფონდის საიტზე არის ზუსტად მაგ თემაზე პირდაპირ ანალოგიით 30-იან წლებთან 1930-იან წლებთან ქართული კულტურის დეკადა მწერალთა კავშირის პირველ იმაზე ყრილობაზე საქართველოს დელეგაციის გამოჩენა და შეფასება ქართველი მწერლების მხრიდან ძალიან საინტერესო ფორმულით. აი ყველაზე მეტად ესეთ სიმბოლურად საბჭოთა მწერალს ირაკლი აბაშიძეს პოსტსაბჭოთა პერიოდში საკულტო ფიგურად რო კიდევ ერთხელ იქცა და ამ ხელა ქუჩას მისი სახელი დაარქვეს. აი ამ ავტორს ეკუთვნის არაჩვეულებრივი ფრაზა. საქართველომ გადააბიჯა კავკასიის ქედს. აი ეს ძალიან საინტერესო არის სწორედ კოლონიური, პოსტკოლონიური პირობიდან. თუ ხარ კოლონია,
ფაქტობრივად თავს წარმოიდგენ როგორც ექსპანსია და ასე არის აბაშიძესთან კავკასიის ქედის გადაბიჯება, რაც საქართველოს ისტორიაში არ მომხდარა რა, გაგებულია როგორც საქართველოს ექსპანსია რუსეთის მიმართულებით. არა ის რომ რუსეთის ექსპანსია მოხდა საქართველოში სამხრეთით, არამედ პირიქით ჩვენ უბრუნდებით, ანუ ვატრიალებთ ამ პერსპექტივას და ვიჭრებით და მთელ აი ამ უზარმაზარ სივრცეს ვიყენებთ როგორც ჩვენ ასპარესს, რა. და მეც ასე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაკვალევის პოვნა შეიძლება პარალელების. რაც შეეხება ევროკავშირის წევრობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რა მოიფიქრა საქართველომ დაწყებული შევარდნაძიდან, იმიტომ რომ შევარდნაძიდან იწყება ეს პროცესი და საერთოდ ცნებობრივ დონეზეც კი, რომ გვინდა ან მიზნად დასახვა ევროინტეგრაციის, ევროკავშირში გაწევრიანების, ანუ ევროპასთან დაახლოების და ეს ჩრდილოატლანტიკური ინტეგრაციის, ეხლა ვცდილობ ზუსტად შევარდნაძის პერიოდის ტერმინები გამოვიყენო, თუ კი 90-იან წლებში ეს ჯერ კიდევ არის გარკვეულ ინსტიტუციებზე მიბმული, როგორც 99 წელს ევროსაბჭოს ასოცირებული წევრობა საქართველოში, სადაც ზურაბ-შვანიამ აი ეს ცნობილი სიტყვა წარმოთქვა. სააკაშვილის პერიოდში ეს იღებს ძალიან საინტერესო არის გასაანალიზებლად მრავალი კუთხით. უფრო მეტი შეიძლება აღმოჩნდეს პოლიტიკურზე მეტად ისევ და ისევ სიმბოლოები, რომელსაც პირდაპირი კავშირი პოლიტიკასთან არც აქვს. დაწყებული აი ამ უძველესი ევროპელობის იდეიდან და გარკვეული რაღაცა არტეფაქტების შექმნიდან შემდგომში კიდევ უფრო მეტად რაღაცა ტიპის სიმულაციების შექმნა, როგორიც არის, თქვათ, აი სანიმუშო მაგალითი არის ქალაქი სიღნაღი. მე ძალიან კარგად ვიცნობდი ბავშვობიდან ამ ადგილს, ეს იყო კარგად შემონახული შუა საუკუნეების, გვიანი შუა საუკუნეების ნაგებობებით მდიდარი ქართული პატარა ქალაქი მთელი თავისი არქიტექტურით. სააკაშვილის დროს ეს შემონახული ისტორიული ქალაქი გადაკეთდა ევროპულ ქალაქად. ანუ არქიტექტურული ფორმების შეცვალა და დაამსგავსა, რა ვიცი, ევროპის პატარა ქალაქს. ანუ აბსოლუტურად უცხო არქიტექტურით, არა? და აი დამახასიათებელი პოლიტიკისთვის, ეხლა დღევანდელ საქართველოს პოლიტიკაზე საერთოდ რა შეიძლება ითქვას ძნელია, იმიტომ რომ თითქოს დღეს პოლიტიკა აღარ არსებობს საქართველოში. ანუ არავინ არაფერს სააკაშვილი რაღაცებს აკეთებდა. ჩემთვის არასაინტერესოს და ცოტა კომიკურს, მაგრამ ძალიან ძლიერი მცდელობა ქონდა შეეცვალა რაღაცეები, გაეკეთებინა. დღეს ბოლო 7 წელი არაფერი აღარ ხდება საერთოდ. გარდა იმისა, რომ თქვათ ვიღაცეები აქ ითვისებენ, ითავისებენ თუ იტაცებენ საკუთრებას ეროვნულს და ყიდიან ძირითად რუსებზე. სხვა შორის სააკაშვილის დროსვე დაწყებული პროცესი. ანუ პოლიტიკური ნაბიჯები შეცვალა ისევ სიმბოლურმა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რეალურად მოგწონს თუ არ მოგწონს პოლიტიკური სამუშაო დასავლეთთან დაახლოების ეს შევარდნაძის პერიოდშია და არა სააკაშვილის. ეხლა ბოლო სააკაშვილი უკვე გაახსენდა სააკაშვილს, რომ ევროპა იყო კოლონიური ქვეყნებისგან შემდგარი, ანუ კოლონიურ წარსულზე და დაიწყო ლაპარაკი როგორც რაღაც ევროპულ ნეოკოლონიალიზმზე. ანუ ამჟამად რასაც წლევანდელი განაცხადია რა სააკაშვილის, უკვე როგორც დაკარგული პოლიტიკური წონა, დაკარგული ფიგურის. ანუ ისევ პრობლემა საქართველოსი მგონია სწორედ სიმბოლურის სიჭარბე რეალურ პოლიტიკასთან მიმართებაში. ისიც თუ კი საერთოდ რამე კეთდება რა. ეხლა დაუბრუნდეთ კიდევ ამ შეკითხვებს, დაუბრუნდები
იყო ხრუშოვის ანტისტალინიზმი. აქვს კი მნიშვნელობა და მისი გამოვლინება არის 1956 წლის 9 მარტი და ეს სისხლიანი 9 მარტი 100-ზე მეტი ადამიანი დაიხურიტა პირდაპირ ქუჩაში, მაგრამ საინტერესო რა არის, სტალინი მათთვის, იმ დემონსტრანტებისთვის მართლა ეროვნულ სიმბოლოდ არის, მხოლოდ ეროვნულ სიმბოლოდ არა როგორც აუცილებლად ეროვნული გმირი, თუმცა კი ქართულმა არა ჩვენ ძალიან ხშირად ურევთ ხოლმე, რომ აი მანქანის მძღოლები, ავტობუსის მძღოლები არიან სტალინისტები, რამდენადაც მათ მანქანებში ჰქონდათ, აი ხა რო ხატები აქვთ გამოფენილი, ადრე სტალინის პორტრეტები, ყველას გვახსოვს, ვინც მოვესწარით ამ ეპოქას, არა? მაგრამ ეს არ ყოფილა, ასე ვთქვათ, დაბალი სოციალური ფენების დონეზე გაჩენილი იდენტიფიკაცია. ეს იდენტიფიკაცია სტალინის შექმნა, სტილიზაცია, როგორც ქართულ ეროვნულ გმირად მოხდა 30-იან 40-იან წლებში მაღალი თუ ვიტყვით ასე ოფიციალური ქართული კულტურის მიერ. აი სახელოვანი ქართველი მწერლების პირველ რიგში მწერლების მხრიდან. მათ შექმნეს ეს ნარატივები სტალინი როგორც ქართული ეროვნული ფიგურა, ეროვნული გმირის ფიგურა. და მთელი რიგი ტექსტები არსებობს, არა? და შესაბამისად ამ ეროვნული გმირის კულტის დემონტაჟი აღიქმება, რა თქმა უნდა, ეროვნულ გრძნობებზე თავდასხმათაც. თუ არის მე-19 საუკუნის აი ეს ანალოგიებს თუ ავიღებთ, რამდენად შეიძლება ითქვას, რომ აი თქვა მე-19 საუკუნეში ნასწავლი არის რუსეთისგან, აი 80-იან წლებში მე-20 საუკუნის მე ვერ ვიტყვი, რომ განსხვავებული არის. რუსეთში, რა თქმა უნდა, აი პერისტროიკის პერიოდში გაჩნდა ძლიერი ნაციონალისტური ტალღაც, აი ეს ორგანიზაცია პამეთ ყველაზე მეტად და აი იქიდან ამოიზარდა დუგინიც, ხაზიც და აი ეს ევრაზიული კონცეფციაც ამ ახალი ვერსიით, რა თქმა უნდა, ევრაზიული კონცეფცია ბევრად უფრო ძველია და მე-20 საუკუნის დასაწყისში იღებს სათავეს. მაგრამ ამავე დროს რუსეთის სხვა თემატიკით არის დაკავებული. ეს ეხა სამწუხაროდ არა გვაქვს მაგისი დრო, თორე შეიძლებოდა ამ თემის გაშლაც. რუსეთში სხვანაირად არის სიტუაცია, ვიდრე საქართველოში ამ პერიოდში. ისევ და ისევ ცენტრის და პერიფერიის მიმართება არის და ამასაც საბჭოთა პერიოდში სხვადასხვა განვითარების ეტაპები აქვს. თქვა 20-იანი წლები შეიძლება ითქვას ესეთი, რომ ლენინის იდეიდან გამომდინარე იყოს, რომ თუ ვინმე უნდა დაიჩაგროს საბჭოთა კავშირში არის რუსეთი. და მან აგოს პასუხი თავის იმპერიულ წარსულზე, ეს ცნობილი ლენინის სიტყვები არის. ანუ ყველას აქვს უფლება ნაციონალური გრძნობების გაღვივების გარდა რუსებისა. ამას რა თქმა უნდა ცვლის რადიკალურად სტალინი და სტალინის სიტყვებია ვილიკი რუსკი ნაროდ, დიდი რუსი ერი, დიდი ხალხი, რომელსაც ის 30-იან წლებში პირველად და შემდგომში უკვე 9 მაის 45 წლის აი ცნობილ ბანკეტზე წარმოქმნილ სიტყვაში აცხადებს. შესაბამისად, ანუ უკვე 80-იან წლების ბოლოს განსხვავებული პროცესებია რუსეთსა და საქართველოში ანტისაბჭოთა გამოსვლების თვალსაჩინით, ანუ იქიდან გადმოღებული აღარ იქნება. რაც არის ეს ისე უბრუნდებით ერის და ეთნოსის თემას, რომელიც რა თქმა უნდა საბჭოთა წარმომავლობის არის, იმიტომ რომ საბჭოთა პასპორტის დონეზეც კი ფაქტობრივად მოხდა ერის გაიგივება ეთნოსთან და დღემდე ძალიან ძნელია იმ თაობებშიც კი, რომელიც პოსტსაბჭოთა პერიოდში გაჩნდნენ, აუხსნა რომ ეს ორი სხვადასხვა რამ არის. ამის ერთ-ერთი საუკეთესო გამოვლინება მგონია იგივე დღეს, აი შარშანდელი წელი იყო განსაკუთრებით ძლიერი ნაციონალური აფექტის, აი ეს სწორედ რუსეთ-საქართველოს ომის 10 წლის თავზე და წელსაც აი ეს 20 ივნისის გამოსვლები იქაც მხოლოდ და მხოლოდ რაც მუშაობს ანტირუსულ იმპერიული აფექტი. არაფერ სხვაზე რეაქცია
საზოგადოებას არ აქვს, არც სოციალურ უსამართლობაზე, არც ეკონომიკურ მდგომარეობაზე, არც ღიად ჩაგვრაზე, რომელიც სახელმწიფო კორუფციაზე, ამაზე არ არის რეაქცია, არის ისევ რუსი გავრილობი და რუსი კომუნისტი, ანუ ისევ ნარჩუნდება ეს ანტიიმპერიული აფექტი ისევ მიმართული რუსეთთან. ანუ ფაქტობრივად ჩვენ მყარად ვიმყოფებით აი ამ პოსტკოლონიურ მდგომარეობაში. ხო, ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. სხვა შორის ძალიან საინტერესოა ილია მეორის ქადაგება ამ ფაქტთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ილია ჭავჭავაძის კულტი მის სიცოცხლეშივე ჩნდება, თუმცა სიცოცხლის ბოლოს ესეთი წინააღმდეგობრივი არის, არსებობს მისი მძაფრი კრიტიკა ახალგაზრდა თაობის მხრიდან, სოციალ-დემოკრატების და ბოლშევიკების მხრიდან, ძალიან მძაფრი კრიტიკა, რომელიც მე უკვე ისეთ სტილიზაციად გადაიქცა, რომ ფაქტობრივად აი 80-იან წლებში და გადამწყვეტი როლი ისევ აკაკი ბაქრაძეს მიეწერება მის წიგნს ილია ჭავჭავაძე, რომელიც 1985 თუ 6 წელსაა გამოსული, ეხლა ამ წუთას ვერ ვიხსენებ ზუსტ თარიღს, მაგრამ წინ უსწრებს ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვას. და შეიძლება ითქვას, რომ აკაკი ბაქრაძის წიგნი არის ერთადერთი რეალური საფუძველი, რატო უნდა შეირაცხოს, იმიტომ რომ იქ არის, ანუ მართლმადიდებლობაში წმინდანად შერაცხვა ეფუძნება სასწაულს, არა? კათოლიციზმშიც, მაგრამ მართლმადიდებლობაში ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის. და ანუ ადამიანის ბიოგრაფიაში უნდა დასტურდებოდეს სასწაული. და სასწაულის მინიშნება არის აკაკი ბაქრაძის წიგნში, ცოტა ესეთი ალეგორიული ფორმით, შეიძლება საიდან არის აღებული არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ირემი, რომელიც მიდის იმ ადგილას წიწამურში, სადაც მოკლეს ილია. და ფაქტობრივად აი ეს რაღაცა სრულიად შეიძლება ითქვას რაღაცა წინა ქრისტიანული თუ სრულიად მითოლოგიური ფორმულა გადაიღო ეკლესიამ, რომელიც მოყოლილი აქვს აკაკი ბაქრაძეს თავის წიგნში. საინტერესო არის, რომ ვინ ითხოვს ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვას? ითხოვენ დისიდენტები, ანუ ეს აი იმ დროს 87 წელია და ხილვადები ხდებიან, ანუ მათი სახელების ხსენება შეიძლება საჯაროდაც კი. და მაშინ იქნება ილია ჭავჭავაძის საზოგადოებაც. შემდგომში უკვე წმინდა ილია მართლის საზოგადოება. ანუ ილია ჭავჭავაძე, რა თქმა უნდა, მისი კულტი, ოფიციალური კულტი შეიქმნა 1937 წელს. აი ამ ლეგენდარულ საბჭოთა წელს. 37 წელს აღინიშნა ილია ჭავჭავაძის 100 წლის იუბილე. მაშინ ხდება მისი სტილიზაცია როგორც სტალინის ფაქტობრივად მამობილად და სულიერ მამად ცხადდება და აი ამას ქართველი მწერლები აკეთებენ, ქართველი მხატვრები აკეთებენ, აი ამ ტრანსფორმაციას ილიასი და ფაქტობრივად საბჭოთა გმირად ჰეროიზაცია ილია ჭავჭავაძის და იგივე ტრადიციას აგრძელებს ეკლესია. და ეს რა თქმა უნდა არის ესეთი ცეზურა, აი ეს მომენტი. აქედან იწყება ახალი ათვლა. 87 წლიდან და აი ამ ფაქტიდან, მისი გაქრისტიანებიდან ილია ჭავჭავაძის. ანუ ადამიანი, რომელსაც უკავშირდება, რომელსაც სახელსაც სეკულარიზაცია საქართველოში ხდება ეკლესიის მხრიდან, ანუ სრულიად, ანუ დაახლოებით იგივეა, რაც საბჭოთა ხელისუფლებამ უკნა ილია ჭავჭავაძეს, რომ პროტო საბჭოთა მოაზროვნე თუ პროტო სოციალისტად გამოაცხადა, იგივე გაუკეთა და უარესი გაუკეთა ეკლესიამ, ანუ გამოაცხადა წმინდანად ადამიანი, რომელიც არის სეკულარიზმის შემომტანი საქართველოში. ისევ ხა არ მინდა რამე გამორჩეს, ბევრი იყო ერთად და ვიწერდი, მაგრამ ხო, აი ჟესტები, კორონაცი, last, okay. გელათი და შუა საუკუნეები ძალიან პირდაპირი ანალოგია და საინტერესო არის, რომ ესეც არ შემოუღია სააკაშვილს, შევარდნაძემ გააკეთა 1995 წელს პრეზიდენტად ინაუგურაცია იყო სვეტიცხოველში. და სააკაშვილი, რომელიც ყველაფერს შევარდნაძესას ემიჯნება, მაგრამ ამავე დროს იმეორებს, აი ახაც იგივე ანალოგია არის. ძალიან ოიდიპალური არის.
ედუარდ გიორგად მოინათლა შევარდნაძე, სააკაშვილი თავის შვილს არქმევს ედუარდს, მე ედუარდის დამამხობელი არის და მთელი მოღვაწეობის მანძილზე ყველაფერსში, აი სულ მონაწილეობს სააკაშვილის მმართველობაში შევარდნაძის აჩრდილი. როგორც რაღაც ესეთი მოკლული მამის აჩრდილი მუდამ თან ახლდა მის მმართველობას. და ეს არ დამთავრებულა, ანუ შეიძლება ძალიან ფსიქოლოგიური მომენტიც არის. თუ გამომრჩა რამე ბოდის გიხდით, უბრალოდ ბევრი იყო ერთბაშად და ამერია რაღაცები. Thank you very much. I think this was not the last discussion with you we will organize. So I think there will be other opportunities also to ask questions or to step into the discussion. This is a lively discussion. I think this is a work in progress also, as I understand it, and it's very important for this the discussion about the Georgian nation and its role or its place in Europe, but also about how memory politics is used and instrumentalized and reinterpreted all the time. So I think it's a part of memory politics. Yeah, that's part of the memory politics. So thank you very much. I think that was very, very useful for all of us. ყველას მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დროულად დაბრუნდით დარბაზში. ჩემი სახელი არის თამარ გურჩიანი და მე ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ასოცირებული პროფესორი. ჩვენი შემდეგი დისკუსიის თემა გახლავთ პრინციპში ფუნდამენტურად არ განსხვავდება ბატონი გიორგი მაისურაძის ლექციის თემისგან, ეს გახლავთ ისტორიის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზაცია, თუმცა უფრო მეტი აქცენტი გაკეთდება არქივებზე. როგორ შეიძლება გადავიაზროთ ჩვენი ამჟამინდელი დამოკიდებულება არქივებისა და ისტორიისადმი. და ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო პანელისტები საქართველოსდან, სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. ჩვენ გვაქვს პატივი, რომ ქალბატონი ნელა გაფრინდაშვილსაც უმასპინძლოთ დღეს ის გუშინდელ დისკუსიაში უნდა მიეღო მონაწილეობა, მაგრამ ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოახერხა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ დისკუსიაში გავაკეთოთ მისი მოხსენების ინტეგრირება. ჩვენი პანელისტები გახლავთ ქალბატონი ელნურა ჯივაზადა აზერბაიჯანიდან, ის გახლავთ მაინცის იოჰანეს გოტენბურგის უნივერსიტეტის დოქტორანტი, მისი კვლევის საგანი გახლავთ აღმოსავლეთ ევროპის ისტორიის მიმართულება და მისი მოხსენებაც შეეხება მეხსიერების კულტურას ბაქოში და აზერბაიჯანში. ჩვენი პანელისტი გახლავთ ასევე პროფესორი ოლივერ რაისნერი, რომელიც გახლავთ ჟან მონეს პროფესორი ევროპულ და კავკასიურ კვლევებში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და მისი ფოკუსი იქნება საქართველო. ასევე ანა ლოლუა, რომელიც წარმოადგენს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა და გოტინგენის უნივერსიტეტის აღმოსავლეთ ევროპის ისტორიის მიმართულებას, ის გახლავთ ჩართული ფრიდრიხ ლემან-ჰაუფტის საერთაშორისო სადოქტორო პროგრამაში. ჩვენი შემდეგი მომხსენებელი გახლავთ ევია ჰოვანისიანი, რომელიც არის ანთროპოლოგი და რომელიც ჰაინრიჰ ბიოლის ფონდის სომხეთის ოფისში გახლავთ პროექტების კოორდინატორი და ჩვენი ბოლო მომხსენებელი გახლავთ ლელა გაფრინდაშვილი, რომელიც ესე იგი არის ფილოსოფოსი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. ლელას ძირითადი აქცენტი იქნება ბუნებრივია საქართველოზე, მაგრამ გუშინდელი მისი მოხსენების თემაც არ გვინდა რომ დავივიწყოთ და ესე იგი არქივების და ზოგადად მეხსიერების პოლიტიკის გენდერულ განზომილებაზეც გვესაუბრება ის. თითოეულ მომხსენებელს ექნება 10 წუთი, მაქსიმუმ 12 წუთი, ვინაიდან ჩვენ საათნახევარი გვაქვს იმისათვის რომ საათნახევარში უნდა ჩავეტიოთ და ბატონ ოლივერს ლექცია აქვს ზუსტად 2 საათზე, ამიტომ ყველას ვთხოვთ, რომ ესე იგი მაქსიმალურად პუნქტუალურები იყოთ. პირველ რიგში ვთხოვ ელნურა ჯივაზადას, რომ წარსდგეს თავისი მოხსენებით. დიდი მადლობა. So in the next 10 minutes, I will give you an insight about 2 aspects of the way how Soviet past is remembered in Azerbaijan. First, I will talk about access to the KGB archives, and second, remembering practices. I conducted my research on monuments and memory culture in Baku after 1991, focusing on multiple actors and their different practices. A small part of my research concentrated on the reflecting the Soviet history and how it changed during the last 28 years. Should the KGB archives be made accessible for public? This question has been a big issue in the first decade of independence in Azerbaijan, but decision makers of different political color were reluctant to the demand to open them for public.
In the early 90s, Azerbaijan's second president Elchibey declared that opening the archives would create a second war within the country, and Azerbaijan would not be able to handle this during the war over Karabakh. According to the former law of national archives, containing state secrets, documents containing state secrets should be open for use 30 years after having been compiled. But this law was amended in 2006 because of the new legislation on state secrets. During a short discussion in September 2005, one member of the parliament was concerned about such a long restriction for researchers. The other one, Ms. Aslanova, gave a statement which captures in a nutshell the dominant attitudes of the society towards this issue. I quote her, she said, "I am also a researcher and I'm sure there are documents and materials which should not be public even after 100 years. We all know that during the years of repressions, many famous people from Azerbaijan have been jailed and deported. In the reports and denunciations about them, we could find many signatures of people who are of great value for us. Is there any benefit for the people of Azerbaijan if the society knows these names? These dead people are great people, and there are some secrets that cause only damage." Okay. Okay. I have only one copy. Okay, thank you. So I quote her again. She said, "I am also a researcher, and I'm sure there are documents and materials which should not be public even after 100 years. We all know that during the years of repressions, many famous people from Azerbaijan have been jailed and deported. In the reports and denunciations about them, we could find many signatures of people who are of great value for us. Is there any benefit for the people of Azerbaijan if the society knows these names? These dead people were great people. There are some secrets that cause only damage and no benefits if we make them public. We have to differentiate and make clear which documents can be accessed by a researcher and which cannot. Researchers are also very different. There are some researchers whose work would offend our people." So amendments to the law made 2006 prolonged the time of keeping files closed. The use of archival documents that contain personal and family life information is permitted 75 years after the date of their issuance and 30 years after the death of the person or 110 years after the date of that person's birth. Nevertheless, some authors got access to the documents in the past decades, and few books have been published focusing on selected prominent victims of Stalinism. But these books are not very popular among the population and are known mostly to the historians. And now I want to come to the second part of my speech about practices of remembering Stalinism or Soviet history in Azerbaijan. Even though we don't have access to the archives of Stalinist time in Azerbaijan, there are many popular figures of this time vividly remembered in the nowadays population. And talking about Stalinism in Azerbaijan is talking about the fascination for the local leader of Stalinism called Mir Jafar Bagirov. I interviewed different people to understand this fascination for Mir Jafar Bagirov, who ruled the republic between 1933 and 1953. After 5 years of frequently changing chiefs of the Communist Party, Gikalo, Polonsky, Rubenov, he was assigned as the first secretary of the Communist Party of Azerbaijan. So he was perceived to be the first national Azerbaijani leader after a long time. Moreover, his name granted him a trustworthy image. One of my interview partners explained the strong devotion for Bagirov among the population with his title Mir, and it can be translated like saint, and only families which allegedly has ties to the Prophet have their first name starting with Mir, and this name Mir Jafar Bagirov
gives him a nimbus of being somehow saint, and it causes this devotion among the population. One more reason for this fascination for Bagirov is also his engagement in Soviet expansion to Iran after 1945, and his support for People's Republic of Azerbaijan in Tabriz, founded by Azerbaijani communists in Iran. According to the correspondence, these communists in Iran called Bagirov Kishi, it means the man, the lord, and it shows also the big respect for him. And Bagirov mobilized thousands of intellectuals and administrators from Baku to organize politics, newspapers, food supply in South. He fostered a kind of reunification of Azerbaijani people after thousands of Azerbaijanis with Iranian citizenship were forced to leave the Soviet Republic in 1938-1939. However, this expansion to Iran was stopped, and Soviet-Iran Treaty was adopted in 1946, and many of these Azerbaijani communists had to leave Iran, and they got asylum in Baku. These communists gained great influence in the cultural life of Azerbaijani Republic, and some of them committed also publicly their respect for Bagirov. Besides these facts, there are also widely believed myths suggesting Bagirov prevented a mass deportation of Azerbaijanis, even if there is no proof of existing plans for deportation. The visual culture in Baku lacks any signs of remembering Stalinism. The former sites of torture and execution in the country have not been marked yet. No commemoration day for victims has been adopted. There are some attempts to adopt the 23rd of December as a day of mass deportations of Azerbaijanis from Armenia, which took place 1948 to 1952. The only public remainder of the victims of the repressions are some monuments for executed writers, and only one of them was erected after 1991, the monument for the poet called Hussein Javid. And it's a bit of representation for all victims, but it's also not signed anywhere, and you don't have any information about it when you visit this monument. The only museum dealing with this issue, with the Soviet past, is a Museum of Independence, and it consists of 6 rooms, and half of the smallest room is dedicated to the Stalinist era. The information presented here is also a bit contradictory. You can see the information about victims and about perpetrators, and in the vitrines you can find also a couple of books praising Bagirov, but there is no narrative condemning this Soviet time or giving some sense to this time. The legacy of Stalinism has been subject to long-lasting discussions among writers and intellectuals. The younger generation of writers complain about establishments like the Writers' Union, and they suggest that many of its members are the children of the writers who had been involved in reports and denunciations. And these writers in second generation might use the resources to prevent any critical approach to the activities of their parents. Due to the strong tradition of praising ancestors, the attempts to talk about grandfathers who were perpetrators are very rare, and only one journalist dared to take this unpopular position. Khadija Ismail wrote in her blog an article and declared that she was not proud of her grandfather, and her grandfather was a publicly respected man. And he had been a prosecutor during Stalin time and must have been involved in state crimes. So writing, "I'm not proud of my grandfather" is something very unpopular and very unusual for Azerbaijan, and maybe it's also she's also ahead of her time, and not only for Azerbaijan.
the interest to reflect Soviet past, okay, I'm almost ready. The interest to reflect the Soviet past is strongly missing and keeps declining. The number 37, the year of the most severe repressions, is just a metaphor, and it's popularized by a rock band and is often used for any police violence. But it doesn't seem to cause real interest to rethink the past and to find out how to prevent such practices in the future. And in some issues, the state politics seems to be even a step forward than the society. So there is a decree about establishing an avenue of monuments for the demolished Soviet monuments. But during my research, I couldn't identify any agents in society. There's no social group behind this initiative which would demand the establishing this avenue of demolished monuments. So regarding all that, I'm a bit skeptical that the word instrumentalization is the right word to describe the practices in Azerbaijan. So, because the collective memory is not just shaped from the government, it reflects also the attitudes of the society and public demand, which is not available. So, Thank you very much. დიდი მადლობა ელნურა და ახლა ვთხოვთ ბატონ ოლივერ რაისნერს რომ გააგრძელოს საუბარი ამ თემაზე საქართველოს კონტექსტის ანალიზით. No, it's on. So yeah, I'm very pleased to be here, and I'm also quite happy for the conference organizers, because I think it's really something memory politics that needs more and more intensive reflection. And this, what I'm going to present you now, is part of a book that I am going to work. It's dedicated to remembering the Soviet past in Georgia. And this part will deal with the role of history and historiography in taming memory. You will see how this is going on, so I hope I can, yeah. So I will have a short introduction, so within 10 minutes, of course, I'm very limited. Conceptualizing historiography in transition and the role of history in memory politics. Then I will describe 3 strategies of nationalization that have been applied since the 1990s or even earlier. Thanks to Georgi Maisuradze, you have seen how the master narrative is working and applied. I'm trying really to focus on the role of the historians here, and then I have propositions, questions instead of a conclusion really for the discussion also this afternoon. So, conceptualizing historiography. It's very important really that we understand what we are talking about. When we are talking about memory politics, we contribute to the principles of historical sense, of creating historical orientation in the broader society, and understanding that is shared, that comes very much from this field of the practice of life. Really, the production of memory and memory politics follows certain functions and interests that we have to understand when we are looking how political actors are applying certain elements, or how they are interpreting or reinterpreting the existing master narrative. Ideally, in a modernized society, history should provide concepts that are really helping to say what is, what makes sense in the terms of a scientific approach towards the past, transforming memories into a narrative that is based on aspects of interpretation, certain theories, methods of research, and forms of representation, so how the story is told by the historian. All of them
underlies certain paradigms, as Thomas Kuhn already described very well, and these paradigms very often are not explicitly discussed. And as we have seen in Georgi Maisuradze's presentation, there is also no awareness of what they are applied by political actors, but without really any questioning. The question is, where are the historians really trying to say, this is bullshit? Yeah, this is something that does not apply to what we know from the sources that came to us. Okay, so I have to move on. So there are certain strategies. This is what should be really researched. So far, unfortunately, we do not have much of it. So from socialism to nationalism. First strategy, renovation, how to regain and present missing and or suppressed historic experiences. Second is reconstruction that tries to establish a clear understanding of order that is very important. So like with the transference of Ilia Chavchavadze from a secular Marxist-Leninist into a religious national one. So from the supranational to the national level. And then I have nationalization, then the attempt really to publish it and to bring it into the broader society through textbooks, history courses, monuments, and so on, really what is a part of memory politics. Yeah, this is from Peter Niedermüller. Really, I think we need such kind of conceptual frame if we want to understand what is the specific of memory politics in Georgia, different from Azerbaijan or Armenia, for example. One concrete example is the standard that was created in Georgian historiography, Sakartvelos Historis Narkovebi, the sketches of history of Georgia, the standard that was describing in 8 volumes the history in the way how Georgian academics wanted to have it presented and how it was approved by the authorities. When we see so, and I looked, and this was the audience, were students, so were academics, were people, researchers, were the target audience of these 8 volumes. In 2004, 2012, we had 2 editions of Sakartvelos Historia, Autre Tomat, in 4 volumes, and we can see, so it's not here with the editors, because they were academicians, and these were the teachers of Marika Lotki-Panidze and so on, who reproduced. Also, you see, it is indicated that they are all academicians. But the target audience here was the broader public. So they tried, and I compared how the structure of the first book was and how it is presented in the book that is published by Litera for 50 lari or something, really, in several thousand copies, that try really to push their interpretation as the only one in Georgian national history to the broader society. So there are 3 objectives according to what I used from Niedermüller, really empowering for a return to a national history of Georgia. So keeping out everything Georgi presented very nice, what does not belong in minorities or interactions, the influence of the Middle and Near East and so on. This all was forgotten in these textbooks. And this is really the one and only history. So there is no dispute about that. There is a possibility to have other interpretations or something like that. No. Liberation from now what was framed as foreign Soviet socialist part. And this Soviet more and more shifted from Soviet to Russian. This is also what has been discussed already, but reproducing from Stalin period a black and white structure, us versus them. The communist world versus the capitalist world. Us, the Soviet Union, them, the United States, and so on. And so this was only put from a supranational level, from an international level, down to the nation-state legitimation. So it should replace one authoritative master narrative by another one, but, as my research showed, without real structural changes. So we can really find that the second book
in its content, all the Marxist terminology was taken out, but the structure was the same. It was well edited, so more apprehensible to a broader audience, and so on. And this is one of the reasons might be the renovation that Georgian historians are relying on a very restricted toolbox that is not so much interested in introducing new approaches in research, but legitimizing the nation and the nation state as an ethnic cultural entity, not as a civic one. Yeah? This is the inheritance, and this is not discussed in historiography. So we find a lot of new sources, but few syntheses that are trying also to recapture how history has been written. A lot of individual new topics show up: Menshevik Democratic Republic of Georgia, especially last year, emigration, church and religion, to a much lesser degree the Soviet period, so that the presentation of the Soviet part is something as a foreign oppression, repression, but having no impact on the social development of this country, on this society. But we have to keep in mind, Georgia was an agricultural society that became industrialized and modernized during the Soviet period. So what was the impact of these changes of modernization in the Soviet period? Silence. Yeah? So we have really very few innovative conceptual approaches. I think Leila will talk about gender history, social history, history of political ideas, how they have been appropriated, and so on. This is still work to be done to pick up or to close the gap with the international research in historiography. So inside the academia, and I really read a lot of Soviet and new materials, Soviet paradigm was discarded, the so-called formation theory, formatsiata theoria, openly rejected, but if you look inside, you see the Georgian nation is conceived as a collective, homogeneous whole, replacing the class from the formation theory. So it shifted the explanatory criteria, were just shifted from the class narrative to the nation narrative. Then we have actors' agency. If I look in both of these history books, there are no actors. Where is the agency? Where are the people that are suffering, that were aging? We have, of course, we have some heroes and we have victims, but we have no social groups that were acting, that developed, and so on and so forth. Totally missing self-reflection. How did the Soviet regime impact on historiography? Instead, we have often personalized approaches, memories, and so on, but not really, I should not say no self-reflection. There were some, but they were heavily marginalized, like also Sovlab today in the historiographical sphere, emphasizing Christian medieval Georgia as a part of Europe, neglecting all these other ones, so interaction with Iran and so on, where is really a huge point that can be really critically reassessed. Of course, we have Oriental studies, but they are also somehow marginalized. And we have very limited internationalization, besides all the announcement we are European and so on. So, but internationalization means really also taking in to a narrative, into an explanatory framework, concepts from outside, and to look really what is the specific of Georgian history. So while we have inside the academia very little progress, if we go outside, we have a lot of new things. Women's history, Tasso Foundation, Böll Foundation, already 20 years ago started with also with biography and history workshops together with Owen. We have Sovlab collecting people's memory and publishing them online, collaboration with archival department, IDFI, Institute for Development of Freedom of Information. Yeah, so we have a lot of new material that is now in
movement, but we do not have new synthesis, a new narrative that could replace this overcome master narrative. And the point is where we have to start discussion is really, why is it that way? Yeah, and if I see you are nodding and Guyana is nodding, so there are similarities in the problems that are here, and they certainly are to some degree related to the past, to the Soviet past here. Yeah, so. Okay, I have to move on. Interestingly, also Nino Kharatishvili's book about the AIDS life that made its story in Germany, so it became popular in Germany, and then only because it was so successful abroad, it became incorporated and translated only 2019 in Georgian, so where you can see a lot of new approaches come in from Georgians living outside. Georgi Maisuradze's book, Sunny Georgia, Zoniges Georgian, also not translated into Georgian yet. So all these issues that are coming outside the established academia in Georgia, outside the society. Of course, all three South Caucasian societies are small societies, and you know each other, and it is very difficult to say something critical about somebody who is your neighbor, so to say, yeah, in your society. Okay, this was the renovation. Then the reconstruction. If there is no history, we are facing the danger that our memories are turning into nostalgia, like in this painting by Levan Chugoshvili, Georgian aristocracy, in the Georgian Art Museum on Rustaveli. Yeah? So, interest agency. So, the imposition of clear understanding of order, I think I do not have the time to go through this. Really, what Ivana Javakhishvili introduced as advocacy science in an article in 1902 to establish Georgian historiography as European historiography, to write scientific, true history, is something really that is still valid today, because the historian himself, I would say, perceives him or herself as a legitimizer of the national past. And then, so what you described, Georgi, it started already in the 19th century, and here I would say Georgia was on the European wave of nation-building processes. So up to 1921, it was really part of Europe. Even if it was at the periphery, but it participated in all these issues. But in the Soviet period, we had a different direction that it took due to the political environment and also the political development in the Soviet Union. The only historian that I found was really critically asking and demanding a critical reflection of the role of historians and historiography was Guram Khoranashvili, an outsider because he defended his dissertation at the Institute of Marxism-Leninism in Moscow, and returned and then was marginalized at the Institute of History, Ethnography and Archaeology, Ivana Javakhishvili History. So he was the only one in the early 90s who tried really to instill some kind of, what did we do there? Until today, besides these articles, I'm very much looking forward if you can name me some others, so I would be very grateful for that, but fear among historians of losing their illusions. But you have also to keep into mind, it's not only about what the historians were writing, what they were saying, but also how they were saying it. Because historian, with the underlining academician, they had a high status. And with the transition period, historians lost this status. And this re-edition of history of Georgia, oh yes, yes, is something, a signal that they are longing for regaining such a status. So when we do research, we need to research about the habitus of the historian and the practice of writing history during the Soviet period. And I'm sure we will find some really treasures that have not been assessed yet because they were sidelined as not in line with the political period.
Okay, I will skip this. There were some disputes in historiography about the interpretation, leaving the national line of explanation and so on. This leads too far. But then in this dispute, this Qoranashvili, who was fighting for critical reflection, was attacking Zaza Abashidze, who was trying a more regional approach to medieval history, where Christian identity was the main marker and not ethnicity. Yeah? Okay, so and the result is what we can see here. Yeah? So if you have a decontextualized history, then your own topic of research really takes on and becomes more and more over-exaggerated as it really was. Yeah? So nationalization, last part, integrative narrative for national identity. Dominant approaches is here really nation as a sole collective actor, us versus them continued, now really very much Georgia versus Russia, individual only as heroes, besides really that there is a lot of new material, oral history, photographs, letters, and so on that really allow for other forms. But we do not have the concept how to transform these materials into a new narrative. And of course, the state that very much relies on this and uses it because it's this kind of memory politics, as symbolic politics, is cheap. It does not have any consequences. So Saakashvili could speak to the Americans praising George Washington, but on the other hand, giving his oath at the grave of David the Builder in Gelati. So he was what we would call code switching, because nobody asked for the consequences. Yesterday I was asking Tamar Karaya about if there was a written policy, because that you could hold the political actors responsible for what they are doing. There is not such a policy. It was, as she confirmed, something very tactical. So really quite obvious. But again, where are the historians saying this is not true? To the opposite. Historians were contributing, writing a new history of Russian-Georgian relations and so on, really filling in, and in that really assuming that they could regain the status that they had during the Soviet period. So, becoming really the sole authority to tell the true past. But this is already not working any longer because we have civil society actors that are challenging it. The only thing is that they say, this is not scientific. So, downgrading its value as a contribution to science, to research. This is something that needs still more research. So in the end, we could say really that historians contribute not to history writing, but to creating, sustaining, and adapting cultural memory. And so it means they are contributing something instead of taming memory and taming the politicians, making use of the past. Okay, so challenges ahead. So we have really this serious problem with the renewal of Georgian historical disciplines, autonomy of historical science is questionable, comparative, inclusive approaches, comparing also the neighboring republics or something like that. So far, not really only focus on the own self point. So the questions for my conclusion, the questions for discussion that I would give really, what are the limitations of contemporary history and historiography in Georgia? Why are there no narratives or synthesis about the recent past? So the most recent, but it's only coming up. How to reconnect with existing sources? How can oral history contribute to a new research agenda about Georgia's recent past of contemporary history? From where should we start to build such a research agenda, and what do we need to start with? What topics to focus on, and who would be willing to contribute to what sense of research agenda? Because if we do not continue, then only we have to rely on the arts, because in the arts, in the cinema, we have much more progressive approach that are thematizing these issues, like Irma Sharikadze's photo series about the dictatorship of ideals, where you can see, so Georgian national symbols are under the flag, and there are other pictures really reclaiming, really very well
presenting this what psychologists call cognitive dissonance. So the coexistence, the ambivalence of different elements without any critical question. And this ambivalence will continue. Okay, so this was my presentation. If you want some more literature and so on, I would only recommend Böll Foundation maybe to translate this book by Anton de Beitz about responsible history, really how we have to be looking into the how. Yeah? So this would be maybe one start. And since Georgi mentioned Borjomi, I have also this nice water polygon that does not exist any longer from Borjomi. Thank you. დიდი მადლობა პროფესორ ოლივერ რაისნერს, რომელმაც 10 წუთით გადააჭარბა და დროს ვერ ვიტყვით, რომ წინასწარ შეფასებული რისკი არ იყო და შესაბამისად პანელისტებთანაც შეთანხმებული იყო ეს ამბავი. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. შემდეგი ჩვენი მომხსენებელი გახლავთ ანა ლოლუა. გისმენთ ანა? ანუ 3 წუთი არ მაქვს მეტი. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, რომ მომეცა საშუალება ძალიან მნიშვნელოვან დისკუსიაში ჩართვისა. ჩემი კვლევა შეეხება ეროვნულ მუზეუმში ისტორიის რეპრეზენტაციის მისი მოყოლის, წარმოდგენის და ინსცენირების ფორმების ცვლილება 70-იანი წლების ბოლოდან 80-იანი წლებიდან ვიდრე დღემდე. და დღეს მე არ მინდა რომ მაინც ჩემს კვლევაზე შევჩერდე, იმიტომ რომ უფრო ვისაუბრებ ოკუპაციის მუზეუმის გამოფენაზე, აქ ამ ტიპის გამოფენებზე და პრინციპში ოკუპაციის მუზეუმზეც უკვე ბევრი მოსაზრება გამოითქვა და ვეცდები რომ არ გავიმეორო ის რაც გუშინ უკვე თქმული იყო. მაგრამ ჩემი ერთ-ერთი ინტერესი კვლევის დასაწყისში სწორედ ეს ერთბაშად გაჩენილი ჰეგემონური ნარატივი იყო, ოკუპაციის ნარატივი და ამ ნარატივის ცენტრში მოქცეული ეს ოკუპაციის მუზეუმი, რომელსაც ასე მოიხსენებენ როგორც მუზეუმი მუზეუმში. ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ საერთოდ ეს გარდამავალი პერიოდის 80-იანი წლების კვლევა იმიტომ გადავწყვიტე, რომ მე ისტორიკოსებისთვის, მეცნიერებისთვის, რომლებიც დისკურსულ ანალიზს იყენებენ როგორც მეთოდს, ასეთი გარდამავალი პერიოდები განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ აქ კარგად ჩანს, სად არის წვეტა. ნელა უნდა ვისაუბრო. სად არის წვეტა და სად არის აი განგრძობითობა, ის განგრძობითობის ხაზი. და ეს კარგად ჩანს პრინციპში ეს წარსულზე დამოკიდებულება ოკუპაციის მუზეუმის გამოფენაშიც და საგულისხმოა რომ ეს არის მუზეუმი, რომელიც მუზეუმშია მოთავსებული და ამ მუზეუმს აქვს თავისი ინსტიტუციური მეხსიერება. გარდა ამისა, მუზეუმის თანამშრომლებს აქვთ ძალიან ესეთი ძლიერი ჯგუფური იდენტობა. ეს არის ასევე ურთიერთობების ქსელი, მუზეუმი არ უნდა გავიგოთ როგორც რაღაცა მონოლითური ორგანიზაცია, არამედ როგორც ურთიერთობების ქსელი, რომელიც დაკავშირებულია სხვა ორგანიზაციებთან. და ამ მხრივ ძალიან საინტერესოა, რომ ვთქვათ, როდესაც ეროვნული მუზეუმი ექვემდებარებოდა მეცნიერებათა აკადემიას ლეგიტიმაციის თვალსაზრისით, მას სხვა სტატუსი ჰქონდა, ვიდრე შემდეგ დღეს, როცა ის ექვემდებარება კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში, როცა გადავიდა. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ არიან ეს აქტორები, რომლებიც ქმნიან ამ გამოფენებს, ვინ არიან კურატორები და რა ორგანიზაციებთან არიან ისინი დაკავშირებული და საერთოდ მათ ბიოგრაფიებს. ოკუპაციის მუზეუმზე ბევრი წერებოდა განსაკუთრებით ევროპეიზაციის კონტექსტში, რუსეთთან დაპირისპირების კონტექსტში, მაგრამ მე უფრო მაინტერესებდა მისი კურატორის, მისი შემქმნელის ბიოგრაფია, მას რა მოსაზრებები ჰქონდა. ეს იყო პოლიტიკური დაკვეთა ლევან ურუშაძე, რომელიც ამ გამოფენის კურატორი იყო მუზეუმში, რეორგანიზაციის დროს მოვიდა როგორც მეცნიერი თანამშრომელი. და ეს მუზეუმი შეიქმნა პრეზიდენტის სპეციალური დეკრეტით, ბრძანებით და სპეციალური სარეზერვო ფონდიდან იყო თანხები გამოყოფილი მის დასაფინანსებლად. თვითონ ლევან ურუშაძის მონოგრაფიებს გავეცანი, რომ დაახლოებით წარმოდგენა შემქმნოდა რატო ირჩევდა ის იმ ექსპონატებს გამოსაფენად, რაც აქ იყო მოთავსებული და თქვათ რატო არა სხვას. და ამ მონოგრაფიებში კარგად ჩანს მისი ანტიპათია, თქვათ სოციალ-დემოკრატების მიმართ, პირველი რესპუბლიკის დამფუძნებლების მიმართ და სიმპათიები ეროვნულ დემოკრატების მიმართ და ეს გამოფენაში კარგად არის ასახული, თუმცა აქ არის საინტერესო, რომ ისევე როგორც ყველა კურატორს და ჩემი კვლევის ერთ-ერთი ინტერესი ეს არის, რომ ზუსტად ამ
კურატორების ინტერესები ვიკვლიო და თუ რა შეზღუდვები აქვთ მათ ამ სამუზეუმო სივრცეში და ასევე როგორ თარგმნიან ისინი ზემოდან წამოსულ ბრძანებებს. ამ მხრივ ძალიან საინტერესოა, რომ ლევან ურუშაძეს ნამდვილად არის შეზღუდული ამ ჰეგემონური ნარატივით, მას უწევს გამოფენის ორგანიზება საბჭოთა ოკუპაციაზე, ამიტომ ის რა თქმა უნდა გვერდს ვერ აულის პირველი რესპუბლიკის დამფუძნებლებს, მაგრამ თუ ერთ კედელზე ვთქვათ რესპუბლიკის დამფუძნებლები არიან გამოფენილები და აქ არის დისკურსი, რომ მათ თავში დაეცათ ეს დამოუკიდებლობა და ის არ იყო ნამდვილად დამსახურებული და მოპოვებული. მეორე კედელი არის კომენტარი, რომ სადაც უკვე ნაჩვენებია ეროვნული მოძრაობა, აქ არის ნაჩვენები ასევე 1956 წლის 9 მარტის მოვლენები, რომელიც აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოვარდნილია და ის არ არის ახსნილი თუ რა ტიპის მოვლენებთან ჰქონდა საქმე და ისე არის მიბმული ეროვნულ მოძრაობას. აქ არის ნაჩვენები 9 აპრილის მოვლენები და ეს კედელი არის ერთი კედელია დიზაინი, მეორე კონტრდიზაინი ის არქიტექტურაში ძალიან ცნობილი ფორმულა არის. ეს ერთი უკეთებს კომენტარს მეორეს, ანუ თუ ერთი დამოუკიდებლობა იყო რაღაცნაირად ისე შემთხვევით მოსული, მეორე დამოუკიდებლობა იყო 9 აპრილის შედეგად სისხლით მოპოვებული. აქ ძალიან ბევრი ისაუბრეს იმაზე, ვთქვათ, მსხვერპლის რეპრეზენტაცია როგორ ხდება ასეთი ტიპის მუზეუმებში. ზოგადად მემორიალური მუზეუმები, რომლებიც სოკოებივით მომრავლდა სოციალისტური სისტემის დაშლის შემდეგ იგივე აღმოსავლეთ ევროპაში და რომლის თარგზეც არის ეს მუზეუმი მოჭრილი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ცოტა ისეთი ცუდი ასლია მუზეუმების, გაცილებით უფრო მცირე და გაცილებით უფრო მწირი, იქ სტატისტიკური მონაცემებიც აღრეულია და ფალსიფიკაციებთანაც გვაქვს საქმე სამწუხაროდ. ასეთ მუზეუმებში აქცენტი კეთდება არა ისტორიული კონტექსტის წარმოჩენაზე, არამედ რაღაც აი შოუს დადგმაზე, თეატრალიზებაზე და დამკვირვებლის გამოცდილებაზე. ჩემი აზრით, აი ასეთი ტიპის მუზეუმები პრობლემურია, იმიტომ რომ იმის განცდა და იმის რეკონსტრუქცია, რასაც მაშინ მსხვერპლი განიცდიდა, არის შეუძლებელი და თქვათ თუ საუკეთესო გამოცდილებები აჩვენებს, რომ ასეთი ტიპის მუზეუმები უმჯობესია მოწყობილ იქნას ისეთ სივრცეებში, რომლებიც იყო უშუალოდ დანაშაულის ადგილები, იმიტომ რომ ეს სივრცეები უკვე მეტყველებენ, ამაზე დამატებით გაფორმება და დეკორაციები და რაღაც სპეციფექტები არ ჭირდება. ამ მუზეუმებში ხდება, ვთქვათ, აი იგივე ამ ოკუპაციის მუზეუმში, მე როდესაც გავესაუბრე მის ერთ-ერთ დიზაინერს, მათ თქვა, რომ იდეა იყო, რომ შექმნილი იყო შთაბეჭდილება თითქოს შედიხარ ციხეში. ანუ ციხის ეს კარებით, გისოსებით და ასე შემდეგ. ანუ მსხვერპლი და ამაზე უკვე გაკეთდა, ამაზე უკვე იყო საუბარი გუშინელ მოხსენებაში, რა თქმა უნდა, აქ არ არის ინდივიდუალური მსხვერპლი, არამედ გვაქვს კოლექტიური მსხვერპლი, მეტიც მსხვერპლთა გარკვეული ჯგუფები არის აბსოლუტურად იგნორირებული, გვყავს მსხვერპლთა ჯგუფის სამღვდელოება, ელიტები, პოლიტიკური და კულტურული ელიტები, მაგრამ არ საჩანს უბრალო ხალხი, რომელიც ასევე ემსხვერპლა რეჟიმს. მოკლედ ეს პრობლემა, რაც აღმოსავლეთ ევროპის მუზეუმებში არის, ამ ტიპის მუზეუმებში არის, გვაქვს ოკუპაციის მუზეუმშიც. ასევე ვთქვათ, რაც წარსულზე დამოკიდებულების კუთხით შეიძლება აქ ვთქვათ, ეს არის რაც პრინციპში საბჭოთა დროის გამოფენებში და ერთ-ერთ ვთქვათ 50-იან წლებში 55 წელს ეროვნულ მუზეუმში მოეწყო გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო საქართველოს ისტორია, როგორც ქართველი ერის ისტორია, ქართველი ერის ამბავი. აქ შტაბეჭდილებების წიგნში ერთ-ერთი სასულიერო პირი აკეთებს ასეთ ჩანაწერს და ეს ძალიან საინტერესო ჩანაწერია, რომ მე აქ დავინახე, რომ ქართველი ხალხი ყოველთვის ამ მიწაზე ცხოვრობდა. ამ გამოფენამ ეს დამანახა. და აქაც ვთქვათ ოკუპაციის მუზეუმის გამოფენაშიც ჩვენ ვხედავთ რუკებს და რუკა თავის სებურად არის, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რუკა ყოველთვის არის რეპრეზენტაცია. ჯერ ერთი ეს რუკა ფაქტობრივადაც გადმოცემით ვიცი, რომ ფაქტობრივადაც არასწორია, მაგრამ მეორე რუკა ყოველთვის რეპრეზენტაცია და ის რაღაც ადგილებს ანიჭებს მნიშვნელობას, მაშინ როდესაც რაღაც ადგილებს ყოველთვის ჩქმალავს. რაღაცას იხსენებს რუკაც და რაღაცას ივიწყებს. და აქ არის ძალიან დიდი აქცენტი ამ რუკებზე, ტერიტორიაზე, ტერიტორიისადმი ქართველი ერის მიჯაჭვულობაზე და ესეც ჩემი აზრით არის საბჭოთა მემკვიდრეობა. ასევე საბჭოთა გამოფენების მემკვიდრეობა არის წარსულისა და აწმყოს აღრევა მუზეუმში. ეს არ არის რაღაც ისტორიულ კონტექსტში ნაჩვენები ამბავი, არამედ აქ შესასვლელში ეკრანზე ნაჩვენებია ადრე თავის დროზე ეხლა უკვე აღარ დღეს უკვე აგვისტოს ომის კადრებია, თავის დროზე ნაჩვენები იყო ვარდების რევოლუციის კადრები, ანუ წარსული და აწმყო აღრეულია ერთმანეთში და ესეც არის საბჭოთა მემკვიდრეობის, აი წარსულზე დამოკიდებულების ერთ-ერთი გამოვლინება.
ეხლა რაც შეეხება მსხვერპლის რეპრეზენტაციას, ამაზე მინდა რომ ჩემი აზრი გამოვთქვა, ვთქვათ, რა არის გასათვალისწინებელი. აუცილებლად, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, როგორ უნდა, ეს არის ძალიან ფაქიზი თემა, იმიტომ რომ ეს ადამიანები განადგურებული იქნენ რეჟიმის მიერ და თუ ვთქვათ სახელმწიფო ფიქრობს რომ პასუხისმგებლობა აიღოს ამაზე, მაშინ გამოდის რომ ეს არის იმ სახელმწიფოს სამართალმემკვიდრე, რომელმაც ეს ადამიანები გაანადგურა და არავითარ შემთხვევაში სახელმწიფო არ უნდა იყოს ერთადერთი დღის წესრიგის შემქმნელი. აუცილებლად მსხვერპლი თვითონ და მისი ოჯახები, ანუ მსხვერპლი ვეღარ ფიზიკურად, მაგრამ მათი ოჯახები უნდა იყვნენ პროცესში ჩართულები. მათ უნდა ქონდეთ თავიანთი აზრი თუ როგორ იქნებოდა უმჯობესი მათი რეპრეზენტაცია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ამ ადამიანებზე, თან უკვე წარსულში და ჩვენ გვაქვს დაღუპულ ადამიანებზე ბოლო სიტყვა, ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა და აუცილებლად უნდა მოусმინოთ მათ შთამომავლებს და რომ არ იქცნენ, ასევე მნიშვნელოვანია რომ არ იქცეს ეს მსხვერპლი ჩვენი რაღაც დაჟინებული ჭვრეტის ობიექტად, არამედ მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, სხვადასხვა დისციპლინის წარმომადგენლები და გათვალისწინებული იყოს აგრეთვე სხვადასხვა ვისკენ არის მიმართული ეს მუზეუმი, ვინ ყავს მას მოაზრებული როგორც დამთვალიერებელი, იმიტომ რომ სხვადასხვა კულტურა, სხვადასხვა ბექგრაუნდის ადამიანი სხვადასხვანაირად მოახდენს ამის ინტერპრეტაციას. თუ ჩვენ გვინდა პირდაპირ ვაჩვენოთ, თქვათ, ეს რაღაცა სისხლიანი მკვლელობები როგორ აღესრულებოდნენ მსხვერპლი, ან რაღაცა ინსცენირება მოვაწყოთ, მაშინ უნდა გვესმოდეს, რომ სხვადასხვა კულტურაზე ამას სხვადასხვა გავლენა შეიძლება იქონიოს და ეს აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ არის წარმოჩენილი როგორც მსხვერპლი, რამდენად ინკლუზიურია ეს, არიან მხოლოდ ეთნიკური ქართველები თუ ასევე სხვა ეთნოსის წარმომადგენლები აქ წარმოდგენილები, ნუ იქ არიან ეთნიკური გერმანელები წარმოდგენილები, მაგრამ ასევე ისტორიის ფალსიფიკაციასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ არასწორ კონტექსტში არიან წარმოდგენილები და ვინ არიან წარმოდგენილები როგორც დამნაშავეები, ესენი არიან მხოლოდ ეთნიკური ქართველები თუ სხვები. და აქვე დავამატებდი რომ გლობალური გამოცდილება და გერმანიის მაგალითი როგორც ერთ-ერთი ესეთი გამოცდილება, რომელმაც იმუშავა, ესე იყო მოყვანილი, თქვათ, გერმანიის მაგალითი, მაგრამ დღეს გერმანიის აკადემიურ სივრცეში არის ამაზე დებატები და ჩვენ სამწუხაროდ ამ დებატებისგან ძალიან შორს ვართ, ჩვენ ჯერაც წარსულში ვართ და სხვა რაღაცების გადააზრებას ვცდილობთ, მაშინ როცა ეს დებატები საკმაოდ შორს არის წასული. დღეს გაკრიტიკებულია ეს განსაკუთრებით ანთროპოლოგების მიერ და მე მგონია, რომ ზოგადად სხვადასხვა დისციპლინების წარმომადგენლების ჩართვა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია. გაკრიტიკებულია ეს მოდელი, იმიტომ რომ როდესაც გერმანია საუბრობს იმაზე, რომ გერმანელმა ერმა მოინანია ეს დანაშაული ჰოლოკოსტის კონტექსტში, აქ უკვე და ვთქვათ, ანთროპოლოგებმა მუზეუმებში ჩაატარეს ეს კვლევები, გერმანელი ხდება ამ მონანიების, ამ სინანულის წარსულის გადააზრების ეთნიზაცია, რადგანაც როდესაც მოდიან მუზეუმებში ემიგრანტების შვილები, მათი წარმომადგენლები, ისინი უკვე თავს არ გრძნობენ ამ გერმანელი ერის ნაწილად, რომელმაც გადაიაზრა წარსული. ჩვენ გერმანელები, რომლებმაც ეს შავიდნენ, ჩვენ გერმანელები, რომლებმაც ეს გადავიაზრეთ, მაგრამ ეს საკმაოდ ინკლუზიური დისკურსი ხდება და ამის კრიტიკული გადააზრება ხდება. ჩვენ, როგორც მულტიეთნიკურმა სახელმწიფომ, ესეც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ვინ გადაიაზრებს, ვინ მოიაზრება ჩვენში, ვინ იხსენებს და აუცილებლად გავითვალისწინოთ ეს თქვათ რა დებატები მიმდინარეობს ამ თემის ირგვლივ იმ ქვეყნებში, რომლებიც სადაც ეს მეხსიერების პოლიტიკა და მის გარშემო მიმდინარე დებატები უფრო შორს არის წასული. და რა შეიძლება დავამატო, აუცილებლად ეს ასეთი ტიპის გამოფენა უნდა იყოს რაღაც კონტექსტში მოქცეული, ის აბსოლუტურად ამოვარდნილია მე-20 საუკუნის კონტექსტიდან და საერთოდ სამწუხაროდ ეროვნულ მუზეუმში მე-20 საუკუნისადმი მიძღვნილი გამოფენა არ არსებობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საბჭოთა ეპოქა არის გაცილებით უფრო გრძელი ეპოქა, ვიდრე იგივე ნაცისტური პერიოდი და დაყოფილია, თქვათ, სხვადასხვა უნდა მოხდეს ამის პერიოდიზაცია და გაანალიზება, რადგან სტალინური ეპოქა თვისებრივად განსხვავდება დესტალინიზაციის ეპოქისგან, თქვათ, და მერე უკვე გვიანდელი სოციალიზმისგან, ეს აუცილებლად უნდა იყოს ნაჩვენები და ასევე მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ გარდა იმისა, რომ კონკრეტული აქტორები გამოიყონ და რატო არ სურთ მათ წარსულის გახსნა და რატო არ სურთ რომ კრიტიკულად გადაიაზრონ, ამის
გარდა აუცილებლად უნდა შეფასდეს სხვა მოვლენა, რამაც გავლენა იქონია იმაზე, თუ რატომ დაივიწყა რეპრესიები და ეს ტერორი საზოგადოებამ, აუცილებლად უნდა შეფასდეს მეორე მსოფლიო ომის როლი, მეორე მსოფლიო ომის მსხვერპლი და ამის გავლენა დავიწყებაზე, უნდა შეფასდეს კოლექტივიზაცია, სხვადასხვა ეს მნიშვნელოვანი მოვლენები არის შესაძლებელი, არ არის მარტო საკმარისი აქტორების როლის კვლევა და ამაში საზოგადოება აქტიურად უნდა იყოს ჩართული. დიდი მადლობა ანა. შემდეგი ჩვენი მომხსენებელი გახლავთ ევია ჰოვანისიანი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პრეზენტაცია იქნება რუსულ ენაზე. Тема, которую я сегодня представлю, это иерархия в советской историографии, то есть каким образом создавалась советская историография. Попробую быть, максимально коротко все это представить, покажу разные уровни, как постепенно создавалась советская историография, как с ней сегодня жить, как ее реконструировать и какие задачи перед нами сегодня стоят. Начну с самого высокого уровня, то есть государственной историографии, а потом постепенно перейду уже к региональной и историографии республик поочередно. Победа революции в октябре 1917 года и приход к власти партии большевиков определили в дальнейшем переход к монопольному господству марксистско-ленинской методологии в исторической науке. Монопольный идеологический диктат оформился не сразу, и только вот в конце 20-х годов постепенно происходило изменение в исторической науке. Это все началось с Академии наук, так как социальный заказ, исходивший от нового строя, ставил перед советской историографией задачу создания новых научных и учебных учреждений, а также и тематики исследований, соответствующей требованиям коммунистических постулатов. От досоветского времени, от дореволюционной России, большевикам осталось очень много архивов, очень много книгохранилищ, специалистов, историков, и нужно было как-то вот всю эту систему менять. И все это использовать, конечно, большевики не могли без каких-то изменений. И поэтому вот все это выросло в то, что постепенно менялась и Академия наук, и университеты, и научные общества, музеи, краеведческие организации, всякие разные научные журналы. Однако перед советским правительством вставала задача не только идеологического воспитания населения в социалистическом духе, также было важно внести интернациональный какой-то подход, и постепенно советский интернациональный пласт истории должен был заменить национальное традиционное мировосприятие. Однако все это тоже очень спорно, потому что в конце 40-х годов постепенно распространяется идея русского превосходства. И создаются соответствующие мифы, и все это реанимировало имперское сознание, особенно в закавказских государствах. Ряду народов, конечно, вообще было отказано в национальной истории, и выстраивается иерархия значимости истории у различных этнических групп, проживающих в стране. Из-за этого, конечно, в Советском Союзе все время происходило беспрерывное переписывание историй, национальных историй, которым были характерны тенденции к героизации, удревнению государственности, про что мы, конечно, слышали прекрасную лекцию утром. И это все, конечно, происходило за счет соседей, создавались пантеоны выдающихся национальных деятелей и так далее. Так и создавалась, конечно, и армянская история. Лучший пример тому раскопки крепости Эребуны в 50-х годах. То есть крепость была обнаружена в 50-м году, очень быстро ее раскопали, потому что нужно было быстро доказать, показать всему Советскому Союзу, что на территории Армении был найден самый древний город.
на территории всего Советского Союза. Конечно, в этих раскопках участвовали не только археологи из Армении, а также, конечно, и из центра. То есть раскопками руководил Борис Петровский, и все это как бы показывало вот именно ту иерархию, что центр как-то руководит тем, как создается локальная история в местах. И это тоже очень важно, как это сразу использовали армянские политики в это время, потому что уже в 1968 году в Ереване с таким грандиозным размахом отмечали 2750-летие Еревана, то есть как бы самого древнего города на территории Советского Союза. Однако, как бы вот чем для меня вот интересна именно советская историография, что она, по сути, являлась самостоятельным научным проектом, потому что в течение нескольких десятилетий создавалась категорически новая история, то есть начиная с каменного века до конца 20 века, как бы был создан огромный такой пласт историографии. И сегодня как бы мы уже 30 лет, ну как бы третье десятилетие, не можем от него никак избавиться, потому что он полностью как бы охватил ту историческую науку, как бы на которую опирается уже историческая наука в постсоветское время. Второй блок, как бы, к которому я хочу обратиться, то есть это второй уровень в иерархии, это региональная историография. Ну, вообще на территории Советского Союза известно, что существовали разные региональные образования, то есть это, например, та же Закавказская конфедерация или Карело-Финская ССР или... Ладно, простите, название забыла. В общем, вот подобные образования, они тоже очень сильно повлияли на создание таких региональных историй. И уже в 1954 году в Баку был организован съезд историков закавказских республик. Там и участвовали, конечно, историки из Москвы. И они обсуждали тему создания общезакавказской истории, и нужно было найти именно истину в этой историографии, найти какие-то общие темы, которые должны были попасть в эту историю. Подобные съезды неоднократно организовывались в Советском Союзе. Следующий подобный съезд был в 1976 году в Сухуми организован. Там уже обсуждалось, что в течение следующего пятилетия подобная история должна быть написана. Однако понятно, что ничего подобного не случилось в Советском Союзе, потому что найти всеобщую истину для довольно разных народов, для очень как бы спорных вопросов, это, конечно, было, ну, как бы это паноптикум. И подобный последний съезд был организован, смешно, в 1988 году, уже в Москве, после того, как уже происходил обмен населением между Арменией и Азербайджаном, и уже после сумгаитских событий обсуждались вот снова вот создание такой вот всеобщей истории региона. И вот как бы, простите. Да, и как бы в этом отношении очень важно понять, что происходит как бы в постсоветское время, потому что после развала Советского Союза довольно много вот организаций, которые вовлечены во всякие региональные диалоги, и даже наша организация, которая тоже как бы имеет свой большой вклад в подобный диалог, категорически как бы поменяли фокус на такую региональную историографию. Подход как бы поменялся, потому что если в советское время искали какую-то всеобщую истину, то сейчас подход другой. Собираются исследователи из разных республик, обсуждают темы, которые
можно показать с разных аспектов, с разных сторон, проанализировать их, может быть, деконструировать, может быть, как-то их перевести на более такой научный язык, то есть уже отказываться от этого советского влияния. Ну и последний пласт, про который я буду говорить, это республиканская историография. Ну и как бы в нем отдельный уровень, конечно, занимает и историография меньшинств, потому что, ну, известно, в Советском Союзе довольно политизация этничности, которая была осуществлена большевиками в 20-е годы, и создание ими иерархического этнополитического административного устроя сделали как бы этнонационализм постоянным фактором внутренней политики на всех уровнях государства. Ну, если, скажем, в 1958 или 1978 годах отдельные союзные республики делали попытки противостоять усиливающейся русификации в регионе, то внутри этих государств отдельные этнические меньшинства вели отчаянную борьбу за самосохранением, сопротивляясь ассимиляционным устремлениям местных республиканских властей. Ну, лучший пример тому это езидское этноконфессиональное меньшинство, про которое вчера Гайне упоминала на территории Армении, потому что во время Советского Союза, конечно, никаких этноконфессиональных меньшинств существовать не могло, и они были как бы автоматически присоединены к этнической группе курдов. И на территории Советской Армении как бы издавались книги на курдском языке, курдская культура всячески поддерживалась центром, ну, то есть Ереваном, ну и Москвой. А езидская культура как бы полностью была скрыта, как бы она никаким образом не проявлялась, и только после развала Советского Союза езиды как бы провозгласили, что они являются отдельной этноконфессиональной группой, и они начали создавать и писать езидскую историю, издавались книги на езидском языке. И вот весь этот процесс очень как бы явно показывает, как иерархия в Советском Союзе именно в смысле историографии создавалась. Среди советских историков важно различать две группы, ведь одни из них представляли именно доминирующее большинство, так называемую титульную нацию, а другая группа — это этнические меньшинства. И в зависимости от самых разных факторов, то есть политической ситуации, особенностей межэтнических взаимоотношений и демографических параметров, все эти интеллектуалы выдвигали и отстаивали определенные версии прошлого, представляющие и оценивающие одни и те же исторические события и процессы далеко не одинаково. Вообще на территории Советского Союза именно в написании историографии очень важное место занимала идентичность. То есть она в прямом отношении имела как бы связь с политикой, с территориальными вопросами, потому что только титульный народ чувствовал себя обладающими всеми правами на территории своей автономии. И, конечно, в этих условиях право на территорию политическое доминирование требовало освещения истории, как уже было в предыдущих докладах об этом рассказано. То есть в этом и состояла вся эта разгадка поистине неутолимого интереса к своему этногенезу, своим отдаленным предкам. Хотя никто не задавался вопросом, какая была идентичность у людей там в Средневековье, или вообще какие маркеры определяли идентичность. Это был языковой маркер или это была религия. То есть очень разные маркеры могли об этом свидетельствовать. Например, лучший пример, как бы на территории Армении, как бы для Армении и Азербайджана, это является албанская история и албанская церковь, которая существовала на территории Нагорного Карабаха, потому что, албанцы как бы себя
идентифицировав, ну, согласно армянской версии, это армяно-говорящее население Нагорного Карабаха, которое было как бы приверженцами албанской церкви. А согласно азербайджанской версии, это именно вот этнические предки азербайджанского народа, которые проживали на территории как бы еще с древних времен. Ну и последний, наверное, пункт, про который я очень хочу рассказать, это цензура и самоцензура в этой историографии, в этой иерархии, потому что там тоже существовала очень конкретная иерархия, потому что система контроля за исторической продукцией существовала как на общегосударственном уровне, так и в отдельных республиках. Она включала не только и даже не столько официальную цензуру, сколько строгую самоцензуру и давление со стороны коллег, ощущавшиеся на самых разных уровнях. Например, если какой-то научный, ну, историографический текст проходил там заседание научного отдела, а потом еще какие-то, не знаю, уровни цензуры в научно-исследовательских институтах, то подобный, как бы последний этап был, конечно, в издательстве, где тщательно выискивали не столько научные ошибки, сколько вот всякие разные политические ошибки. То есть получается, что даже вот вся эта система проверки историографического текста тоже имела вот очень четкую иерархию. Ну, и если как бы все это обобщить и уже постепенно завершить мою презентацию, я бы хотела основные проблемы поговорить в постсоветский период в историографии Армении. Это, конечно, необходимость деконструкции советского историографического конструкта, вот, который так тщательно создавался. Конечно, сегодня у нас стоит эта проблема, от него каким-то образом постепенно отказаться. И, конечно, деполитизация этого текста. Вторая проблема – это историографические войны, которые также очень сильно взаимосвязаны с региональной историей, вообще с подходом вот региональных общих исследований совместно и с азербайджанскими коллегами, и с грузинскими коллегами, и, конечно, ну, то есть нужно желательно создавать, наверное, историографию в диалоге. И следующий пункт – это переосмысление историографии меньшинств, про которые я уже говорила, что на территории Армении проживают разные этнические, не только этнические, этнорелигиозные, этнолингвистические меньшинства, историю которых, конечно, тоже нужно учитывать, когда мы создаем как бы такую общеармянскую историю. Очень остро стоит проблема учебников, языка историографии. Вот этот вопрос очень громко поднимался после революции бархатной в 18 году, что нужно менять язык, вообще нужно менять язык учебников. И я надеюсь, что, в общем-то, мы до этого дойдем. И последний пункт, как бы это больше это больше как вопросы, такое позитивное завершение. Существует ли для нас центр или его больше нету? И осторожно метанарративы, потому что для нас, конечно, основной темой и основной проблемой также остаются метанарративы, потому что тот же метанарратив геноцида, который уже 100 лет как бы надвис над армянской историографией, армянской социальной наукой, который как бы проглатывает все, что как бы проникает вот в науку, потому что все события, которые каким-то образом связаны, убийством армян или, вот, например, события в Сумгаите или убийством
армянского военного в Будапеште, или убийство Гранта Динка, или события в Сирии, на севере Сирии, в городе Кесап, все это как бы отождествляется с метанарративом геноцида. То есть от этого нужно отказываться. Да, спасибо. Наверное, завершу вот таким неиерархическим, мультилингвистическим спасибо. დიდი მადლობა ახლავთ ხოვთ კი ბატონო უბრალოდ ლელა მივაბარემ იქამდე კათედრამდე დიდი მადლობა თარჯიმნებს ასეთ ექსტრემალურ პირობებში მუშაობისთვის ჩვენი შემდეგი მომხსენებელი არის პროფესორი ლელა გაფრინდაშვილი. გისმენთ მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ამ კონფერენციის ორგანიზატორებს ამ შესაძლებლობისთვის, რადგან მოგეხსენებათ, რომ ისტორიის მიმართ, არქივების მიმართ ჩვენს დამოკიდებულებაზე, მით უმეტეს კვლევებზე, რომლებსაც ალბათ თუ კარგად ვაკეთებთ აი ამ პოსტსაბჭოთა ვითარებაში, მაშინ როდესაც სახელმწიფოს არანაირი ინტერესი არ აქვს ამ კვლევების მიმართ და მთლიანად დამოკიდებული ვართ საერთაშორისო ორგანიზაციების და ჩვენი შინაგანი, ასე ვთქვათ, წვების და მოთხოვნილებებზე, ვნებებზე, ამ პირობებში ასეთ კონფერენციებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემი მთავარი შეკითხვა, მე გუშინ უნდა მქონოდა მოხსენება და როგორც თამარმა თქვა, ობიექტური მიზეზის გამო ვერ მოვედი. ჩემი მთავარი კითხვა არის, აქვს თუ არა მეხსიერებას, დამახსოვრებას სქესი და შენახვას, მეხსიერების შენახვას, რადგან არქივებზე ვსაუბრობთ, აქვს თუ არა სქესი. ეს ნამდვილად ასეა, სქესი აქვს, როგორც არქივს, ასევე ზოგადად დამახსოვრებას და მეხსიერებას, ისევე როგორც ლაპარაკს და პრეზენტაციას, ამ ისტორიის და რეპრეზენტაციას. როდესაც მე უნივერსიტეტი დავამთავრე, უბრალოდ უნივერსიტეტის დამთავრება დაემთხვა პერიოდს, როცა საბჭოთა კავშირი დაინგრა. და მე მქონდა არჩევანი, ან წავსულიყავი მეცნიერებაში, ასე ვთქვათ, ფილოსოფიაში და ის რაც ვისწავლე ცოტა გამეღრმავებინა და დამეწერა ისეთი მშრალი რაღაცა ნაშრომი ანტიკურ ფილოსოფიაზე, ან თუნდაც ეგზისტენციალიზმზე, ან წავსულიყავი სამოქალაქო მოძრაობაში. ჩემი არჩევანი სამოქალაქო მოძრაობის სასარგებლოდ გადაწყდა, სამოქალაქო საზოგადოების სასარგებლოდ. ამას კიდე სხვა მიზეზები ვქონდა, მაგრამ ამისთვის არ მოვგაწყენთ ახლა. მთავარი რომ მივიდე აი ამ თემაზე, რაზეც უნდა ვისაუბრო, რა თქმა უნდა, ნებისმიერი მკვლევარისთვის, რომელსაც აინტერესებს ცოცხალი ისტორია და არა მკვდარი რაღაცა ხელშეუხებელი და გაქვავებული, ძალიან დიდ როლს თამაშობს პროვოკაცია. პროვოკაცია ან საზოგადოებრივი დისკუსიიდან, ან რაღაცა წიგნიდან, რომელიც მან წაიკითხა, ანუ ამ მკვლევარს სჭირდება მაპროვოცირებელი იმპულსი. და ესეთი იმპულსი იყო ჩემთვის დებატები, რომლებიც დაიწყო პოსტსაბჭოთა საქართველოში ქალის უფლებებთან დაკავშირებით. ამ დებატებს აშკაროდ ჰქონდა ისეთი არქაული, ჰიმნოგრაფიული სახე. ესე იგი, აუცილებლად ყველა შეკრებაზე, ყველა დებატზე ლაპარაკი იყო თამარ მეფეზე და ქეთევანზე და ხვაშაკ ცოქალზე და კრავაი ჯაყელზე, ან უშორეს ისტორიაზე და არაფერი არ იყო საერთოდ ლაპარაკი საბჭოთა კავშირზე, ან თუნდაც პირველ რესპუბლიკაზე, ან მე-19 საუკუნეზე.
ზოგადად, ხო? და აი ეს იყო მთავარი მაპროვოცირებელი ფაქტორი, რომელმაც დაბადა ჩემთვის კითხვა, სად იყვნენ ქალები მე-19 საუკუნეში, საბჭოთა კავშირში, პირველ რესპუბლიკაში, რას აკეთებდნენ რეპრესიების პერიოდში და ასე შემდეგ. და ყველა ეს პერიოდი ფაქტობრივად ჩემი ინტერესის საგანი გახდა, მაგრამ მოგეხსენებათ, რაზეც თავიდან ვისაუბრე, ჩვენი, ასე ვთქვათ, ფინანსური, რა ვიცი, ყველანაირი ემოციური შეზღუდულობა, მოცალეობა, რომელიც სიბრძნისთვის მოგეხსენებათ ფუნდამენტური რაღაცა, ჩვენ რომ მნიშვნელოვანი რამე გავაკეთოთ, ვიკულიოთ, ამისთვის არ უნდა ვფიქრობდეთ კარტოფილზე, შაქარზე და პამპერსებზე და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ესეც სქესთან დაკავშირებულია, ქალები, მე ამ პერიოდში დედა გავხდი და ბუნებრივია, რომ ჩემი, ასე ვთქვათ, მთავარი დანიშნულება იყო პამპერსები და ბავშვების მოვლა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს წყვეტა ნამდვილად აი ამ ჩემს კვლევაში იყო და ეხლა ცხადი არ დავიწყებ შეფასებას, რომელი ჯობია. ესე იგი მეცნიერული კვლევა თუ პამპერსების გამოცვლა, ნუ ეს არის რაღაცნაირი, ასე ვთქვათ, რუტინა, რომელშიც ადამიანები, ქალები განსაკუთრებით ვართ ჩართულები. და აი როგორც კი მიუახლოვდი მე-19 საუკუნეს, მე აღმოვაჩინე ძალიან ბევრი ქალი და მათი მნიშვნელოვანი 90% აბსოლუტურად შეუსწავლელი. აქ ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, აი ოლივერმა გაუსვა ხაზი, რას ვსწავლობთ და როგორ ვსწავლობთ, ხო? ესე იგი, ამიტომ ჩემთვის ნამდვილად იყო ამოცანა, ეხლა ეს მე-19 საუკუნე დიდია, ხო? და ქალები ბევრი არიან, მაგრამ სად ვისწავლო, აი სად შევისწავლო ესე? ბუნებრივია საჯარო ბიბლიოთეკა, სადაც დავიწყე აი ამ კატალოგებში ძებნა მათი სახელების, გვარების. ნუ ესე იგი ძალიან ცნობილ ადამიანებზე, რა თქმა უნდა, ეკატერინე გაბაშვილი, ანასტასია თუმანიშვილი, რაღაცა წიგნები არის, კვლევები არის, მაგრამ ცხადია, ეს არის მათი როგორც მანდილოსნების კვლევა, ხო? აი რაც თქვი, ჰეროიზაციასთან დაკავშირებით, ხო? ესე იგი, ვინ იკვლევს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაზეც ოლივერმა ილაპარაკა. ძირითადად ჩვენ უნდა ვუმადლოდეთ ამ დამსახურებული ხალხის ნათესავებს, ძირითადად იკვლევენ ნათესავები და მოწაფეები, ანუ აი ეს რაც ჩვენ გვაქვს, ნაკლოვანია, როგორია, ამას არ აქვს ნიშნობა, რაც ჩვენ გვაქვს სწორედ აი ამ ნათესავების დამსახურებით. და აი ამ ნათესავებშიც ქალებს აქვთ ძალიან დიდი წვლილი შეტანილი. მაგალითად, იგივე ილია ჭავჭავაძის შესახებ, რაც წყაროები არის, ხო? ხელნაწერთა ინსტიტუტში, ლიტერატურის ინსტიტუტში, ცენტრალურ არქივში, ამის უდიდესი დამსახურება ამაში აქვს მის მეუღლეს ოლღა გურამიშვილს. ჩვენ მაგალითად ვნახავთ ოლღას, უკაცრავად ილიას წერილებს ოლღასადმი, მაგრამ ოლღას წერილები ილიასადმი არ არის. ესე იგი, შეინახა ეს ყველაფერი ოლღამ, მაგრამ ნუ ილიამ დაკარგა, დახია, რა ვიცი, არ მიანიჭა მნიშვნელობა. ასევე არის დიმიტრი ყიფიანის შემთხვევაში, ხო? თუ რამე გვაქვს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მისი რძლის და ქალიშვილების და რძლის განსაკუთრებით ნინო ყიფიანის დამსახურება. და ჩვენ რო მისი ხელნაწერების, წერილების, თქვათ, მისი მიმოწერის, სხვადასხვა გამოჩენილ ადამიანებთან მასალები გვაქვს, ძალიან დიდი წვლილი აქვს ქალებს, ანუ ნათესავ ქალებს შეტანილი ამ ყველაფერში. ამ არქივებზე მუშაობისას ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შესწავლის პოლიმეთოდურობას. ანუ ჩვენ არქივზე მუშაობისას არანაირად არ გვარგია თუნდაც ერთი თვალით წაკითხვა.
აი ხა თამარს ვეუბნებოდი, ესე იგი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ჩვენ განსაკუთრებით 30-იანი წლების, აი რეპრესიების, რაზეც გუშინ მინდოდა შედარებით ვრცლად მესაუბრა, 20-იანი წლების ჯერ ერთი რეპრესიები არ არის მხოლოდ 30-იანი წლები. ეს არის 20-იანი წლები და სხვა შორის არის 10-იანი წლებიც. ანუ პირველი მსოფლიო ომის პერიოდი და განსაკუთრებით ამ პერიოდში რეპრესიები ეხებათ ეთნიკურად არაქართველებს, ანუ დამსახურებულ ქართველებს და მათ შორის გერმანელებს. და ეს არის განსაკუთრებით ჩემთვის პირადად ეხლა ძალიან საინტერესო არის ეს პირველი მსოფლიო ომის პერიოდი და დასრულების პერიოდი, რა თქმა უნდა, უკვე რესპუბლიკასთან მოახლოვებული პერიოდი და ამას აქვს თავისი სპეციფიკა და აქაც არიან ქალები, ძალიან საინტერესო ქალები, როგორც აკადემიური სფეროდან, ასევე ისეთი რიგითი მოკვდავი გერმანელი ქალები. ხო, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ფოტოები მაგალითად, აი ისევ მეთოდებზე, ფოტოები ძალიან საინტერესო არის. არქივებში ფოტოების, აი მაგალითად 20 ადამიანი ზის, ხო? აქედან 4 არის ქალი. 16 მამაკაცი იდენტიფიცირებულია, 4 ქალი არ არის იდენტიფიცირებული. და არც წერია, ვთქვათ, ამ სფეროს არის მწერალთა კავშირის წევრები, ვთქვათ, ხო? მამაკაცების გვარები წერია, სახელები, ქალების არ წერია. არც ის არ წერია, რომ ეს ქალები იქ მუშაობდნენ. ამიტომ აი ამის კვლევას, ვთქვათ, კიდე უნდა ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ იდენტიფიკაცია გააკეთო ვინ არიან. ასევე დაწერილ კულტურაში როგორ არიან რეპრეზენტირებული, ანუ წიგნებში როგორ არიან რეპრეზენტირებული ქალები, ხო? მე მაგალითად 19 საუკუნეში რომ მეცხოვრა, ვიქნებოდი გაფრინდაშვილის ასული. და თქვენ ჩემს სახელს ძალიან დიდი ალბათობით ვერ იპოვიდით, რა მერქვა მე. ან ვიქნებოდი გაფრინდაშვილისა, რომლითაც თქვენ მიხვდებოდით, რომ მე ქმარი მყავდა გაფრინდაშვილი. და ჩემს პირველ გვარს, ანუ ქალიშვილების გვარს დიდი ალბათობით ვერ იპოვიდით. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იგივე ძალიან ცნობილ ადამიანებთან დაკავშირებული ბიოგრაფიების წერისას, რომ ჩვენ ვიპოვოთ ამ ადამიანების დედები. ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცა ვიცით მამებზე, ცნობილი ადამიანის, მაგრამ დედების შესახებ არაფერი არ ვიცით. იქაც წერია ისე სხვათა შორის მოიხსენიებენ, რომ ეს აგიაშვილის ქალი, რომელიც კარგად მღეროდა. რამდენიმე ქალზე შედარებით უფრო სიღრმისეული კვლევა მაქვს გაკეთებული და აღმოვაჩინე, რომ გარდა იმისა, რომ მღეროდა და ხაჭაპურს აცხობდა, იყო მაგალითად განმანათლებელი, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების რამდენიმე ფილიალის ხელმძღვანელი. აღმოვაჩინე, რომ იყო ერთ-ერთი პირველი დრამატურგი ქალი, რომელიც წერდა პიესებს და ისტორიოგრაფია მის დაიმახსოვრა მხოლოდ როგორც კარგი მომღერალი, ხო, გიტარაზე კარგად და ამ პუბლიკას ართობდა. ამიტომ აი ასეთი ნიუანსები კვლევისას არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ქალების ისტორიის, ანუ ეგრეთ წოდებული her stories რეკონსტრუქციისთვის ჩვენ გვჭირდება წყაროთა, მეხსიერებათა, მრავალფეროვან მეთოდთა, კვლევის მეთოდთა მრავალფეროვნება. ძალიან ცნობილ ქალებთან დაკავშირებითაც კი. მაგალითად ეკატერინე გაბაშვილი, რომელიც ჩემი აზრით არაფრით არ ჩამოუვარდება ილია ჭავჭავაძეს, თუმცა ის ეხლა ამ ტიპის კონფერენციებზე თუ მოხდება ნარატივში, თორე ის ეხლა ძალიან მაღალ დონეზე და იმაზე შეიძლება არ მოხდეს, ხო? საერთოდ ვინ იყო და მით უმეტეს ილია ჭავჭავაძესთან გაიგივება შეიძლება ვიღაცამ შეურაცხყოფად ჩათვალოს. ჩვენ არა გვაქვს ტექსტი, ვთქვათ, იმას თან დაკავშირებით, როგორ მონაწილეობდა ეკატერინე გაბაშვილი ნაციონალურ ნარატივის შექმნაში. და ვთქვათ, სად იყო ის, როცა მოხდა ნაციონალური ნარატივის ინტერნაციონალიზაცია. ხო? რა დებატი იყო პირველი რესპუბლიკის დროს ან პირველი რესპუბლიკის შემდეგ, სად იყვნენ ქალები ამ ნაციონალურ ნარატივში და დაუპირისპირდნენ თუ არა ისინი აი ამ ისტორიის, საქართველოს ისტორიის ინტერნაციონალიზაციას. და ასეთი დებატი ნამდვილად იყო
ქალები, მაგალითად კატო მიქელაძე ეწინააღმდეგებოდა ქალთა საკითხის ინტერნაციონალიზაციას. მაშინ, როდესაც ქალების უმრავლესობა დარჩა ამ ნარატივში. და ასეთი ქალები სხვაებიც იყვნენ, მაგრამ კატო მიქელაძე ყველაზე მონუმენტურია და დაწერილი სახით ჩვენ შეგვიძლია ამის დამტკიცება, ხო? არა მხოლოდ თქვათ რაღაცა მიმოწერით და ისე ჩვენი მიხვედრით სხვა სტატიებიდან გამომდინარე, არამედ პირდაპირი ტექსტით ის ეწინააღმდეგება ქალთა საკითხის ინტერნაციონალიზაციას, რომელიც ბევრად ადრე დაიწყო სხვათა შორის, ვიდრე საქართველო გაწითლდებოდა. ანუ ბოლშევიკების შემოსვლამდე ბევრად ადრე დაიწყო ეს ინტერნაციონალიზაცია. ამიტომ აი ასეთი და რა თქმა უნდა რეპრესიების პერიოდი მთავარი კითხვა არის, რომ რეპრესიებს ასევე აქვს თუ არა სქესი. ანუ ხო არ მოხდა ქალების რეპრესირება სხვაგვარად. სად იყვნენ ქალები ამ რეპრესიების პერიოდში. აღმოჩნდა, რომ რეპრესიები იყო პატრიარქატი, როგორც პოლიტიკური პატრიარქატი, რომელიც ძალიან დამეგობრდა კულტურულ პატრიარქატთან. ანუ ამ ორ რეპრესიას ქალები განიცდიდნენ თანაბრად. ესე იგი, ისინი განიცდიდნენ როგორც პოლიტიკურ რეპრესიას, ასევე განიცდიდნენ კულტურულ რეპრესიას და ამის შესახებ არის მე გუშინ მინდოდა რომ წამეკითხა საფო მგელაძის არაჩვეულებრივი ტექსტი, რომელიც მან წარმოთქვა 1932 წელს უკვე შექმნილი ჩამოყალიბებული საბჭოთა მწერალთა კავშირის ყრილობაზე, სადაც მამაკაცები ძირითადად აქებდნენ ერთმანეთს, ორადორი ქალი იყო კატო მიქელაძე და საფო მგელაძე, რომელიც დაუპირისპირდნენ აი ამ ალიანსს და ასე ვთქვათ, დაწოლას ბოლშევიკებთან და დაისაჯნენ კიდევაც შესაბამისად, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ტექსტი იმ აზრით, რომ ერთი მხრივ საუბრობს პოლიტიკურ რეპრესიაზე, როგორც პატრიარქატზე და საუბრობს კულტურის მხრიდან, მამაკაცური კულტურის მხრიდან ქალების შევიწროებაზე და იგნორირებაზე, როგორც რეპრესიაზე და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა პროფესორ ლელა გაფრინდაშვილს. ახლა ჩვენ შეგვიძლია ესე გადავიდეთ კითხვებისა და პასუხების რეჟიმზე. სამწუხაროდ დიდი დრო არ გვაქვს, ამიტომ ერთ რაუნდს კითხვებისას მივიღებთ. ხელი აწიეთ თუ შეიძლება რომ მიკროფონი თქვენთან მოვიდეთ. აი ლილია პირველ რიგში არის ქალბატონი თუ შეიძლება და მეორე რიგში ასევე დიდი მადლობა. ეს სათითაოში და თუ ჯერ ერთს ვკითხულობთ, მე ესე რაუნდია და მე მეორე, შემიძლია ყველას დავუსვე. კარგით. დავიწყებ პირველი მოხსენე, ყველას მინდა კითხავთ. დიდი მადლობა პირველ რიგში, მართლა ძალიან საინტერესო იყო და ბევრი, ასე ვთქვათ, ანალიზისკენ პროვოკაციას იწვევს. პირველი, ბატონო ნინო სიმონიშვილი ხელმოწმე. პირველი შეკითხვა არის რა ენაზე? ალბათ ქართულად ვიკითხო, ხო? თუ ხო. ხო, თქვენთან ამას კითხო, თქვენ ამბობთ, რომ სტალინისადმი რა ქვია, დაინტერესება იყო არა 30-იანი წლების ბოლოს და არქივების გახსნა. ბოლომდე არ ხდება თუ რა. ეს აზერბაიჯანი მაინც სპეციფიური შემთხვევაა, ხომ არ არის დაკავშირებული? ძალიან საინტერესო, მე როგორც ხელოვნებაცოდნე გირჩევთ ნახოთ ხალიჩების წარმოება იმ პერიოდის, სადაც სტალინი ძალიან ხშირად არის გამოსახული ძალიან საინტერესო ეთნიკურ, უკვე აზერბაიჯანული ნიშნებით და ძალიან გამოგადგება. მაგრამ მისი ბაქოში მოღვაწეობა ხომ არ იყო ერთ-ერთი სტიმულატორი ამ ინტერესის, ხო არ შემორჩა ის თაობა, რომელიც მასთან ერთად ძალიან დიდი როლი ჰქონდა ბაქოში სტალინის მოღვაწეობას, ხო? შესაძლებელია აი ამანაც გამოიწვია ეს ერთი და მეორე შეკითხვა მაქვს ესეთი გეიდარ ალიევის ფიგურა, ესე იგი, ასეთი მნიშვნელოვანი საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენელი და განსაკუთრებით უშიშროებასთან დაკავშირებული. რამდენად შესაძლებელი შეიძლება იყოს აი ამ კონტექსტში, თქვათ, არქივების ასე გახსნა, სანამდე ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია არის და მიყვება. ძალიან საინტერესო პერსონაჟია თავად, ძალიან ცალკე შესასწავლი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არქივების გახსნა ალბათ ცოტა პრობლემატურია. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო. შეიძლება ყველას დავუსვათ თითო-თითო პატარა შეკითხვა.
აი განსაკუთრებით მინდა აი ხებსაც მინდა რომ მივცე საშუალება რომ კითხები და ერთი კითხვა დასვით სხვა პანელისტებთან. მე მინდა განსაკუთრებით სხვებთანაც გქონდა, მაგრამ თქვენთან ამაქვს შეკითხვა, იმიტომ რომ შეკითხვა კი არა, მაგრამ უფრო კომენტარი მინდა გავაკეთო. ძალიან საინტერესო და საჭიროა რომ თქვენ მუზეუმს აი ასე აანალიზებთ. ოღონდ ბევრი რაღაცა წახნა გაქვს, რომელიც ალბათ უნდა გაითვალისწინოთ, ხო? პირველი ის, როდესაც ამბობთ, რომ დაქვემდებარებული იყო ეროვნული მუზეუმი, მეცნიერებათა აკადემია, ეს არ იყო ეროვნული მუზეუმი. სიმონ ჯანაშიას მუზეუმი იყო დაქვემდებარებული და ამჟამად ეროვნულ მუზეუმში ბევრია გაერთიანებული და ეს. მეორე, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ეს წარსული ნარატივი ან კომუნისტური ნარატივია ექსპოზიციებში, პირიქით მე მეჩვენება ზუსტად გიორგისაც შევახსენე, რომ შედიხართ ამ ზეზვამზიას ფონის აი ესეთი ის არის, აი ის ნარატივია, რომ ჩვენ პირველი ევროპელები ვიყავით და მთავრდება რამ დაგღუპა მეოთხე სართულზე. ანუ ძალიან ერთმანეთთან კავშირშია და რაც შეეხება მე-20 საუკუნეს, ზუსტად იმიტომ რომ ეს ეროვნული მუზეუმია, მე-20 საუკუნე ამჟამად გალერეაში არის გამოფენილი. თუმცა ეს აი ამას თუ გაითვალისწინებ ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ ხელოვნება წოდე ამანალის აი ამ პატარა კონტექსტში ვერ გააკეთებს. უბრალოდ არ დაეშვება რომ გააკეთოს და საჭიროა გარედან დანახული და იმის გათვალისწინებაც რომ რამდენად სწორი იყო ეს გაერთიანება, რომელიც სმითსონიანების ამერიკული ასე ვთქვათ ინსტიტუციონალური მოდელი იქნა გადმოტანილი და მთავარი ადვაიზორი, ანუ ასე ვთქვათ მრჩეველი იყო გერმანიის პრუსიის კულტურული მემკვიდრეობა, ხო? ძალიან საინტერესოა. აი ეს უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად. დიდი მადლობა, თუ შეიძლება მიკროფონი გადააწოდეთ უკან. ვისაც სურვილი გაქვთ კითხვის დასმის, თუ შეიძლება ხელი აწიეთ. ნუ მე დღეს მე ორჯერ წარვადგენ ჩემ თავს, მე გახლავთ გიორგი ვარამაშვილი. ქალბატონო ლელა, თქვენთან მექნება შეკითხვები. ყველა ვიცით, რომ დედაენა დაწერა იაკობ გოგებაშვილმა, მაგრამ კულისებიდან ისმის, რომ ეკატერინე გაბაშვილს ეკუთვნის ეს და მე ან მაკეტი მაინც რაღაც ამის მაგვარია ეთქვა. დიდი მადლობა გიორგი კითხვისთვის. უკაცრავად მეორე შეკითხვა მაქვს, ანუ რა თქვენ ახსენეთ პოლიტიკური და კულტურული მსხვერი და მე მახსენდება ამასთან დაკავშირებით ნაზი შამანაური და ნუცა ღოღობერიც, ანუ პირველი ასე ვთქვათ საბჭოთში მოახვედრეს და მეორე რო და გადაიღო ფილმი უჟმური, ანუ ფილმი გადაღება აუგზალეს საერთოდ და თქვენ კიდე თუ გაახსენებთ კონკრეტული სახელები ამასთან თუ შეიძლება რომ გითხრათ. დიდი მადლობა გიორგი, დავითი არის რიგში და თუ შეიძლება გაიანეს მიუტანეთ მიკროფონი აი შუა რიგში. გისმენთ დავით? დათო ჯიშკარიანის სოვლაბიდან ქალბატონ ელნურასთან მაქვს შეკითხვა, ერთი შეკითხვა ორი ნაწილით. 1955 წელს მირ ჯაფარ ბაგიროვის პროცესი, რომელიც იყო ბაქოში, ნახევრად დახურული, მის თანამოაზრეებად უმეტესობა გასამართლებულების იყვნენ ეთნიკურად არააზერბაიჯანელები, გარდა თავად მირ ჯაფარისა. მე მაინტერესებს აზერბაიჯანის კოლექტიურ მეხსიერებაში არის თუ არა საუბარი ამ სასამართლო პროცესზე და ძალიან ტექნიკური დეტალი ამ სასამართლოს მასალები და დაკითხვის საქმე გამოცემულია აზერბაიჯანულ ენაზე, მაგრამ არ არის რუსულ ენაზე გამოცემული და ეს რითი აიხსნება, იმიტომ რომ თუ საიდუმლოა, მაშინ ორივე უნდა იყოს საიდუმლო, იმიტომ რომ მოპოვება ამ საქმის ძალიან რთულია. ბოდიში შეიძლება არ იყოს პირდაპირ თქვენთან შეკითხვა, მაგრამ ძალიან მიჭირს ამ პასუხებზე შეკითხვაზე პასუხის პოვნა, ამიტომ ყველასთან ვცდილობ რომ დავსვა. დიდი მადლობა და ბოლო კითხვა თუ შეიძლება გისმენთ? Actually, I have two questions to different participants, if I may. The one to Oliver, it is about the renovation approach to the history. And if I'm not mistaken, you said that there is some kind of replacing the class with nation in this kind of, among these historians. And what is the, I think there is some kind of cognitive dissonance within this approach also, because how you can solve, or is there any discussion between historians how in this case they can explain that the nation of Georgian was earlier before than any Soviet period was starting, I mean the medieval history and so on. And at the same time you said that there is the top of process nation building and which is ended
with the Georgian nations. So, because this is very new for me as a historian discussion, that's why I'm interested in how they solve this kind of cognitive dissonance in this case. And regarding Evia, may I have, maybe it is more comment than a question. Я думаю, что у меня просто скорее комментарий, это по поводу того, что, наверное, постсоветский период, особенно в случае Армении, имеет смысл включать в дискуссию не только позицию историков, которые работают в Армении, но и позицию историков, которые работают извне, поскольку их дискуссия, армянских историков в различных, например, американских или европейских университетах, поскольку их дискуссии сильно влияют на дискуссию в Армении в определенной степени, если даже не сильно, но тем не менее они присутствуют в социальной науке. И здесь очень интересно, потому что локальные разные диаспоральные группы, они реагируют на позицию своих историков, и вот проблему сохранения идентичности меньшинства в диаспоре, которая для них является проблемой, они переносят эту дискуссию тоже в свою очередь в Армению. То есть мы здесь имеем двойное влияние общины и профессионального сообщества. И это два противоположных абсолютно влияния, которые имеют совершенно разные цели. И здесь очень важно иметь в виду, что действительно история – это настолько ангажированная наука, что это не столько наука с позиции прошлого на какое-то развитие, а скорее всего это влияние сегодня на прошлое. И поэтому дискуссии по другим вопросам больше влияют на политику памяти или историков. Это по поводу курдов мы прекрасно видим, как участие в апрельской войне и курдского населения в 2016 году, я имею в виду 4-дневная война, где погиб один из курдов, тоже военнослужащий, он поменял дискуссию среди не просто населения, не просто публичную дискуссию, но даже историков, как перейти от идеи этнической нации к гражданской нации. Это хорошо отразилось в армянском языке, где только по этому поводу впервые появилось изменение с перехода хай к хаястанции. Это типа как русский к российскому. Вот приблизительно с такими параллелями. То есть это очень интересно посмотреть, как вот настоящее влияет на историографию, и влияние меньшинств тоже здесь имеет большое значение. მადლობა აუდიტორიას საინტერესო კითხვების და კომენტარებისთვის. იგივე თანმიმდევრობით მე ყველა მომხსენებელს მინდა ახლა მივცე თითო წუთი იმისათვის, რომ უპასუხონ მათთვის სპეციფიურად დასმულ კითხვებს ან კომენტარებს, ან გააკეთონ სხვა ზოგადი შემაჯამებელი კომენტარი. გისმენთ ელნურა, თქვენთან ორი კითხვა იყო დასმული. Thank you for your remark about carpets. I will take a look on them. And about Stalin in Baku, it's a very popular topic right now. And as you know, he spent also several months in a jail in Baku, but unfortunately this building is demolished and it will not be a site of memory. Stalin's time in Baku is also very popular in context of his friendship or his contact to Mehmed Emin Resulzadeh, the former chief of Musavat Party and founding father of Democratic Republic, 1918. And this story about his hiding Stalin in a mosque where Resulzadeh's father was a priest or serving the mass. It's also one of the most popular issues, and some people think, oh, he should not hide him and not rescue him, not prevent his prosecution by Tsarist officers. But it's also a discussion about Stalin's revenge to Resulzadeh, hiding him from Soviet prosecution in the 20s and inviting him to Russia, and so rescuing him from dying. So Stalin is popular in case of these relationships with Resulzadeh.
Heydar Aliyev's work as Soviet officials or in Soviet authorities, it's one of the aspects maybe why archives should not be expected open and made public very soon, but even without this aspect, you don't find many actors in the society of Azerbaijan who want it now. Also, also some other politicians like Elchibey were against opening and making public these archives. Regarding the Bagirov's process, as far as I know, the documents are only in Azerbaijani. It's published. It has been published, but as far as I know, no Russian or other languages are available yet. Sumbatov, Topuridze, and Beria are also very often mentioned if people talk about Bagirov's guilt, and most of historians write that it was a bit. He was not very independent. He was just a marionette on hands of Sumbatov, Topuridze, or Beria regarding such crimes which had been conducted by him. So externalization of guilt of Bagirov is one of the popular aspects there. Yeah. I think it's. But the question was why the archive is not available to public in Russian language. I think it has that was the question, no, right? no one, as far as I know, it has not been translated and not published. Maybe it was not enough. Maybe it's better to look also in archives in Russia. Maybe there is some documents about it, but I didn't see him because it was not the scope of my research. დიდი მადლობა ბატონ ოლივერი არის შემდეგი ძალიან გთხოვთ რომ ძალიან მოკლე კომენტარი გააკეთოთ იმიტომ რომ მართლა გადავაცილეთ ყველანაირ დროს. Okay, so on renovation strategy, I'm very grateful to your presentation because you show this layering of historiography, and during the Soviet period, the civic element was with the Sovietsky narod, Soviet nation, and after independence, so then the ethnic element was folklorized, depoliticized in the Soviet period, but with the end of the Soviet Union, then really because the center was away, the political power shifted from Moscow to the Republican capital, and then we had the start of the politicization of ethnicity, because this was the established habitus form that was easily to be adapted. Yeah? So, but the point is that based on the primordialization policy before in historiography, so the titular nation was represented in the Republican historiography and not the minorities and the others and so on. So it means then really this became an ethnic history. It was already before. You showed very nicely all the attempts that failed to create a regional history. Council of Europe would have saved a lot of money in the late 1990s with the Tbilisi initiative if they would have a closer look into the historiographic tradition that there were attempts by the Soviet Union to overcome this national. So they realized that something was going out of control and tried. But the only regional history that they successfully implemented was the history of the North Caucasus. The South Caucasus, the three republics, but because these were much less important, so-called not republics, Soviet republics, but Sovietsky Oblasti and Autonomные Respubliky, so much lower in the, and much less leverage. But once the roof of a supranational state fell away, then these historiographies became the armament of so-called ethnic conflicts in Nagorno-Karabakh, in Abkhazia, and so on, because they were easily to be used by political actors. And the historians played with them. ვეცდები რომ მოკლედ ანუ თქვენს კომენტარს გამოვხმარო პირველ რიგში დიდი მადლობა კომენტარებისთვის. რაც შეეხება პირველ კომენტარს, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე ფიზიკურად რო არ მქონდა რომ ესე მუზეუმის ისტორია გამეშალა მე-19 საუკუნიდან მოყოლებული, მისი ფორმა და სტრუქტურა ძალიან შეიცვალა.
უბრალოდ მე მინდოდა მეჩვენებინა თანამშრომლების პერსპექტივა, ისინი დღეს საკმაოდ ესე მტრულად არ ვიხმარ ამ სიტყვას, მაგრამ არ მოსწონთ მოკლედ ექსკურსია ძღოლებსაც არ მოსწონთ რომ უწოდებთ ამ ტერმინს, მათ სურთ ყოველთვის დაუძახო მეცნიერ თანამშრომელი და ეს არის მეცნიერებათა აკადემიასთან მათი მიკუთვნებულობის გამო და ეს აბსოლუტურად სხვა ეს რა თქმა უნდა ცვლის პერსპექტივას. დიახ, ამ შემთხვევაში გულისხმობ სიმონ ჯანაშიას ეროვნულ მუზეუმს, იმიტომ რომ დღეს უბრალოდ ეს სახელწოდება აქვს და არ ჩავედი ამ სიღრმეებში, იმიტომ რომ დრო არ მქონდა ფიზიკურად. რაც შეეხება მეორე კომენტარს, გეითანხმებით, რა თქმა უნდა, ბევრი რამ შეიცვალა, მაგრამ ფორმის და შინაარსის ამბავი უფრო მგონია, მე ვთვლი, რომ შინაარსობრივად შეიცვალა, მაგრამ ფორმა დიახ, ექსპონირების ფორმები მგონია რომ ბევრი რამ გადმოყვა იქიდან. რაც შეეხება კიდე მესამე კომენტარი იყო რომ მე-20 საუკუნე უკვე არის წარმოდგენილი სხვაგან, მე ამაში არ გეთანხმებით, მე ვთვლი რომ დღეს სიმონ ჯანაშიას მუზეუმის ფარგლებში აუცილებლად უნდა იყო ეროვნულ მუზეუმში აუცილებლად უნდა არსებობდეს სივრცე მე-20 საუკუნისთვის ეს ცოტა გავს კომენტარს რომ ვთქვათ აი ტერორის სახლში რა საჭიროა ჰოლოკოსტის ისტორიის მოყოლა, როდესაც ამისთვის არსებობს მუზეუმი, რა თქმა უნდა საჭიროა, იმიტომ რომ მე-20 საუკუნე საქართველოს ისტორიის და ზოგადად ისტორიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და ეროვნულ მუზეუმს ზოგადად ამ კუთხით პრობლემები აქვს, იმიტომ რომ აქ არ არის რაღაცა ერთიანი ნარატივი და ძალიან ფრაგმენტირებულია და საერთოდ ცოტა ჭირს აზრის და კონცეფციის შესახებ იდეა არ გექმნება, მოკლედ როგორც დამთვალიერებელს. დიდი მადლობა. ევია, გისმენთ? Да, несмотря на то, что Гайна сделала в основном комментарии, хотя у меня есть некоторый ответ на эти комментарии. Да, конечно, я согласна, что диаспора очень сильно влияет, именно последние годы очень сильно влияет в научном отношении на и армянскую историографию, антропологию в частности. Да? Однако для меня мои основные исследования в сфере миграционных исследований и диаспоры показали, что в Армении мы часто не задаемся вопросом по национальности, кто мы, потому что в обычной жизни это нам не нужно, мы об этом не думаем, не говорим до того момента, пока в школах нам что-то не рассказывают, или в вузах, или там, не знаю, из государственных каких-то служб, которые должны считать количество населения, нас не спрашивают, а кто вы по национальности, кем вы себя считаете. А в диаспоре это наоборот, сразу этот фактор национальности, он проявляется, потому что ты живешь в другой национальной среде, другой этнической среде. То есть понятно, что это очень сильно работает. И на историографию, конечно, это очень сильно работает, потому что в диаспоре для тебя все эти факторы, которые определяют твою национальность или каким-то образом кто-то написал какую-то историю про твой народ, понятно, что для тебя это очень важно, но для других это даже невидимые аспекты. А по поводу курдского мальчика, который погиб в 2016 году, да, Керама Салояна, я согласна, что его участие, и его гибель в апрельской войне отчасти потом стало в дискурсе перешло с национального уровня на социальный уровень, и его восприняли как герой армянского, не армянского, но Армении, но с другой стороны, понятно, что это тоже популистический ход, и нужно было показать, что у нас все этнические меньшинства имеют одноправное, к ним одноправное отношение, и они тоже борются за свободу или за защиту армянских границ. დიდი მადლობა. ლელა, ბოლო კომენტარი თუ შეიძლება ძალიან მოკლედ. კი ბატონო, შევეცდები ძალიან მოკლედ. ჩემს მიმართ კითხვა რაღაცნაირად არის პასუხი ყველაფერ იმაზე, რაც მე ვილაპარაკე. ჩემს მეგობარს ბარბარე ჯორჯაძე შეეშალა ეკატერინე გაბაშვილში.
ხო, დედა ენასთან დაკავშირებით უბრალოდ ბარბარეს ჰქონდა ერთ-ერთი ვერსია, რომელსაც ნუ დღემდე ვეძებ, მაგრამ უკვე ჩაქნეული მაქვს, ხელი ვერ ვიპოვი ნამდვილად. და ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ ახლა ვართ აი ამ ქალთა ისტორიის კვლევაში იმ ეტაპზე, როცა ჯერ კიდევ შეიძლება ესეთ შეცდომები დაუშვათ. ილია ჭავჭავაძე აკაკი წერეთელში არასოდეს არ შეგვეშლება, ხო? არც დიმიტრი ყიფიანში, მაგრამ ბარბარე ჯორჯაძე ჯერჯერობით გვეშლება, ასე რომ არა, თუ შეიძლება დიდი მადლობა, შესვენებაზე შეგვიძლია გავაგრძელო. დიდი მადლობა, ეს დისკუსიები რა თქმა უნდა შეიძლება გაგრძელდეს ახლა ლანჩზე, თუ შეიძლება უკან დაბრუნდით, ესე იგი 14 საათსა და 45 წუთზე. იმისათვის რომ კონფერენციის შეჯამებაზე გადავიდეთ. მადლობთ. Political debate, so they were not standing for that, what were they pretending to be for, yeah? So all party secretaries studied, or most of them studied history, because this was their armament for political debates that could not take place in the sphere of politics. I think this is something, but also outreach, I think, looking then maybe offering or preparing specific workshops for PhD students or master students, something like that, really addressing future generations. History teachers is very important because they are transmitting those narratives that are inscribed in the history textbooks, and therefore this is something very important. I don't know if this fits into your plans and so on, but Euroclio did a good job, but then the project finished, and Euroclio is the European History Educators Association, really producing with PhD students, with students themselves, master students, also teaching materials on the history that might be possible also in a different way. I think these are really for the outreach very important, showing that it is possible to look at history in different ways from different angles, but basing it on sources. Because, so talking now for historiography, but then similar is it also with history politics, with museums, with monuments and so on, how to analyze them, so to give possibilities, so in a way, conceptual and intellectual armament, so how to critically reflect on that. During these 2 days, what I observed here, that in spite of many communication, many meetings with my friends and colleagues from Armenia, Azerbaijan, still the contacts are not enough. And also presenting Georgian history and Georgian memory culture or Georgian memory policy, it is quite well presented even in my presentation or my colleagues' presentation, that still Georgians try to see the perspective like Georgia is and something is around moving. So it's not still visible in the context what Oliver always mentions, and I agree with him, that we need more discussions in global perspective. We need more international cooperation, and we need international discussions. And discussions among the historians, anthropologists, and so on is very important, because what was presented here from represented colleague from Armenia, it's several tries to write such kind of joint history, but on the other hand, it is writing joint history is important when there is a political circumstances to write the joint history. Nowadays, we can say that political circumstances, especially with Armenia and Georgia, are really very good for writing something together. Writing, speaking about the sources, about what kind of sources we are speaking, because there are sources which are already represented in different historical narratives, and these sources push the conflict. But on the other side, there are hidden sources in different archives, and these are possible to work on these sources and to present these sources and start discussion immediately on these sources. And in conclusion, I checked in which universities is taught history of Armenia and Azerbaijan in Georgian
education sphere, and I find out that there are only 2 or 3 lecturers who are doing these courses, but then I find out that none of them are working on history of Armenia or Azerbaijan. So there was such kind of need for curricula, for Ministry of Education or for some bureaucratical matters, and they immediately created these courses. So we also need new professionals, researchers who are working not only Georgians working on Georgian history, Armenians working on Armenian history, Azerbaijanians were working on Armenia or Azerbaijani history, or in this case we can change it also that, but still we need even maybe not global but regional perspective for our historiography. Sometimes we present historiography and it is connected with all the 3 republics like an island in the South Caucasus, but on the other side we clearly can see that all these political turmoils matters on the 3 republics, on all the autonomous level as well. So I think it's time to start learning to revise history, to understand where we are, why we are there, what is our place in this historiography, and then plan what to do in future, because listening is good and I appreciate it a lot, but it's also very important to understand what is going on and then to create something jointly. But I think on not on a high level, but on the local level, it's possible to do something jointly. But no, it does not mean that Armenian, Azerbaijani, and Georgians are publishing different articles in one book, but I mean on the joint articles when they are together working on some topics. That's very important. But we had some examples. Sergei is here, when he wrote such kind of sample under Heinrich Böll Stiftung and so on. So we have some examples, and I think these examples are really very good, and we need to build other cooperation on these samples. Few but very important examples. Я на русском буду. Простите. Но могу и на английском, но лучше на русском. Да. Что я хотела также заметить, вот, конечно, изучение памяти, все это очень важно. Как бы в отношении того, как строить, как писать новую историю, может быть, как какие-то политики будут это использовать, как бы все это должно быть осмысленно. Но для меня вот эта конференция была важна тем, что важно понять разные аспекты подходов, как бы интердисциплинарность, что возможно изучать память разными методами. И, конечно, для меня важно как бы для дальнейшего привнесения новых методологий, например, таких как oral history, ну, как бы не совсем новых, но, конечно, то, что мы вот в последний год с Гайнет делали, как бы не только изучать историю, ту, которая была написана там, начиная с Средневековья, или которая была именно написана в советское время, а изучать также историю людей, которые живут сейчас, и все это привносить не только в историографическую науку, а также, конечно, используя разные интердисциплинарные подходы, методологии. Второй пункт, который я хочу отметить, и я надеюсь, что может быть, в будущем на подобных конференциях будут присутствовать также люди, которые ответственны за политику написания истории, также учители, может быть, ну, как бы, те, которые преподают историю, потому что все эти разные звена важны для того, чтобы понять вот разные пласты, как вообще создается история. А по поводу вот региональной историографии, также хотела просто вспомнить вот ту программу, которая была в Биолевская программа существовала 10 лет, когда вот из 3 республик студенты
участвовали в таком региональном разговоре и вместе делали исследования и обсуждали. Вот это было очень важно, это было очень ценно, и вот часто обсуждаем, что, может быть, стоило бы вот что-то такое повторить. Можно начинать, почему не состоялась вот эта совместную книгу региональной истории Южного Кавказа. Это же интересно. Да, именно с этого. What I missed during the conference, and this is of course kind of criticism to me because I was the one who developed the concept, but anyways, was how is to problematize more that the large groups of societies and different civil society groups are not involved in making memory politics, and it is very top-down done. Well, at least in Georgia, and this is problem, and how to problematize this and put on the political agenda. This discussions more on this is what I have missed. Also, to discuss more critically the role of universities, and not only universities but also history teachers was also important. So the more critical and also self-critical in a way, from the point of view of Ilia State University, what we are all, of course, not doing enough. Yeah, so to say, this issue was somehow missing. Yes, basically these were more or less two major things that I missed, and of course I would like to thank Tamuna Shvangiradze and Tuta Chkheidze especially for helping me to carry out this conference, but especially because without their support this conference would not happen. Basically. So now we are looking forward to listen to your impressions, and we are looking forward more to listening to critical reflections, just to emphasize it. Yeah. Yeah, we do have a microphone. Yeah. Yeah. Where is it? Here it's not. Ah, yeah, okay, it's over there. Okay, it's your opportunity to give us some feedback, and also what do you miss and what would you recommend? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე სამწუხაროდ დღეს ვეღარ მოვასწარე დილიდან დავსწრებოდი თქვენს კონფერენციას, მაგრამ გუშინ ვესწრებოდი და დღის წეს რიგით ვიცი სავარაუდოდ ისევ იქნებოდა არქივებთან დაკავშირებით გარკვეულწილად საუბარი და ჩემი გამოცდილებაც და თან კითხვაც მინდა დავსვათ თუ არის ამ ფორმატში ამის საშუალება. ანუ ირინა შერვაშიძე წარმოგიდგენთ ისევ თავს, ბესეუს დოქტორანტი, ჩემი თემა გახლავთ პოლიტიკური რეპრესიები, საბჭოთა რეპრესიები აჭარაში, პოლიტიკური და კულტურული მეხსიერების კონტექსტში და გარკვეულწილად მეც მქონდა არქივში მუშაობის შესაძლებლობა, თუ ამას შესაძლებლობა ქვია, იმიტომ რომ ფაქტობრივად გიწევს სამკითხველო ოთახში ჯდომა და იქვე მუშაობა, იმიტომ რომ ფოტო გადაღების საშუალებაც არ არის და რეალურად 1 და 2 და თუნდაც 10 დოკუმენტის გამოთხოვა, თითოეული ფურცლის გამოთხოვა ღირს 3 ლარი, რეალურად არაფერს არ იძლევა მკვლევრისთვის და იძულებული ხარ იჯდე და ფაქტობრივად დიდი დროც შენი მკვლევრის და მათ შორის ფინანსური რესურსი დაუთმო წყაროების მოძიებას, რომელიც თანამედროვე კვლევის გამოწვევას სულაც არ აკმაყოფილებს. აქედან გამომდინარე ეს სირთულე რა თქმა უნდა არის, მაგრამ მე ზუსტად ამის გამო მინდოდა დამესვა კითხვა, რამდენად არის შესაძლებელი. მე მქონდა ამის და რუსთაველის ფონდში მქონდა შეტანილი პროექტი
გაციფრულებასთან დაკავშირებით მინდოდა თუნდაც ის მერვე ფონდი რომელიც ეხება აჭარაში და მას სამეულის მიერ დახვრეტილთა სიას ბრალდებულთა არა მარტო დახვრეტილთა მათ შორის სხვადასხვა სასჯელ მისჯილთა ანუ მონაცემებს მინდოდა გოეთეს უნივერსიტეტთანაც მქონდა თანამშრომლობა და მინდოდა რაღაც დიგიტალური ღია რესურსი შეგვექმნა. სამწუხაროდ პროექტი ვერ გავიდა, მაგრამ რა უშლის ხელს თუნდაც ამ მიმართ რომ არ დაველოდოთ მთავრობას და დავიწყოთ ამ მიმართულებით ფიქრი რაღაც საერთაშორისო ფონდების ჩართულობით მოვიძიოთ რესურსები და ძალიან რთულია და დიდია და ზღვამასალა ამ ესმის, მაგრამ რაღაც ციფრული რესურსები რო შევქმნათ, რაც იქნება საინტერესო ყველა დაინტერესებული მხარისთვის და მეორე კითხვა რაც მინდოდა დამისვა და შევეცდები მოკლედ ვთქვა ჩვენ მკვლევრები ძირითადად ვეყრდნობით საარქივო მასალებს საბჭოთა რეპრესიების კვლევის დროს და ეს ერთგვარად არის საბჭოთა ნარატივი მართალია მნიშვნელოვანი ინფორმაციას იძლევა იგივე სიკვდილ მისჯილთა თუ ბრალდებულთა შესახებ ინფორმაციას და დამნაშავეების შესახებ ინფორმაციას, მაგრამ იქ არის ბრალდებები, რომელიც ყველა ვიცით და რომ ხშირ შემთხვევაში რეალობას არ შეეფერება და მართალია ეს დანაშაულები მოეხსნათ ამ ადამიანებს, მაგრამ ეს ინფორმაცია მაინც რჩება ინფორმაციად და გარკვეულწილად შთამომავლებს იმ ოჯახის იმის რეპრესირებულთა შთამომავლებს ერთგვარად აწუხებს და ერთადერთი გამოსავალი რაც ჩემი კვლევის ნაწილიც არის გადავწყვიტე ზეპირი ისტორიების შეპირისპირება ამ ოფიციალურ მასალასთან. თავად ოფიციალური მასალის ცალკე კვლევაც არის საინტერესო, იმიტომ რომ 100 და 150 დოკუმენტი ერთი და იგივე დღეს არის ხელმოწერილი, რაც ნიშნავს, რომ თავად ეს მასალები თუნდაც სამეულის მასალებიც რაღაც ფორმალურად ხდებოდა ხელმოწერები და თვითონ ეს პროცესიც არ იმართებოდა ფორმალურად და მაგრამ ზეპირი ისტორიების შეპირისპირების დროსაც იქაც არა ვართ დაცული თლად შეიძლება ობიექტურო ჭეშმარიტებას იქაც ვერ დავადგინოთ, რადგან ხშირ შემთხვევაში მათაც არ აქვთ ინფორმაცია ან ოჯახის წევრთან დაკავშირებით არც უნდათ გარკვეულწილად იმის თქმა, რომ დაუშვათ ამ საქმიანობას ეწეოდა. ანუ კონკრეტული მაგალითის მოყვანა შემიძლია ჩემი დიდი პაპა, რომელიც იყო დახვრეტილი და ბრალდებული არის მაშინ არსებული სედაიმილაეთის ერთ-ერთ ხელმძღვანელად არის დასახელებული აჭარის ერთ-ერთ რაიონში. ამას ვერც თავის შთამომავლები, ვერც სხვა რაიმე ისტორიული წყაროთი ვერ ვადასტურებ, მაგრამ ეს ბრალდება მას დახვრეტის ოქმში უწერია. აი სად შეიძლება თუნდაც აი თქვენი გამოცდილებით უფრო დავითთან მექნება ეს კითხვა, სად შეიძლება თუნდაც ამ ინფორმაციის გადამოწმება კიდევ თუნდაც რაღაც სედაიმილაეთის რაღაც ამ პარტიის თურქოფილი პარტია იყო და ფაქტობრივად თურქეთის ინტერესებს ემსახურებოდა ჩემთვის ძალიან ცოტა მტკივნეულიც არის, იმიტომ რომ და ცოტა ალოგიკურიც არის, იმიტომ რომ მისი ძმა, რომელიც ასევე ისტორიული პიროვნება იყო და იმის შვილი ყადիր შერვაში რაღაც საქართველოს დამოუკიდებელ საქართველოს დამფუძნებელი კრების წევრი იყო და დამოუკიდებლობის აკრძე ხელის მომწერი იყო და რაღაცა ჩვენ სულ ვიცოდით რომ სხვა განიდგნენ ჩვენი წინაპრები და უცებ ოქმში წერია აბსოლუტურად განსხვავებული ბრალდება და აი ამ კვლევის დროს აი რა რჩევას მომცემდით გარდა იმისა რომ ამ ოფიციალურ მასალას შევუპირისპირო ზეპირი ისტორიები შთამომავლებში ჩაწერილი რა მიმართულებით შეიძლება კიდევ ამ ისტორიის კვლევა. მადლობა და ბოდიში გამიგრძელდა.
რა თქმა უნდა, ეს შემაჯამებელი ნაწილია, ვიცი და ახლა შეიძლება კითხვების ფორმატი არ უნდა ყოფილიყო, ბოდიშს გიხდით. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, ჩემთვის საინტერესო იყო ძალიან. არ ვიცი ქართულად შევაჯამებ, მეც მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ორგანიზატორს ხელშესახებაც ასარგებლო დისკუსიებისთვის, ორივე საკვანძო მოხსენებაც და ყველა საჯარო დისკუსია ძალიან საინტერესო იყო და მადლობას გიხდით. სტუდენტობის სახელით ალბათ პირველ რიგში, იმიტომ რომ მე წარმოადგენ დოქტორანტებს ამ შემთხვევაში და ერთი პატარა კითხვა მაქვს პროექტის დაგეგმასთან დაკავშირებით. როგორც თქვენ ძალიან ბევრჯერ აღნიშნეთ პირდაპირ თუ არა პირდაპირ მონაწილეებმა, მეხსიერების პოლიტიკა ძალიან ხშირად არის დაკავშირებული პოლიტიკურ ნარატივთან, რომელიც დღის წესრიგში უდგას ამა თუ იმ სახელმწიფოს. გქონიათ თუ არა იმის არ ვიცი დისკუსია ორგანიზების დროს, რომ ჩაგერთოთ ამ განხილვაში შემომქმნელები, ასე ვთქვათ, გნებავთ წინა ხელისუფლებებიდან, გნებავთ, არ ვიცი, ან რაღაცას სხვადასხვა ინსტიტუტების წარმომადგენლები, რომლებიც ქმნიან როგორც წესი აი იმ ნარატივებს, რომლებზეც თქვენ ისაუბრეთ. ხელოვნურად, ბუნებრივად, საჭიროებიდან გამომდინარე, არ აქვს ამას მნიშვნელობა. შეიძლება ესენი ყოფილიყვნენ იგივე მუზეუმების წარმომადგენლები, არ ვიცი, ბიბლიოთეკების, ვინც ქმნის როგორც წესი ერის მეხსიერებას. მადლობა. დიდი მადლობა, ჩემთვის ძალიან საინტერესო ორი დღე იყო კონფერენცია. მე მქონდა ასევე გავაგრძელებ წინა გამოთქმულ სურვილებს. მე მგონი კარგი იქნება არქივის თანამშრომლებიც რო იყვნენ. რომ მგონი მათაც ზოგიერთ თანამშრომელს თვითონაც აწუხებს და იქნებ ჩვენთან ერთად ჩაერთონ ამის გადაწყვეტაში. კიდე ვიფიქრე, არქივის თანამშრომლებისთვისაც კარგი იქნება თუ ნახავენ სხვა წარმატებული პროექტების შესახებ და მახსენდება ერთი პროექტი ERC-ის დაფინანსებული European Research Council აფინანსებს Hidden Galleries ქვია, ფარული გალერიები, რომლის მთავარი თემაა თითქმის ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში, საქართველოს არ აყავთ ჩართული, შეისწავლონ რა ემართებოდა რელიგიურ გაერთიანებებს, როგორი არიან ისინი კგბ-ს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალურ არქივებში დაცული არის, როგორ არის მათ შესახებ ინფორმაცია და მერე აწყობენ თანამონაწილეობით გამოფენებს, დიდი კვლევითი პროექტია, რომელსაც ვრცელი საზოგადოებრივი განზომილებაც აქვს. აი, ნაწილი საქმის არის, რაც აუცილებლად უნივერსიტეტებმა უნდა გააკეთონ. თქვა სამეცნიერო კონცეპტებზე ლაპარაკიეს, მზა სქემები პირდაპირ გადმოვიდეს თუ რაღაც ჩვენი ჰქონდეს თუ არა, მაგრამ არის რაღაც სფეროები, რომელშიც მე მგონი ისეთი ორგანიზაციების დახმარება, როგორც ბიოლის ფონდია, ძალიან ეფექტური იქნება. აი, ვთქვათ, აი ესეთ წარმატებულ პროექტების მოწვევა აქვს და მათთან ერთად კონფერენციის ორგანიზება იქნებოდა კარგი. დიდი მადლობა. მადლობთ, რადგან უმეტესობა მაინც ქართულად მოლაპარაკია. So thank you very much. I will start with English and then I will switch to Georgian because most of them are speaking Georgian. What I missed mostly it was the global perspective of the memory politic because history writing is changing very much over the world. So it would be interesting to compare what is going generally in history writing, how each concept of history is changing and how it might affect the writing of the regional history or this memory politic in the post-Soviet countries. ეს იგი ძალიან საინტერესოა, მაგრამ ძალიან დამაკლდა მე მაგალითად ეს გლობალური პერსპექტივა, თორე ძალიან შეიცვალა ისტორიის წერა დღეს მსოფლიოში, სულ სხვანაირად წერენ. არა მარტო ასეთ ქვეყნებში, არამედ იმ ცივილიზებულ ქვეყნებში, სადაც დაიბადა ისტორია როგორც მეცნიერება და აი ეს პერსპექტივით დანახვა ამ ჭრილში საინტერესო იქნებოდა ძალიან. აი ვინმე რომელი
რომელიც აი ვთქვათ მუშაობს აი ამ მეთოდების ცვლაზე, რაც ხდება შტატებში იცვლება, დასავლეთ ევროპაში იცვლება, გლობალიზაციამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ისტორიის წერაზე და ამ ხრივ საინტერესო იქნებოდა აი ვთქვათ ამ გამოცდილების გაზიარება. მოგესალმებით, მე სტუდენტი გახლავართ, ევროპის უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი. მე ამ კონფერენციაზე, ეს კონფერენცია პირადად ჩემთვის იყო ნაყოფიერი და მე მოვისმინე ძალზედ საინტერესო თემები, რასაც განიხილავდით. მეხსიერების პოლიტიკა არის ძალზედ მნიშვნელოვანი თემა, რომლის დახმარებითაც ჩვენ ბევრ თემას დაუბრუნდით და ბევრი საჭირო ინფორმაცია გავიგეთ, ასე თუ ისე წესჩვეულებების შესახებ, როგორც სომხეთის წარმომადგენელმა ისაუბრა თავის მოხსენებაში, აგრეთვე აზერბაიჯანის წარმომადგენელმა, როდესაც ისაუბრა თავისი ტრადიციების და დღესასწაულების შესახებ, აღფრთოვანებული დავრჩი მე პირადად და ეს მეხსიერების პოლიტიკა არის ესეთ საკითხი, რომელიც არის რომელზეც ყოველთვის მიდის მსჯელობა და ყოველთვის საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით. მე უბრალოდ მხოლოდ იმას დავამატებდი, რომ უკეთესი იქნებოდა, რომ ყოფილიყო ისეთი პოლიტიკოსი, რომელიც ძირითადად საბჭოთა კავშირის რეჟიმის დროს იყო სათავეში და ის გაგვიზიარებდა ჩვენ გარკვეულ ცოდნას სტუდენტებს, ეს მაინტერესებდა ამ კუთხით და აგრეთვე საინტერესო საკითხი იყო, აგრეთვე საინტერესო თემატიკა იყო განსაკუთრებით სტალინის რეჟიმი და შემდგომ ჰიტლერის რეჟიმი, რომლის შედარებაც მოხდა დღეს კონფერენციაზე. ძალზედ საინტერესო საკითხი იყო, რადგან ორივე თითქმის რეპრესიებით იყო. როგორც სტალინის რეჟიმის დროს იყო რეპრესიები, მოგეხსენებათ საბჭოთა კავშირის დროს როგორი კონფლიქტური და მძიმე ვითარება იყო, ასევე მძიმე ვითარება იყო ჰიტლერის დროს. და სასტიკი რეპრესიები იყო განსაკუთრებით დღეს რომ მოვისმინეთ ჰოლოკოსტის შესახებ და ერთ-ერთი მომხსენებლის გამოსვლის დროს ერთ-ერთი მომხსენებელმა აღნიშნა რომ არ იყო საჭირო მუზეუმში რომ ჰოლოკოსტის შესახებ მოხდეს გარკვეული ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის და მე ვემხრობი იმ პოზიციას რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ჰოლოკოსტის ერთ-ერთი დამარბევებელი, როგორც იტყვიან გერმანიის, მსოფლიო ომის დროს იყო ერთ-ერთი დამარბევებელი, ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა ჰოლოკოსტის დროს და ეს აუცილებლად უნდა იყოს პრიორიტეტი, უნდა იყოს მუზეუმში ძირითადად, რომ იქ მისულ საზოგადოებას უნდა გააცნონ გარკვეული ინფორმაცია ჰოლოკოსტის შესახებ, თუ რა შედეგი გამოიწვია ჰოლოკოსტმა და თუ როგორი მძიმე და ცუდი ვითარება იყო და რეპრესიული ვითარება იყო კერძოდ ჰიტლერის დროს. მადლობთ. Спасибо большое за организацию конференции. Это действительно не только было поучительно, но и очень важно с нескольких позиций. Во-первых, чисто сначала о технической стороне, которая для меня очень важна. Я думаю, что такие конференции в качестве аудитории должны иметь, конечно, не только грузинских студентов, не только грузинскую аудиторию. Было бы очень полезно иметь в качестве даже виртуального участника этой конференции студентов из Азербайджана, из Армении, если проект, он сам по себе получается региональный. И я бы предложила, например, бродкастинг, чтобы это шло в эфир. И, насколько я понимаю, это все записывалось, но записывалось на языке выступающих. И если слушатели будут слушать, предположим, в Армении, Азербайджане, то те тексты, которые будут на грузинском, они будут для них недоступны. Если есть возможность сделать двойную трансляцию или две версии записью, значит, переводчика, было бы очень важно и полезно. Это если не для этой конференции, то на будущее иметь в виду, потому что все-таки фонд работает на 3 страны. Я думаю, в качестве аудитории было бы важно иметь трехязычную, как минимум, аудиторию. Это важно не только в плане того, что это первый, не то что первый, но как минимум необходимые условия для создания единого поля общего понимания, в рамках каких подходов и теорий можно обсуждать историю.
хотя бы поэтому, чтобы создался более или менее единый научный язык. Я, например, против того, чтобы создавались единые учебники или единые трактовки истории, если даже они региональные. Потому что это будет смена одного метанарратива на другой метанарратив. Это буквально то, что пытались сделать в советское время, а потом пытаются делать международные организации. Я думаю, если проблема в разрешении конфликтов, это, скорее всего, подход деконструкции национальных историй. Это работа с демифологизацией истории и подхода к истории, которая пишется с позиции управляющих элит. И поэтому умение преподносить альтернативные тексты, тексты, написанные не только с позиции политической элиты, а тексты, написанные с позиции различных меньшинств, в том числе и гендерных, и сексуальных меньшинств, и национальных, этнических, и разных меньшинств, которые видят историю в преломлении своих собственных проблем. И это идут не как конкурирующие тексты, это идут как параллельные тексты. И умение считывать историю как наличие множественных одновременных взглядов, если даже они противоречащие, но тем не менее как раз-таки выстраивающиеся вокруг единой проблемы, это скорее всего поможет разрешению конфликтов, потому что ты поймешь наличие множественных перспектив на одну и ту же существующую проблему, как минимум вызовет у читателя способность эмпатии, поставить себя на место противоположной стороны и посмотреть с другой перспективы. Пожалуй, это самое главное, что я хотела сказать. И еще раз поблагодарить за вот такое начинание. Да, еще один момент очень важный. Если говорить об общих текстах, которые стоило бы делать доступными, то я думаю, было бы неплохо иметь резервуары общих архивов, первичных документов, где независимо от каждой страны мы имели бы возможность проникать, может быть, международным каким-то организациям, которые работают, хотят построить альтернативные локальные исторические тексты, разрабатывать проекты над созданием общих архивов, чем интерпретаций. Разрабатывать и думать о том, как привносить теоретические, методологические подходы изучения и деконструкции работы со своими текстами, чем попытка создать новые общие тексты интерпретации. Я бы это так определила. ბატონო მე მინდა ვილაპარაკო უბრალოდ აი რაც აი ამ წლების მანძილზე მიმაჩნია რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამ რეპრესიების მომხრეთა რიცხვი და რაღაცნაირად რეანიმაცია ყოველ ჯერზე ხდება იმის გამო რომ ჩვენ არ აგვაქვს რეპრესიები შეფასებული. მით უმეტეს აი ამ პოლიტიკურ პროცესზე არაფერი ისწავლება სკოლის დონეზე. არაფერი ისწავლება უნივერსიტეტის დონეზე. და სწორედ ამის გამო შესაძლებელი ხდება ყოველ ჯერზე აი ამ თემით პოლიტიკური მანიპულაცია. რა თქმა უნდა მე მესმის რომ არქივებს ჩვენ არავინ გაგვიხსნის. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და მანამ სანამ ქვეყანაში ლუსტრაციის კანონი არ არის ამოქმედებული და ამაზე ნუ ისე ფრაგმენტულად საუბრობენ ძირითადად არჩევნების წინ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, სანამ ლუსტრაცია არ ჩატარდება საქართველოში, არქივები არ გაიხსნება. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი და ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც რამე ილუზიები აქვს ამასთან დაკავშირებით, ძალიან ცდება. მაგრამ სახელმძღვანელოების გაკეთება მაინც გონია რომ არის შესაძლებელი.
არის ძალიან რთული, მაგალითად როგორ ვასწავლოთ ეს პერიოდი სკოლაში, აი როგორ მოუყვეთ სხვადასხვა ასაკის ბავშვებს ამის შესახებ, მაგრამ ეს არის შესაძლებელი აბსოლუტურად. და უკვე საუნივერსიტეტო დონეზე რიდერების გაკეთება, თქვათ, სხვადასხვა დისციპლინაში მე არ ვამბობ მხოლოდ ისტორიკოსებისთვის, სოციოლოგებისთვის, კულტუროლოგებისთვის, ანთროპოლოგებისთვის შესაძლებელი არის ამ ტიპის რიდერების გაკეთება, ან რაღაცა უნივერსალური ცდა მაინც, სხვადასხვა ან ერთ დარგში ჯერ და შემდეგ სხვადასხვა დარგში. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი სახელმწიფო ამაზე არ იზრუნებს, ამიტომ უკიდურესად მნიშვნელოვანი არის, რომ ისეთი მნიშვნელოვანი ფონდის, როგორც არის ჰაინრიჰ ბიოლის ფონდი, როგორც პოლიტიკური ფონდის მონაწილეობა ამ საკითხში. შეიძლება ვთქვათ, თავიდან რამე კონფერენცია მიეძღვნას ამას, ან რაღაცა ციკლი მიეძღვნას სემინარების, ვთქვათ, ეს საქმე როგორ გაკეთდეს, მაგრამ ეს რო გასაკეთებელია და ძალიან მნიშვნელოვანია და რომ ეს საქმე რაღაცნაირად პირიდან ლუკმას გამოაცლის აი ამ თემით манипуляციას და რაც თავისთავად უკვე ხელს შეუწყობს საზოგადოების უკეთ განვითარებას, ვიდრე დღეს ხდება, თქვა და პოლიტიკური პროცესის გაჯანსაღებასაც, ჩემი აზრით, ეს არის უდაო. Maybe also from the Azerbaijani colleagues would be good to have a feedback. Yeah, just what is your main demand? Maybe it's different. Я вот как раз тоже хотел что-то сказать. Мне кажется, я начну немножко с вредного такого заявления. Мне кажется, что какие-то представления, какие-то концепты, какие-то конструкты совершенно имперские остаются удивительно живучими даже вот в рамках такой дискуссии. Да, на мой взгляд, вот то, что мы называем Южным Кавказом, это абсолютно имперское изобретение. Нет никакого единого Южного Кавказа в истории, нет какой-то особенной вот этой кавказской культуры, которая позволяет объединить это как-то регионально. Это было создано и появилось в рамках имперского какого-то дискурса, имперской политики и прочее, прочее. Я думаю, что это не отрицает того, что, конечно, нужно ломать вот эту вот ситуацию, когда, я не знаю, грузинские, армянские, азербайджанские историки, социологи и так далее живут в каких-то своих мирах и очень мало пересекаются друг с другом и что-то вместе создают. Хотя вот Давид уже упомянул, мы очень сильно стараемся это все ломать и что-то делать. И в рамках фонда Бёля, фонд Бёля в принципе создавал вот эту программу для стипендиатов ради того, чтобы создать вот этот network. И что, на мой взгляд, было очень успешно, что создалось, что существует, но, может быть, требует дополнительных каких-то вливаний, развития и так далее, что всегда происходит. То есть это нормально. То, что было сделано, безусловно, было сделано хорошо и очень важно, и очень вовремя. Но вот опять же, ломать нужно не только в этих рамках. Я понимаю, что есть проблемы финансирования, есть проблемы, кого можно приглашать, кого нельзя, просто чисто вот в рамках каких-то административных вещей. Но совершенно очевидно, что вот в рамках такой дискуссии здесь остро не хватает специалистов из России, например, где советология развивается очень активно, в отличие от Южного Кавказа. Вот я опять повторяю, вот этот имперский какой-то конструкт. Можно было бы привести тех же специалистов, которые занимаются, например, Северным Кавказом, да, если это возможно. Если мы говорим о советском, если мы говорим не только о советском, то, конечно, не хватает много кого, не хватает турков, не хватает иранцев. Мы все время замыкаемся в каких-то вот этих границах. Но, безусловно, вот специалисты из России очень важны. И, кстати, важны и для них самих, потому что они тоже очень мало внимания обращают на кавказскую периферию, не сильно ею интересуются, и для них было бы тоже очень важно послушать, что мы здесь говорим. То есть это было бы очень так обоюдно и важно. Как было бы важно в том числе приглашать, конечно, специалистов, советологов из США и Европы, что было бы очень важно. Я думаю, присутствие здесь какого-то крупного специалиста в этой области
имело бы очень позитивное влияние. И надо сказать, что фонд Бёля делал такое в рамках стипендиатской программы. Например, привозили Капеллера, еще кого-то. То есть, в принципе, это было, и важно, чтобы это продолжалось. Да, они нечастые визитеры на Южный Кавказ, и есть крупные историки, специалисты, которые ходят, например, тот же Карл Шлёгель, который, я думаю, с удовольствием приехал бы на Южный Кавказ. Как-то вы там хихикаете, видимо, приглашали, а он не смог. Да? Ну, можно найти таких специалистов, они, безусловно, есть, они, безусловно, очень важны. И очень часто они остаются где-то вот на периферии. Да? Тот же, допустим, спорный, не спорный, но очень важный труд Йорга Боберовского был переведен на русский язык, и он все равно остается неизвестен в Азербайджане. Он зато известен в Армении. Да? Но вот в Азербайджане это остается где-то вот на периферии какого-то знания. Да, там, не знаю, какой-нибудь Джамиль Гасанлы сделал рецензию, и на этом все. Да, и никому не пришло в голову перевести это на азербайджанский, например, хотя было бы очень важно. Но, опять же, вот мне кажется, вот многие вещи были сказаны важные. Да, вот делать совместный учебник, не надо делать совместный учебник. Категорически не надо. Я вот полностью поддерживаю ГНЭ. Я не знаю, как в Армении, сильно сомневаюсь, что там это есть. Вот думаю, что этого нет и в Грузии. Нет у нас интеллектуальных ресурсов для того, чтобы написать серьезный, хороший учебник. И не нужно этого делать. И мы знаем массу опыта, который можно как угодно интерпретировать. Я не знаю, франко-немецкой комиссии, франко-польской комиссии, русско-польской комиссии, которые, они полезны, но совместного учебника, даже если он родился, непонятно, как его имплементировать. Да, может быть, в Грузии можно сделать совместный учебник. В Азербайджане мы вообще не можем сделать другого учебника и принести его в школу. Да ради бога, мы его напишем. И что потом? Он останется у нас лежать на полках. В школу принести учебник мы не сможем. Государство жестко контролирует это поле. Что мы можем сделать? Написать то, что можно назвать, я не знаю, additional textbook for the schools. Да? То есть учителя в принципе могут приносить дополнительную информацию. Школы, дополнительные источники, это уже зависит от учителей, поэтому очень важно прозвучала мысль, что надо приглашать учителей истории. Это очень трудно сделать в некоторых случаях, но очень важно попытаться это действительно сделать. Делать какие-то воркшопы для учителей истории, потому что многие учителя истории, поверьте мне, и не только учителя, профессора грузинской истории, даже не могут себе представить перспективу, что можно изучать что-то из вот такой теоретической концепции политики памяти. И сильно удивляются. Да, у нас был такой опыт, когда мы пытались переосмысливать всю эту Вторую мировую войну именно из перспективы политики памяти, и наши историки, просидев, с удовольствием написали нам описание этой самой Второй мировой войны, классическое. То есть они, в принципе, не понимают этого подхода, и с этим, конечно, надо работать. Но вот что мне кажется еще важнее, что можно было бы сделать и нужно было бы сделать, вот, к сожалению, Оливер ушел, но он упомянул о том, что в истории критически не хватает, в этом историческом нарративе критически не хватает социальных групп. И мне кажется, это то, на чем можно было бы сфокусироваться, если бы фонд делал бы какую-то программу, именно сформулировать вот цели этой программы именно в том духе, чтобы те, кто работал в рамках этой программы, занимались бы какими-то очень специальными темами. Не общими темами, да, не самыми вот этими широкими нарративами, вот этим, я не знаю, описанием от феодализма до наших дней, или что там делала Российская империя на Кавказе, или как мы начинаем говорить о советском, как будто советское было гомогенным, да, оно таковым безусловно не было. А сосредоточено на социальных группах, на истории разных социальных групп, и через это вот ломать вот этот вот доминирующий, вот этот какой-то уже совершенно, я не знаю, окостеневший, заморозившийся вот этот вот нарратив. Мне кажется, вот это было бы очень важно, как и отдельная поддержка, конечно, исследований в области сталинских репрессий. Чего, например, все-таки есть в Армении, все-таки есть в Грузии, в Азербайджане с этим очень плохо. И спасибо большое за конференцию. Я думаю, что очень важно действительно организовывать такие мероприятия. Я бы хотела предложить, чтобы литературу тоже не проигнорировать, потому что литература является все-таки одним из важных инструментов, когда речь идет о истории памяти.
Сегодня Оливер упомянул, например, Нино Хариташвили, или вот есть еще другие популярные писатели и писательницы, которых можно было бы тоже пригласить, потому что как влияние литературы это очень, ну, по-моему, стоит изучать, как это обрабатывается в литературе. И в конце я бы хотела поблагодарить переводчиков за их большой труд за последние 2 дня. Спасибо вам. მოკლედ დღევანდელი კონფერენციით ძალიან კმაყოფილი ვარ, მადლობა ინფორმაციისთვის და მინდა გავაგრძელო თქვენი საუბარი. ანუ დღეს თუ არ ვიცით დაკვირვები ხართ თუ არა, არის ანუ როდესაც ლაპარაკობ ზოგადად ვიტყვი, ერთ რომელიმე ქვეყნის მაგალითად მოიხსენებთ ოკუპანტად. იმ წამსე მოდის ასეთი რაღაც, ანუ კინუ მოიხსენებთ ამ ქვეყანას ოკუპანტად, ანუ მოიხსენოთ მრავლობითში და მე ამაზე მიდის კამათი და ჩემი აზრით, ანუ ეს დისკუსია იქნება კარგი. არის თუ არა ერთი ქვეყანა ოკუპანტი თუ ქვეყნები არიან ოკუპანტები. ეს ერთი საკითხი და მეორე, ანუ როდესაც ლაპარაკობთ რუსეთი ოკუპანტია, ხო ყველას აი 20 წლის ქვემოთ ახსენდება 2008 წელი და როდესაც ანუ 1991, 92, 93 წლებში საუბარი საერთოდ ეს ანუ ამაზე ჩემი აზრით უნდა იყოს რაღაცა შემეცნებით საუბრები, რომ თორე ასე შეიძლება მიიღოთ ისე რომ სამარაჯამოდ აფხაზეთი დაჩეს სახელმწიფოდ და არა საქართველოს ნაწილად და მე პირადად ძალიან მაწუხებს ამასთან მქონდა შეხება და Okay. Anybody else who wants to say something? So we collect here, first of all. I also don't want to respond. I think this is not a round to answer questions. I know a lot of commissions working on this, and I think that would overload us also, yeah, in many ways. I would really focus on this network and also on translation, on having for the academic sphere also some books or some texts translated, and then it's really the question how to maybe impact more on the political discourse if we want to do this, and maybe to invite others also we did not invite, or to have a dialogue or a discussion also with decision makers or people from archives. I think that could be something which is maybe useful, or yeah, we could test it, let's say it like this, how useful it really is. But I think also to have this formal, informal format, it's quite useful, yeah, that we have really an open space for the discussion where we can present things which are maybe not so much which are maybe more difficult to discuss in the public sphere. At the same time, I think some of the results should be also presented more public, and I think that's something we might think about. Yes. I don't know if someone else wants to say anything. I really want to thank again the translators. This is what I wanted to keep me open. Thank you for mentioning this. I think that was really a tough job here in all these languages with read-it and non-read-it texts and so on. Thank you very much. I think I have to just to applaud here again.